მხარეები. ჩვენ ვართ რეალური ცხოვრების შუაგულში და ვიცით თავისუფლების, დამოუკიდებლობის, ღირსების ფასი. ჩვენ ვართ იქ სადაც ჭირდებით და იქ სადაც საჭიროა ისმოდეს ხალხის ხმა. მთაში, ბარში, სოფელში, ქალაქში. ჩვენ ვართ ყველგან, ვხედავთ ყველაფერს და ჩვენს ჟურნალისტურ პრინციპებზე შეუძლებელია ზეგავლენის მოხდენა. TV პირველი. გავლენების მიღმა, მოვლენების შუაგულში. გადაცემის სპონსორია Nova. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. გადაცემის სპონსორია დეველოპერული კომპანია კინორი. ფრანგული სამშენებლო გამოცდილება საქართველოში. დილამშვიდობისა, საქმიან დილას ვიწყებთ TV პირველზე. ეს 15 ნოემბერია. ბიზნეს მედია საქართველოს გუნდი BMG იქოქება თქვენთვის და ვიწყებთ საქმიან დილას. მაშასე სხვადასხვა ინფორმაციები ვრცელდება, მაგრამ Facebook-მა მიმდინარე წლის მესამე კვარტალში დაახლოებით და ესე ამბობენ, ამასთან გულისხმობს სხვადასხვა ინფორმაციებს 2.5 მილიონი პოსტი წაშალაო, რომელიც ხელს თვითმკვლელობის ან თვითდაზიანების წახალისებას უწყობდა. სოციალურმა ქსელმა ასევე წაშალა 4.5 მილიონი ნარკოტიკების გაყიდვის შემცველი კონტენტიც, ამის შესახებ თავად Facebook-ში აცხადებენ. ცხადია, ეს შეზღუდვები ჩვენ არ გვეხებაო, მაუწყებლად Facebook-ზეც, მაგრამ ისე ყველას მაინც გირჩევთ, რომ ტრადიციულად BMG-ს ვებგვერდს მიაკითხოთ და იქიდან გვიყურებთ. რუსთავში ხელოვნური ინტელექტის და ბლოკჩეინის ცენტრი იხსნება. პროექტის განხორციელებაზე რუსთავის ინოვაციების ჰაბი ჰოლანდიურ კომპანია Effect AI-სთან მუშაობს, როგორც ჰაბის ხელმძღვანელმა რევაზ ბარბაქაძემ ინტერვიუში განაცხადა, ცენტრი მუშაობას იანვრის ბოლოსთვის დაიწყებს. BMG-ს ექსკლუზივი გამართლდა და გუშინ დილით პრემიერ-მინისტრმა ბიზნეს ომბუდსმენის პოსტზე მიხეილ დაუშვილი წარადგინა, ისიც მიაყოლა, რომ ეს არის უმოკლესი გზა ნებისმიერი ბიზნესის ნებისმიერი პრობლემა რამდენიმე წუთში პრემიერ-მინისტრის კაბინეტში აღმოჩნდესო. რატომ ვერ ახერხებდა იგივეს ან რას აპირებს ირაკლი ლეკვინაძე, ამას უახლოეს დღეებში მოგახსენებთ. გიორგი კახარია დავალებას აძლევს განათლების, კულტურის და სპორტის მინისტრის პოზიციაზე დაბრუნებულ მიხეილ ჩხენკელს და განსაკუთრებული ყურადღების მიპყრობას პროფესიულ სასწავლებლებზე სთხოვს. ამასობაში კი საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის წინასწარი მონაცემებით 2019 წლის ოქტომბერში 2018 წლის ოქტომბერთან შედარებით საქართველოს საქონლის ექსპორტი 4.5%-ით, ანუ 13.5 მილიონი დოლარით გაიზარდა, იმპორტი შემცირებულია 2%-ით. 2019-ში ოქტომბერში საქართველოს საქონლის ექსპორტმა 317 მილიონი დოლარი, ხოლო იმპორტმა 858 მილიონი დოლარი შეადგინა. უარყოფითი სავაჭრო ბალანსი 9 მილიარდს აჭარბებს, რაც 2018 წლის ოქტომბრის უარყოფით ბალანსზე 31 მილიონი დოლარით ნაკლებია. ამ ექსპორტთან დაკავშირებით იანვარ-ოქტომბერში ექსპორტი 10.4%-ით გაიზარდა, ხოლო იმპორტი 3.1%-ით შემცირდა. კარგი, ფინანსთა მინისტრს, ეხლა რომელიც ჩანდა კადრში, ძალიან საინტერესო გიორგობის თვე აქვს, რომელსაც დიდი ალბათობით გუშინდლამდე ნამდვილად მეგონა, რომ პარლამენტში გაატარებდა, მაგრამ მე მგონი ასეც მოხდება. დასამტკიცებელია 2020 წლის ბიუჯეტი, მიდის საკომიტეტო მოსმენები, ასევე არის დაბარებული ოპოზიციური ფრაქციების მიერ. მოკლედ ვანო მაჭავარიანი ჩასახლდა პარლამენტში, მაშინ როცა მე მგონი იქ აღარავინ არ რჩება, სანახაობა არ მოაკლდება ამ დღეებში, თუმცა გასართობი
არც მას და გასართობად არც მას და არც ჩვენ გვცალია, რაშიც ცალსახად ვეთანხმებით მინისტრს არის ის, რომ საჯარო სამსახურში დიდი ბიუროკრატიაა და ბევრი მტკივნეული რეფორმის გატარება იქნება საჭირო. მისი ჭარბი წარმომადგენლობით ისარგებლა პარლამენტში, ანუ ვანო მაჭავარიანის არჩილ ქალაქვაძემ და ბრძანა, რომ უმრავლესობაში არის აზრი, რომ უმჯობესია სავალუტო სესხების გაცემასთან დაკავშირებით ამოქმედებული რეგულაცია შემსუბუქდეს და პარლამენტის თავმჯდომარე გულისხმობდა 2019 წლიდან საქართველოში მოქმედ ფიზიკურ და იურიდიულ პირებს 200,000 ლარამდე მოცულობის სავალუტო სესხის აღებაზე დაწესებულ შეზღუდვებს. ნახოთ როგორ იქნება ეს ამბავი. სოტბის აუქციონზე კი ვან გოგის ნახატი $9,800,000 გაიყიდა. საუბარია ნამუშევარზე People strolling in a park in Paris, ხალხი სეირნობს პარიზის პარკში, რომელიც მან 1886 წელს შექმნა, პარიზში ჩასვლიდან რამდენიმე თვეში. იცოდი თუ არა, რომ აი ამ ნამუშევრის საწყისი ღირებულება, ვან გოგის აი ამ ნამუშევრის საწყისი ღირებულება აუქციონზე 5-7 მილიონის ფარგლებში იყო. არავინ არ ელოდა ესეთ ფასებს, ხოლო ნახატი ნავარაუდებზე საკმაოდ მაღალ ფასად, ანუ თითქმის $10 მილიონ გაიყიდა და ეს არის ალბათ მიზეზი იმისა, რომ Forbes-ი დაინტერესდა ამ ამბით. დილამშვიდობის გიორგი, წარმოდგენას არ მქონდა, მაგრამ Forbes-მა იცის გემოვნებიანი ამბები როგორ შეარჩიოს, არც ერთ ეტაპზე ეშრებოდა ეს და ისიც გავარკვიეთ სხვათა შორის ამასობაში, რომ ხალხი სეირნობს პარკში, ტილოს სახელად, რომელიც მან, ანუ ვან გოგმა 1886 წელს შექმნა, პარიზში ჩასვლიდან სულ რამდენიმე თვეში აქვს დახატული. ნახატი ზეთის აღებავებით არის შესრულებული და იმპრესიონისტების გავლენა იგრძნობაო, ამბობენ კარგი შემფასებლები და დამფასებლები. ამ ნამუშევარზე ვან გოგს მუქი ფერთა პალიტრა აქვს გამოყენებული, ძირითადად ყავისფერი, წითელი, მუქი ყავისფერი, ოქროსფერი და აღწერს ძირითადად ამ ფერებით შემოდგომას. მე არ მაქვს ინფორმაცია დილამშვიდობის კიდევ ერთხელ ყველას, არის თუ არა რაიმე ნახატი დარჩენილი, ან იყო თუ არა თავის დროზე ალაბრის საპრეზიდენტო რეზიდენციაში, მაგრამ დაგვაინტერესა და გამოვიკვლიეთ ერთ-ერთი ყველაზე დაკავებული ესეთი მშრომელი სახელმწიფო ჩინოვნიკის საქართველოს პრეზიდენტს გულისხმობ 2018 წლის დეკემბრიდან 2019 წლის სექტემბრის ჩათვლით ალაბრის საპრეზიდენტო რეზიდენციის მოვლა და კომუნალურები რამდენი დაждდა და ეს არც მეტი არც ნაკლები 638,000 ლარია. ამის შესახებ სახელმწიფო დაცვის სპეციალურმა სამსახურმა აცნობა BMG-ს ჩვენს მიერ გამოთხოვნილი ინფორმაციის საფუძველზე და ამ მონაცემებით ირკვევა, რომ ავლაბრის რეზიდენციის კომუნალურები, ანუ საუბარია წყალზე, გაზზე, ელექტროენერგიაზე და შენობის მიმდებარე ტერიტორიის მოვლა, ასევე გენერატორისთვის საჭირო დიზელი სახელმწიფოს 10 თვის მანძილზე $900,000-ზე მეტი დაუჯდა. გარდა ამისა, რეზიდენციის დაცვის სამსახურის თანამშრომლებისთვის გაცემული ხელფასის ოდენობამ აღნიშნულ პერიოდში 291,000 გადააჭარბა, თითქმის 292,000-ია და აქაც დანამატები არ დავიშურეთ, 25,000 ლარი წავამატეთ, ხოლო უნიფორმამ, ჩემო ბატონო, თითქმის 10,000 დაგვიჯდაო. ჯამში შეიძლება ითქვას, რომ ავლაბრის რეზიდენცია, რომელიც მხოლოდ ცერემონიალურ ფუნქციას ატარებს სახელმწიფოს სალომე ზურაბიშვილის პრეზიდენტობის პერიოდში 955,199 ლარი დაუჯდა, მაშინ როდესაც თავად პრეზიდენტი ათონელის რეზიდენციაში იმყოფება, ამბობენ მუშაობს და შეგახსენებთ ისევ, რომ სალომე ზურაბიშვილი საქართველოს პრეზიდენტის პოსტზე ოფიციალურად 2018 წლის 16 დეკემბერს იქნა არჩეული, ჯერ შერჩეული და მერე არჩეული, თუმცა ის პირველივე დღიდან ათონელის რეზიდენციაში მუშაობს და ავლაბრის რეზიდენციას პრეზიდენტის რანგში მხოლოდ რამდენჯერმე ესტუმრა, მაღალი რანგის სტუმრების გაიშვიათებული სტუმრობების აღსანიშნავად. ვაგლახრო მე სამხელა მოცულობები და შენობები კიდევ ერთხელ კარგად წარმოაჩენენ ჩვენს დაპაუზებულ ვითარებას და სრულ დისკოორდინაციას უწყებებს წარსულის და მომავლის მიმართებით მათ შორის. ამიტომაც ვიღებთ იმ შედეგს, რომ ამ უფუნქციო შენობების შენახვის თანხებს ვიხდით ჩვენ, მე და თქვენ, ყველანი. და პასუხს ამაზე მავანთ ჩვენ ვთხოვთ მხოლოდ 4 წელიწადში ერთხელ არჩევნების გზით. თუმცა მრავალი სხვა კითხვებით მივმართავთ მათ ამ 4 წლის განმავლობაში, სხვა დროსაც და ამას უკვე შედარებით გამრცობილი ეთერით
ალბათ უკვე დავიწყებთ შემდეგი ორშაბათიდან. რა ხდება შემდეგ ორშაბათს? ის ხდება, რომ 18 ნოემბრიდან BMG-ს გადაცემები, ანუ შემდეგი ორშაბათიდან საქმიანი დილა ანალიტიკა, საქმის კურსი TV პირველის ეთერში განახლებული დროით გავა. საქმიანი დილა ნაცვლად დილის 8 საათისა, 8:05 წუთი ყოველთვის მოგესალმებოდით და ელოდით სხვადასხვა, ასე ვთქვათ, ნარატივს. მოკლედ, ამ ორშაბათიდან, დამდეგი ორშაბათიდან 18 ნოემბრიდან 8:30-ზე ვიწყებთ და ტრადიციულად 11-ს რო დააკლდება 10 წუთი მივყვებით თემას. 3 საათნახევრიან ეთერში გადაცემის წამყვანები ტრადიციულად თქვენი მონამორჩილი გიორგი ისაკაძე და ანა ლაპიაშვილი იქნება. თუმცა BMG ასევე გეგმავს თავისი რეპორტიორების ძალიან აქტიურ ინტეგრირებას საქმიანი დილის ფარგლებში თანაწამყვანის ამპლუით BMG-ს ერთ-ერთ მთავარ სახესთან ბექა ბაციკაძესთან ერთად. ბიზნეს მედია საქართველოს აგრძელებს ასევე საზოგადოებისთვის ცნობილი ანალიტიკოსების, ინდუსტრიის ლიდერების და ეკონომისტების მიერ საავტორო რუბრიკების წარდგენას და აი ამ ყველაფრის ჩამოთვლაშიც და ასე ვთქვათ, თქვენი გადმოცემაშიც ანა დამეხმარება. გამარჯობა ანა, მადლობა რომ სიახლეები ძალიან ბევრი გვექნება. 2019 წლის ბოლომდე რამდენიმე ახალი რუბრიკა შემოემატება ჩვენს ეთერებს. გიორგი მოლოდინაშვილი საუბრები ავიაციაზე, ეკატერინე ციმაკურიძე, როგორც უკვე ნახეთ, დემოკრატიის ინდექსი წარმოადგენენ. ცხადია, მაყურებელი ტრადიციულად მიიღებს ინფორმაციას საავტორო რუბრიკის ფარგლებში. ნინო ზაბახიძისგან, ალექსი პეტრიაშვილისგან, მარინა მანჯგალიცისგან, მაია სტემოიძისგან და ივა ჭყონიასგან, რომელიც ჩვენ საქმეარ მაყურებელს მგონი კარგად ეცნობიან უკვე. BMG აგრძელებს თანამშრომლობას საინვესტიციო ბანკ Galten Tagartis ანალიტიკოსებთან, ისევე როგორც გრძელდება კომპანია M-Quadrat-ის დეველოპერული რუბრიკა და ლევან თაღიაშვილის საავტორო რუბრიკა სტარტაპერი, რომელსაც TBC-სთან ერთად ყოველკვირეულად წარმოგიდგენთ. წლის ბოლომდე გრძელდება კიდევ ერთი საავტორო რუბრიკა, რომელსაც HR Hub-ის დამფუძნებლები ანა ნავდარაშვილი და ანი გზირიშვილი წარმოადგენენ. მე მადლობელი ვარ განსაკუთრებით ასევე ჩვენი სპონსორების, მათ და მხარდამჭერების კომპანია Nova. შენ ხარ ჩემი ბატონი, ზვიად აბულაძე და მისი გუნდი, რომელიც მთელი ეს წლებია გვიმაგრებს ჩვენ და TV პირველს მყარად ზურგს. მადლობა ყველას უკლებლივ, მანამდეც ვინც ჩამოვთვალე პარტნიორობისთვის, მეგობრობისთვის და დარწმუნებული ვარ ეს პარტნიორობა ძალიან საინტერესოდ გაგრძელდება 18 ნოემბრის შემდეგაც. რომელიც რომ რა თარიღიდანაც ჩვენ განაწილებრივ განახლებული ქრონომეტრაჟიც გვექნება TV პირველზე. ელენე კვანჭილაშვილის საავტორო ტელეპროექტი ანალიტიკა ყოველ პარასკევს საქმის კურსი ბექა ბაციკაძესა და დავით ჯელაყონიასთან ერთად ყოველ სამუშაო დღეს კვლავ ეთერში იქნება 13 საათსა და 40 წუთზე, 17 საათსა და 40 წუთზე და ტრადიციულად ბექა ბაციკაძე ჟურნალისტებთან ერთად შეაჯამებს საინტერესო სიახლეებს და რა თქმა უნდა საქმის კურსში გვამყოფებს ყველა მიმდინარე მნიშვნელოვანი აპისე. შუაღამით ზუსტად 24 საათზე საინფორმაციო პოლიტიკური ток-შოუების დასრულებისთანავე დღეს ყველაზე მნიშვნელოვანი ბიზნეს და ეკონომიკური სიახლეები მაყურებლისათვის საქმის კურსის შემაჯამებელ 15 წუთიან კოლაში იქნება მოქცეული. მოკლედ, ყოველდღიურ გადაცემას საქმის კურსს დაემატება ახალი რუბრიკები, მათ შორის ინვესტორი, რომელსაც სალმა მეცხვარიშვილი შემოგთავაზებთ ხოლმე და გაგაცნობთ ძალიან საინტერესო ბიზნეს პროექტებს და ბიზნესმენებს. ტელერუბრიკები იქნება ასევე BMG ბიზნესისათვის, მხოლოდ ქართული BMG სტარტაპერებისათვის და ძალიან ბევრი საინტერესო ახალი ადამიანი უნდა გაგაცნოთ ჩვენს ეთერებში. გარდა ამისა, ყოველ პარასკევს, ცხადია დღეს სულ რაღაცა 2 საათში და ესე იქნება ყოველ პარასკევს 10 საათიან ბლოგს BMG-ს გუნდთან ერთად გახსნის ელენე კვანჭილაშვილი და ეკონომიკასა და ბიზნესზე კვირის მნიშვნელოვან თემებს წარმოადგენს. ელენეს გადაცემა ანალიტიკა საავტორო მთელი პარასკევის განმავლობაში ტრადიციულად დაიწყება შუადღის 2 საათისთვის 2:20 წუთი და საღამოს 6:20 წუთი, ისევე როგორც დღის ბოლოს შუაღამეს იხილავთ ანალიტიკას შემაჯამებელ კოლაჟს კვირის მთავარი თემებით. და მაინც მოდით გადავხედოთ ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც არის ის რომ BMG ემზადება 2020 წლის ახალი სატელევიზიო სეზონისთვისაც ჩვენ აქტიური მოლაპარაკების რეჟიმში ვართ სხვადასხვა ტელეკომპანიებთან, რათა ჩვენი სხვა ტელეპროექტები, მათ შორის თქვენთვის ცნობილი Forbes კვირაც, რომელსაც ტელემაყურებლები და BMG-ს გულშემატკივრები დადასტურებულად გეუბნებით, რომ უახლოეს კვირეებში იხილავენ ეთერით ან მინიმუმ BMG-ს საშუალებით. მას შემდეგ რაც უკვე იქნება საბოლოოდ გამოკვეთილი BMG-ს ახალი მედია და ანალიტიკური პროდუქტები სად განთავსდება, რომელ არხებზე და სატელევიზიო პლატფორმებზე, აუცილებლად გვექნება ამასთან დაკავშირებით მეტი ინფორმაციის თქვენთვის გაზიარების შესაძლებლობაც, პრეზენტაციაც, ამასაც პარტნიორებთან ერთად და ყველა საქმიანთან ერთად გვეგმავთ ჩვენი ქვეყნის მასშტაბით.
ვიდრე საქართველოში სამშობლოს დღის დაწესებაზე მსჯელობენ და საქმით ჩვენი ქვეყნისადმი სიყვარულს ნაკლებად ვამტკიცებ და გონია რომ უქნარობაში გატარებულ წლებს კიდევ ერთი უქმე დღე სამშობლოს დღის სახით და მის დაწესებით დაგვისტიმულირებს, ხდება სხვა ამბების და სხვადასხვა სიახლეების და საინტერესოც მათ შორის ფრანგული მედია იტყობინება, რომ TAV Aeroports Holding-ი ცენტრალური აზიის ბაზარზე გეგმავს შესვლას. იმედია ის მაინც მოვახერხეთ და გაგაგებინეთ, რომ საქართველოში მოქმედი ორი აეროპორტის მმართველი კომპანია TAV-ი სწორედ ამ ჰოლდინგის ნაწილია, რომლის საკონტროლო პაკეტსაც ფრანგები ფლობენ. აი, დაგველოდით მაგასაც გეტყვით. მოკლედ ამ რელიზის თანახმად TAV-ი ყაზახეთის ყველაზე ხალხმრავალი ალმა-ატის საერთაშორისო აეროპორტის შეძენას გეგმავს. TAV-ის ინფორმაციით, ალმა-ატის აეროპორტის მგზავრთნაკადი ცენტრალური აზიის რეგიონში ყველაზე დიდია. მას 2018 წლის განმავლობაში 6 მილიონი მგზავრი ჰყავდა, რომელთა ნახევარიც საერთაშორისო მარშრუტების მგზავრი იყო. TAV Aeroports Holding-ი მსოფლიოს არაერთ ქვეყანაში ახორციელებს აეროპორტების ოპერირებას და ამასთანავე ჰოლდინგში შედიან კომპანიები, რომლებიც უბაჟო ვაჭრობის, კვებისა და სახმელეთო მომსახურების და საინფორმაციო ტექნოლოგიების სფეროებში საქმიანობენ. კიდევ ერთხელ მაინც რეპეტიციო est mater studiorum დამავიწყდა ჩემი ლათინურიც და ჩემი ვაჟაბერიძის ეთყობა ხელიც მომაკლდა 2012 წლის მაისში TAV აეროპორტის აქციების 38% აეროპორტს დეპარი გრუპმა შეიძინა. დღეს ფრანგული სახელმწიფო კომპანია სააქციო კაპიტალის 46.12% ფლობს. შედეგად გასულ წელს TAV და APD გრუპი ერთად 291 მილიონ გზავრს მოიმსახურენ. სწორედ ამ TAV-ის ჰოლდინგის წევრია ჩვენი TAV ჯორჯიაც, რომელიც საქართველოში 2005 წლიდან ოპერირებს. დღეს კომპანია თბილისისა და ბათუმის საერთაშორისო აეროპორტებს მართავს და სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს მონაცემებით 2019 წლის 10 თვის განმავლობაში თბილისის აეროპორტში სულ 3.256.000 გზავრს მოიმსახურა. ეს 1%-ით ნაკლებია 2018 წელთან და დიდი ალბათობით მე როგორც ხვდები ყაზახეთის აეროპორტის, ანუ ალმა-ატის აეროპორტის ნაყიდობა მალე შედგება, რასაც შევიტყობთ და აუცილებლად გავაგებინებთ ჩვენს მაყურებელს და BMG-ს მკითხველს. ხო, იქამდე საინტერესო ნაბების მაძიებლებმა არც სხვა სიახლეები უნდა გამოტოვონ და ჩვეულად არც Forbes Women-ის ახალ ნომერს უნდა გამოაკლდეს ვინმე. გამოცემა, რომელიც კიდევ ერთი კრებულია წარმატებული და საინტერესო ქალბატონების ისტორიების, რომელიც ნათლად აჩვენებს, რომ ქალების ძალა მნიშვნელოვანია ქვეყნის წინსვლისთვის და ეკონომიკური განვითარებისათვის. დასახული მიზნის განხორციელების სტრატეგიები, გეგმები, რჩევები და რეკომენდაციები. ასეთია სულ მცირე ჩამონათვალი იმისა, რაც წაიკითხავთ ახალ ნომერში. დეტალურად კი უკვე მარიამ ადამიანს მიმოხილვა უნდა გაჩვენოთ. გინახავთ ნაძვის ხაზზე ჩამოკიდებული ფიროსმანის მებადურიდან გოგონა საჰაერო ბუშტით. დიდი ალბათობით არ გინახავთ, მაგრამ ხომ საინტერესო ჟღერს. იდეა შექმნილი იყო ნაძვის ხის საავტორო სათამაშოები და შემდეგ მსოფლიო ბაზარზე გაყიდულიყო მაია ჯიმშელეიშვილის ახალი წამოწყება, რომლის შესახებაც უფრო დეტალურად Forbes Women-ის ოქტომბრის ნომერში საუბრობს, რომლის კიდევ ერთი ყდა ნათია ჯანელიძეს დაეთმო პირველ ქალს საქართველოდან, რომელიც საერთაშორისო საინვესტიციო ფონდ Gazelle Finance ხელმძღვანელობს. მოკლედ, მე მარიამ ადამია ვარ Forbes Women-ის ოქტომბრის ნომერში კი წაიკითხოთ. ზღვა, რომელიც მისია ინტერვიუს თამარ იოსელიანთან. ის საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოს პირველი ქალი ლიდერია და ზღვაში მის საინტერესო თავგადასავალს გვიზიარებს. გოგონა ინოვაციური ციფრული ტექნოლოგიებიდან კი ნინო გვაზავაა, რომელიც ჯერ 24 წლისაა, თუმცა მიზნები, გეგმები და პერსპექტივები გლობალურ მასშტაბზე აქვს გათვლილი. არაფრისგან შექმნილი ყველაფერი. ანანო დოდელია, ქეთევან ჯაოშვილი და სოფო იკვილაშვილი დასახული მიზნების განხორციელების სტრატეგიებსა და გზებზე გვიყვებიან, რომელიც მათი მაგალითით დასახულ მიზნებამდე მიდის. ბიზნეს ინტერესების სადარაჯოზე კი ნანა ცერცვაძე დგას. საქართველოს ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორის მოადგილე ბიზნეს ასოციაციაში 8 წლის წინ მივიდა, როცა ამ ორგანიზაციის შესახებ ძალიან ცოტა რამ იცოდა. დღეს კი სრულიად ახალ გამოწვევებზე და თემებზე საუბრობს გამოცემაში. ჩვენი გზა მაინც რაჭისკენ მიდის. ამ სათაურით Forbes Women-ის სალომე და სოფო ლეკიშვილების თავგადასავალს გვიყვება, რომლებმაც წლების წინ დაგეგმეს, რაჭა-ლეჩხუმით დაიწყეს და ახალი და ძველი ტურისტული ადგილებით შექმნეს. მარკეტინგი როგორც შემოქმედებითი პროცესი. ნინო ეგაძეს არაჩვეულებრივი ისტორია Forbes Women-ის ოქტომბრის გამოცემაშია. TPC, ძველი და ახალი პროექტები, ბალანსი ოჯახურ და კარიერულ რუტინაში. ძალიან საინტერესო. ნინჩო ეგაძე და მისი ამბები.
ფოტოგრაფია როგორც ენა, ერთგვარი იარაღით სოციალური და კულტურული ცვლილებებისთვის და პლატფორმად წავიდა მტკივნეული თემების წარმოსაჩენად. ამისათვის ნესტან ნიჟარაძეს ისტორიას გიამბობთ. ასევე გამოცემაში წაიკითხავთ დოდო დიზაინის, ანუ დოდოშკა და თაკო ჩხეიძეების პროფესიული ბალანსის შესახებ. შეხვდებით ინტერვიუს თინა და სალომე კობალაძეებთან, ჩემი ზონის, ანუ ვიზონის შესახებ. ზარა, ანუ ესთეტიკა როგორც ავიზიტო ბარათი, კონტექსტში მოქცეული ლიდერი და თაობათა ცვლა. ასეთია Forbes Women-ის ოქტომბრის ნომერი, რომელიც კიდევ ერთი კრებული არის წარმატებული ქალების ისტორიების და რაც მთავარია ის უკვე გაყიდვაშია, ასე რომ იკითხეთ Forbes-ი თქვენი გამდიდრების გამოცდილი გზამკვლევი. ეს ამბებია საინტერესო სიახლეები. ქვეყანაში ეკონომიკა პრინციპში გუშინ აღარავის ახსოვდა, მაგრამ პირველ რიგში ეს გვექნება მოსაკითხი, მათ შორის ამ ამბების გამოც. ჩვენც ჯიუტად არ ვწდებით ჩვენს პროფილს და საინტერესო ამბებიც მოგიმზადეთ. 2019 წლის მესამე კვარტალში უცხოელი ვიზიტორების განხორციელებული ვიზიტებისას გაწეული ხარჯი 3.300.000 ლარს გაუტოლდა და ეს 4.1%-ით მეტია წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელზე. ნავთობისა და გაზის კორპორაცია კი რამდენიმე თვეში 300 მილიონი ევროს ობლიგაციების გამოშვებას გეგმავს. სურსათის ეროვნული სააგენტოს ინსპექტორების ჯგუფებმა მიმდინარე წლის ოქტომბერსა და ნოემბერში 976 დოკუმენტური შემოწმება და 229 ინსპექტირება განახორციელეს, რომლის საფუძველზეც გამოვლენილი კრიტიკული შეუსაბამობის გამო 45 ბიზნეს ოპერატორია დაჯარიმებული და ნაწილ საწარმოო პროცესი შეუჩერდა. სურსათის ეროვნული სააგენტოსგან ჩვენ ველოდებით კიდევ სხვა მათ მიერ გავრცელებულ ინფორმაციაზე დამატებით განმარტებებს. პრობლემები რაც იქნება ბიზნეს ომბუდსმენთან მიტანილი რამდენიმე წუთში პრემიერის კაბინეტში მოხდება. ამ სიტყვებით წარადგინა გიორგი გახარიამ ირაკლი ლექვინაძის შემცვლელი მიხეილ დაუშვილი. მისი თქმით, ეს ეფექტური ბმა, თანამშრომლობა აღმასრულებელ ხელისუფლებასა და ომბუდსმენის აპარატს შორის მნიშვნელოვანია. მიხეილ დაუშვილი ეკონომიკურ საბჭოში იმ პერიოდში მუშაობდა, როდესაც გახარიას ბიზნეს ომბუდსმენობის პარალელურად ეკონომიკური საბჭოს მდივნის თანამდებობაც ეკავა. მას შემდეგ, რაც გახარია შინაგან საქმეთა მინისტრი გახდა, დაუშვილი ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროში გადავიდა. ბოლოს მას საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს საინფორმაციო ანალიტიკური დეპარტამენტის დირექტორის მოადგილის პოსტი ეკავა. მხარდაჭერა ბიზნესის, სადაც ამას კანონის საშუალება გვაძლევს, ეს იქნება ბატონი მიხეილის ძირითადი ამოცანა და დარწმუნებული ვარ, რომ ის ღირსეულად გაართმევს თავს ამ ამოცანას. ამასთან ერთად თითოეულ ბიზნესმენს, ჩვენი კერძო სექტორის წარმომადგენელს სხვილი ბიზნესი იქნება ეს საშუალო თუ წვრილი, მინდა უთხრა და დაუპირდე, რომ ყველა ის პრობლემური საკითხი, რომელიც იქნება მიხეილ დაუშვილთან მიტანილი, რამოდენიმე წუთის განმავლობაში იქნება პრემიერ-მინისტრის კაბინეტში მოხვედრილი. განცხადება მედიასთან ახალმა ბიზნეს ომბუდსმენმაც გააკეთა. ის მიიჩნევს, რომ ბიზნეს ომბუდსმენის მთავარი მანდატი და პასუხისმგებლობა იყოს მთავარი მხარდამჭერი ბიზნესის უფლებების და კანონიერი ინტერესების დაცვის კუთხით. მიხეილ დაუშვილმა პრემიერს ნდობისთვის უთხრა მადლობა და ქვეყანაში არსებულ მთავარ გამოწვევებზე გაამახვილა ჟურნალისტებთან საუბრისას ყურადღება. ჩვენი სახელმწიფოს მთავარი გამოწვევა არის სამუშაო ადგილები და ჩვენი მოსახლეობისთვის სოციალური პირობების გაუმჯობესება. ამ მიზნის მიღწევა არის შეუძლებელი ბიზნესის განვითარების და ბიზნესის მხარდაჭერის გარეშე. შესაბამისად, ჩემი და ჩვენი ან გულისხმობ ბიზნეს ომბუდსმენის მთელი აპარატის მთავარი ფუნქცია იქნება ის, რომ დაუყოვნებლივ უსწრაფესად წამოვწიოთ ყველა ის პრობლემა, რომელიც აქვს ბიზნესს, შევხვდეთ ყველა სახის ბიზნესს, მსხვილს, საშუალოს და მათ შორის მცირე ბიზნესს განსაკუთრებით, გავიაზროთ და გავიგოთ ის პრობლემები, რაც მათ აქვთ სახელმწიფო უწყებებთან კომუნიკაციის თუ ურთიერთობის პროცესში და დავეხმაროთ უსწრაფესად ამ პრობლემების გადაჭრაში. პრემიერ-მინისტრის კიდევ ერთი დავალების ადრესატი გუშინ განათლების მინისტრად დაბრუნებული მიხეილ ჩხენკელი იყო. მთავრობის მეთაურის თქმით, იწყება მეორე ეტაპი, რომლისთვისაც სრული დაფინანსება უნდა არსებობდეს. პრემიერ-მინისტრმა ხაზი გაუსვა, რომ პროექტის პირველი ეტაპი, რომელიც პენსიონერი მასწავლებლების სასკოლო სისტემიდან გასვლას გულისხმობს, წარმატებული იყო და მასში 6450 მასწავლებელმა მიიღო მონაწილეობა. ჩვენ დღეს ვიწყებთ ახალ ეტაპს, ამისთვის სრული დაფინანსება უკვე არსებობს და მეორე ეტაპი დასრულდება 2019 წლის ბოლომდე. რამაც რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ ხელი უნდა შეუწყოს
განათლების სისტემაში, როგორც ახალგაზრდა პედაგოგების გამოჩენას, ასევე ჩვენი ღირსეული პენსიონერების, ჩვენი ღირსეული მასწავლებლების, ღვაწლმოსილი მასწავლებლების შემდგომ პენსიაზე ღირსეულად გაშვებას. მეორედ გამინისტრებულმა მიხეილ ჩხენკელმა გუშინ მთავრობის ხდომის შემდეგ მის პრიორიტეტებზე ისაუბრა. კიდევ ერთხელ აღნიშნა ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის მნიშვნელობა და ისაუბრა ძირითადად განათლებაზე, მიუხედავად იმისა, რომ მას გამსხვილებული სამინისტრო ჩაბარდა. განათლების კომპლექსური რეფორმა რასაკვირველია გაგრძელდება და გაგრძელდება უფრო სწრაფი, ეფექტური ტემპებით. მე ერთ საკითხს განსაკუთრებით გამოვყოფდი, ეს გახლავთ პედაგოგებისთვის ხელფასების ზრდა, ასევე სკოლებში პერსონალისთვის ხელფასების ზრდა, ეს უაღრესად მნიშვნელოვანი საკითხია და პედაგოგებისთვის ასაკვირველია ხელფასების ზრდის პროცესი გაგრძელდება. აქვე მინდა განსაკუთრებული ხაზგასმით აღვნიშნო, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იგივე მოხდეს უნივერსიტეტების პროფესორებისთვის, ჩვენი მეცნიერებისთვის და პროფესიული სასწავლებლების პედაგოგებისთვის. მინდა განსაკუთრებით ხაზგასმით აღვნიშნო ორი მეგაპროექტი, რომელიც მიმდინარეობს ჩვენს საგანმანათლებლო სისტემაში. ეს გახლავთ ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტი, რომელიც გახლავთ ჭეშმარიტად ევროპული უნივერსიტეტი, ასევე მეორე მეგაპროექტი, ეს გახლავთ ადრონული თერაპიის ცენტრი. თბილისში ჭავჭავაძის გამზირზე მიწისქვეშა ნაგავშემკრები კონტეინერების განთავსებისათვის თბილსერვის ჯგუფი 3.300.000 ლარის გამარტივებული შესყიდვას ითხოვს. თანხა პირველ ეტაპზე საჭირო ამწე მანიპულატორით აღჭურვილი 1 ავტომანქანის და 90 ცალი მიწისქვეშა ნაგავშემკრები კონტეინერის შეძენა და ამონტაჟებას უნდა მოხმარდეს. თბილსერვის ჯგუფი გამარტივებული შესყიდვის დოკუმენტაციაში განმარტავს, რომ კონტეინერების ჩამონტაჟებისას გათვალისწინებული უნდა იყოს ასევე მიწისქვეშა კომუნიკაციები და დროულად უნდა განხორციელდეს მოსაპირკეთებელი სამუშაოები, რადგან კონტეინერების დასამონტაჟებლად საჭიროა დაახლოებით 5 მეტრ კუბის სიდიდის ორმოს ამოჭრა, რომელშიც უნდა მოხდეს ბეტონის საძირკველის მოწყობა და შემდეგ ამ კონტეინერების დამონტაჟება. სურსათის ეროვნულმა სააგენტომ კი საზოგადოებრივი კვების 45 ობიექტი დარღვევების გამო დააჯარიმა. სააგენტოს ინსპექტორების ჯგუფებმა ოქტომბერ-ნოემბერში 976 დოკუმენტური შემოწმება და 229 ინსპექტირება შეასრულეს. 45 ბიზნეს ოპერატორი დაჯარიმებული ობიექტი საერთოდ წარმოების პროცესის შეჩერებით არიან წარმოდგენილები, მათ შორის განსაკუთრებით სავალალო მდგომარეობა და დარღვევები გამოვლინდა, როგორც შესაბამისი უწყება აღნიშნავს ქვემო ქართლის აჭარის გურის და სამცხე-ჯავახეთის ბავშვთა სკოლა პანსიონების კვების ბლოკებში. საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის კონსოლიდირებული შემოსავლები 9 თვეში 7,300,000 ლარია. ეს 13%-ით მეტია, ვიდრე 2018 წლის 9 თვის მონაცემი. ახლად გაშვებული ჰოსპიტალების და გაშვების ეტაპზე მყოფი კლინიკების გამოკლებით კაპიტალზე უკუგება 50 საბაზისო პუნქტით არის გაუმჯობესებული. ჯგუფის 9 თვის მოგებამ 46 მილიონი ლარი შეადგინა. დაზუსტებულმა მოგებამ კი თითო აქციაზე მათი ანგარიშგების თანახმად 0.27 მიასედი ლარი. საანგარიშო პერიოდში ჯგუფისათვის ყველაზე შემოსავლიანი და მომგებიანი სააფთიაქო სადისტრიბუციო ბიზნესი იყო. შემოსავლები კი ამ მიმართულებით 17.1%-ით გაიზარდა და მოგების ზრდა 24.1% გახდათ. საქართველოს კორეის რესპუბლიკასთან საჰაერო მიმოსვლის შესახებ შეთანხმებას გააფორმებს. ამასთან დაკავშირებით მთავრობის განკარგულება გამოიცა. 2018-19 წლებში სეულსა და თბილისის შორის პირველად ჩატარებული ავიარეისები განხორციელდა. წელს კი იანვარ-ოქტომბერში კორეის რესპუბლიკასთან საქართველოს 15,552 საერთაშორისო მოგზაური სტუმრობდა, რაც წინა წლის მაჩვენებელზე 23.7%-ით მეტია. საქართველოს საჰაერო მიმოსვლაზე შეთანხმების გაფორმებას კიდევ რამდენიმე ქვეყანასთან აანონსებს, მათ შორის არის სეიშელის რესპუბლიკა, ტუნისი და ტაჯიკეთი. მაღალმთიანი დასახლებების უშუქოდ დარჩენილ სოფლებში მზის ელექტროსადგურები მონტაჟდება. რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს ინფორმაციით, სხვადასხვა რეგიონის 87 სოფლის 207 ოჯახში სპეციალური სისტემების მონტაჟი სექტემბრიდან დაიწყო. მზის პანელის სიმძლავრე 1500 ვატით განისაზღვრა, რაც ერთდროულად რამდენიმე მოწყობილობის ჩასართავად არის საკმარისი. მზის პანელების მოწყობა წლის ბოლომდე დასრულდება. მთავრობას ტექნიკურ დახმარებას ამ მიმართულებით შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარებისა
განვითარების სააგენტოს ენერგეტიკის პლატფორმა უწევს. ახლა ამიდის პროგნოზს უნდა გავეცნოთ, რომელსაც ჩვეულად გარემოს ეროვნული სააგენტო გვაწვდის და ამიდი მათივე ინფორმაციით განპირობებული იქნება კასპიის ზღვის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან შემომავალი ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან მოქმედი თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. საქართველოში დრო გამოშვებით ღრუბლიანების მომატებაა მოსალოდნელი, უმეტესად უნალექოთ, ზოგან იქნება ნისლი, იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი, რომელიც ზოგ შემთხვევაში გაძლიერდება კიდეც. ასეთი ამიდი გოლდება მთელი ქვეყნის მასშტაბით 15 ნოემბერს ქალაქების მიხედვით ტემპერატურულ მაჩვენებლებს გრაფიკულად შემოგთავაზებ, შემდეგ გადავხედოთ ფრენების განრიგს და რამდენიმე წუთში უკვე რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით. გადაცემის სპონსორია ნოვა. ურესზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. გადაცემის სპონსორია დეველოპერული კომპანია კინორი. ფრანგული სამშენებლო გამოცდილება საქართველოში. GeForce Green Booster. ყველაზე ეკოლოგიური და ინოვაციური საწვავი, რომელიც ნაკლებად აბინძურებს გარემოს, აუმჯობესებს ნახშირ წყალბადის წვის პროცესს ავტომობილის ძრავში და მნიშვნელოვნად ამცირებს ხარჯს საწვავზე. GeForce Green Booster. ეკოლოგიური და ეკონომიური საწვავი მხოლოდ Golf-ის ქსელში. არალეგალური ფილმის ჩვენება არის კანონდარღვევა. უყურე ლეგალურს მაღალი ხარისხით. იცოდე რას უყურებ. დიდი საიდუმლო, რომელიც ბუნებამ შექმნა. აღმოვაჩინეთ თქვენთვის და შევქმნით სრულყოფილი ფორმა, სრულყოფილი გემო, სრულყოფილი შეგრძნება, ბარამბო, სრულყოფილი შოკოლადი. თანაბარი სითბო ოთახებში, ცხელი წყალი აბაზანასა და სამზარეულოში. ბოშის გათბობის და ცხელი წყლის ქვაბი გამოირჩევა ეკონომიურობით და ექსპლუატაციის ხანგრძლივი ვადით. ქებული კლიმატი, ჩვენ ვქმნით ამინს. დაგვიკავშირდით 202 22 22. შეიძინეთ VIP აპარტამენტები Dark Tower-ის ყველაზე მასშტაბურ პროექტში, ბათუმში, ზღვის პანორამული ხედით და გამორჩეული არქიტექტურით. კომპლექსის მმართველობაში შემოდის საერთაშორისო ბრენდი Ramada Plaza by Windham-ის ჯგუფი. აქციეთ შეძენილი სახლის შემოსავლის წყაროდ, ან თავად იცხოვრეთ გამორჩეულად. ნებისმიერი საცხოვრებელი ბინის შეძენისას თქვენ მიიღებთ სახლის დიზაინს საჩუქრად. დაგვიკავშირდით. 3W Dar Building G.
საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს კამპანია ძალა ევროპაშია აერთიანებს იმ ადამიანებს, ვისთვისაც ევროინტეგრაცია უპირობო არჩევანია. კამპანიის მთავარი მიზანი არის, რომ ჩვენს მოქალაქეებს შევახსენოთ, რომ ძალა არის ევროპაში, რომ ევროპაში და ნატოში საქართველოს გაწევრიანება ერთადერთი სწორი გადაწყვეტილებაა და რომ რუსეთი მტერია. არჩევანი მხოლოდ ერთია. მე ვირჩევ ევროპას. რუსეთი ოკუპანტია, ძალა ევროპაშია. შეიძინე ტივოლი და მიიღე საჩუქარი ელექტროსკუტერი. 12 თვის წინ მოვიხადე სასჯელი. სამსახურს რომ ვეძებდი, ყველასთვის მაინც პატიმარი ვიყავი და უარს მეუბნებოდნენ. გამოსვლის შემდეგ ყველაფერი შეცვლილი დახვდა. ყველა შეცვლილი დავხდით. ძალიან გაგვიჭირდა. პატიმრობის შემდეგ სამსახურის დაწყება არის პირველი. თავარი ნაბიჯი თავისუფლებისკენ. თუ გენდობიან, ესე იგი დაბრუნდი. იოგი ბიჭო, მე გავუჩერე ამას. მოდი რა შეხედე. სანდომი ყველაზე ტკბილი ზღაპარი. ზღაპრულად გემრიელი სანდომის ვაფლი. სამზარეულოს პროფესიონალური დანადგარები და ელექტრომოწყობილობები. ჭურჭლის და აქსესუარების მრავალფეროვანი არჩევანი. მაგიდის სერვირება სასტუმროებისთვის და რესტორნებისთვის. გასტროტეკი, ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. დაგვიკავშირდით ნომერზე 295 66 33. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. გადაცემის სპონსორია დეველოპერული კომპანია კინორი. ფრანგული სამშენებლო გამოცდილება საქართველოში. სამშენებლო მასალების მწარმოებელი კომპანია STO რამდენიმე საათში პრეზენტაციას გეგმავს, რომელზეც კომპანიის წარმომადგენელი დენიელ ლინდლი ქართული სამშენებლო სექტორისთვის ეკომეგობრულ პროდუქტებს წარადგენს. პრეზენტაციაზე ასევე დაგეგმილია პანელური დისკუსიაც. დღევანდელი პრეზენტაცია არის ერთგვარი გაგრძელება ერთი თვის წინ საქართველოს ბანკის პარტნიორობით თბილისში გამართული მასშტაბური საერთაშორისო უძრავი ქონების და ტურიზმის ფორუმისა, საუბარია მდგრადი და მედეგი ქალაქების მშენებლობა, გერმანული ხარისხის მნიშვნელობაზე და მის მახასიათებლებზე. ჩვენი სტუმარი მოგვიყვება გაცილებით მეც და ჩვენთვის პატივია მომასპინძლოთ დენიელ ლინდლს, STO გრუპის ბაზრის განვითარების ხელმძღვანელს. Mr. Lindl, great to have you with us. Thank you. Thank you. About the purpose of your visit, and we'd like to be a bit more aware about STO Group itself. STO-ს ჯგუფი ეს არის გერმანული კომპანია და ჩვენ ვოპერირებთ გერმანიაში, მაგრამ სოფლის მასშტაბით ვართ აქტიურნი და ძალიან ცნობილი კომპანიაა და ჩვენ ვართ წამყვანი დღესდღეობით სოფლის მასშტაბით სამშენებლო მასალების კუთხით და ასევე ტექნოლოგიური განვითარების კუთხითაც ჩვენ ვართ წამყვანი მსოფლიოს მასშტაბით და ჩვენთვის ძალიან მთავარია რომ ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტები ვაწარმოოთ. What portion of them remaining in your portfolio generally? I know that you will highlight and pay rather more attention on this in your presentation, but before that, what's the portion of it in your portfolio, what you're going to present? Well,
რა თქმა უნდა, ძალიან დიდი ცვლილებები განიცადა ამ სფერომ და ჩვენი პორტფოლიო ნამდვილად დიდარია. მავნე ნივთიერებებისგან დაცულები ვართ ჩვენ მუდმივად და ჩვენი მასალები ტყვიას ნამდვილად არ შეიცავს. ყველაფერი არის ბუნებრივ მასალებზე აწყობილი და ჩვენი მთავარი მიზანი დღესდღეობით არის ის, რომ ნებისმიერ ტიპის ტოქსიკური მასალა მოვაშოროთ ჩვენს და ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ ნებისმიერი ტიპის ტოქსიკური მასალა ჩვენ ამოვიღოთ მოხმარებიდან და ჩვენ ძირითადად ეხლა ფოკუსირებულნი ვართ რომ ტოქსიკური კომპონენტები მაქსიმალურად შემცირდეს მსოფლიოს მასშტაბით. რა თქმა უნდა, ეს არ არის საუბარი მხოლოდ ადამიანების ჯანმრთელობაზე, ზრუნვაზე. ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, რომ გარემოს დაბინძურება ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემაა. სოფლის მეურნეობა ძალიან დიდ ზარალს განიცდის მასიური დაბინძურებისგან და ჩვენ დღესდღეობით ვიყენებთ რამდენიმე ტიპის სხვადასხვა ტექნოლოგიას, რომელიც გვეხმარება იმაში, რომ შევამციროთ ტოქსიკური ნივთიერებები. შეგიძლიათ თუ იყავით უფრო სპეციფიური, უფრო კონკრეტულად ისაუბროთ თქვენს კონკურენტ უნარიანობაზე, როდესაც საქმე მიდგება ეკოლოგიურ სისტემებზე. მოდით დავიწყებ იმასთან დაკავშირებით, თუ რასაც ფიქრობ მე ამასთან დაკავშირებით. ჩვენ გადავდგით ძალიან დიდი ნაბიჯები ამ მიმართულებით და დღესდღეობით მაინც ძალიან ბევრი პრობლემა გვაქვს. ენერგომოხმარება უნდა შევამციროთ მაქსიმალურად შენობებისა 30-დან 40%-მდე მოდის შენობების ენერგომოხმარებაზე, ჯამური ენერგომოხმარების. ჩვენ და გავამახვილოთ ყურადღება იმ თემებზე, რაც დაგვეხმარება იმაში, რომ შევამციროთ ენერგომოხმარება. გაგრილების სისტემა ძალიან მნიშვნელოვანია ამ კუთხით. ჩვენ ფასადური სისტემები, რომელსაც შევიმუშავებთ, არის ძალიან ენერგოეფექტური და არის თბოიზოლატორული. და სწორედ ამით ჩვენ ვაუმჯობესებთ ენერგოეფექტურობას იმ შენობებისა, რომელთანაც მუშაობთ. და შესაბამისად დანაზოგებთანაც არის დაკავშირებული. თქვენ აღნიშნეთ, რომ იცით რა ტიპის გამოწვევების წინაშე ვდგავართ საქართველოში. საქართველოში როგორია სიტუაცია? შეგვიძლია თუ არა, რომ შეგვიძლია თუ არა, რომ შევიმუშაოთ სწორი მიდგომები გვაქვს თუ არა რაიმე ტიპის სხვა გამოწვევები სხვა ქვეყნებთან შედარებით. მე ქართველი ექსპერტი რა თქმა უნდა არ ვარ, პირველად ვიმყოფები საქართველოში, მაგრამ ჩვენ აქტიურად ვმუშაობთ თქვენ ქვეყანაში, ბოლო პერიოდია და ჩვენ და ჩვენს პარტნიორებთან აქტიურად მუშაობთ, ქართულ პარტნიორებთან. შესაბამისად რაღაც წარმოდგენა შეგვექმნა საქართველოზე. რა თქმა უნდა, მსგავსია სხვა ქვეყნებისა, გარემო დაბინძურება, ჯანმრთელობის პრობლემები, რომელიც ამასთან არის დაკავშირებული, ძალიან დიდი პრობლემაა მსოფლიოს მასშტაბით და მე ვფიქრობ, რომ საქართველო ნამდვილად არ არის გამონაკლისი. მნიშვნელოვანია, რომ დავიწყოთ აქტიური მუშაობა ამ მიმართულებით და გენერალიზებული მიდგომა შევიმუშაოთ. ზოგი ქვეყანა, რა თქმა უნდა, ბევრად უფრო წინ არის წასული სხვა ქვეყნებთან შედარებით, მაგრამ საბოლოო შედეგი უნდა იყოს ის, რომ ყველა ქვეყანა, მთელი მსოფლიო უნდა გაერთიანდეს ამ თემის კუთხით და ერთად უნდა ვიზრუნოთ ჯანმრთელი მომავლისთვის. ჩვენს პარტნიორებთან ერთად და ელაისთან ერთად თქვენ წარმოადგენთ თქვენს ხედვებს და თქვენს და თქვენს მოსაზრებებს და როგორც მედიის წარმომადგენელი მე მინდა გთხოვოთ, რომ გაგვიზიაროთ ის რამდენიმე თემა, რაზეც ისაუბრებთ ძალიან მნიშვნელოვან საზოგადოებასთან, თუ შეიძლება გაგვიზიარეთ ეს თემები. მე ვისაუბრებ
STO group-ზე მე ნაკლებად ვიქნები ფოკუსირებული იმ სპეციფიურ პროდუქციაზე, რომელიც ჩვენ გვაქვს ბაზარზე გატანილი, მე ძირითადად ვისაუბრებ ჩვენს ხედვაზე, ჩვენს მიდგომაზე და იმაზე თუ რა არის ორი ძირითადი გარემო დაბინძურების პრობლემა. პირველი არის კლიმატის ცვლილება და CO2-ის ძალიან დიდი რაოდენობით გამოყოფა ჰაერში და მე დარწმუნებული ვარ, რომ შემდეგი 5 წელი იქნება ის დრო, რომელიც შემოგვაბრუნებს უფრო ჯანმრთელი მომავლისკენ, მაგრამ ჩვენ აქტიურად უნდა ვიმუშაოთ ამ მიმართულებით, რადგან დროთა განმავლობაში ეს პრობლემა უფრო და უფრო აქტიური გახდება. ხალხმა უნდა გაანალიზოს რამდენად მნიშვნელოვანია ჯანსაღი წესით მშენებლობა. მე ვისაუბრებ იმ გადაწყვეტებზე, რომელიც დაგვეხმარება, რომ გადავჭრათ მსგავსი პრობლემები. ასევე მე ვისაუბრებ იმ ტექნოლოგიებზე, რომელიც ჩვენ გვაქვს დანერგილი, რომელიც გვაძლევს საშუალებას, რომ შევქმნათ თბოიზოლატორული ფასადები და ის თუ როგორ უნდა შევიმუშაოთ მაღალი ხარისხის თბოიზოლატორული ფასადები, ისე რომ ქიმიური ნივთიერებები არ გამოვიყენოთ. და ჩვენ გვაქვს ისეთი პროდუქცია, რომელიც გვაძლევს ამის საშუალებას. ჩვენ ძალიან დიდი რაოდენობით წყალს ვიყენებთ ჩვენს მასალებში. შესაბამისად მიკროორგანიზმების დაგროვებაც არ ხდება ჩვენს მასალებში და შესაბამისად საზიანო არის ის ჯანმრთელობისთვის. ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. STO გრუპის ბაზრის განვითარების ხელმძღვანელი სტუმრობდა საქმიან დილაში, მას წარმატებას უსურვებ ისევე როგორც ჩვენს პარტნიორებს დღევანდელ პრეზენტაციაზე. ჩვენ კი ვიდრე შემდეგ სტუმარს უმასპინძლებთ, კიდევ ერთი ძალიან საინტერესო ისტორია გვაქვს გასაზიარებელი. 7 თვის წინ დაარსებულ ბიზნესზე უნდა მოგიყვეთ დღევანდელ ეთერში. საქმიანობა, რომელიც ჩვენი მომდევნო სიუჟეტის გმირმა 4,000 ლარიანი კაპიტალი დაიწყო და კომპანიის ბრუნვა 100,000 ლარამდე აიყვანა. Medical Line Georgia ამ სახელწოდებით ფუნქციონირება რამდენიმე თვის წინ დაიწყო, რომელიც მომხმარებელ სამედიცინო ტექნიკას და პროდუქტებს თავაზობს. კომპანიას TBC ბანკთან სტანდარტული ბიზნეს ურთიერთობა არ აკავშირებს, თუმცა ყოველთვის თვალს ადევნებდა TBC-ის ბიზნეს დაჯილდოებას და თვლის, რომ ეს გამოწყობა საუკეთესო საშუალებაა ბიზნესისათვის, განსაკუთრებით კი სტარტაპებისათვის, რომ მათ შესახებ გაცილებით ფართო აუდიტორიამ გაიგოს. სწორედ ამიტომ გადაწყვიტეს Medical Line Georgia-ს დამფუძნებლებმა, რომ წელს ისინი ბიზნეს დაჯილდოების მონაწილეები განხდარიყვნენ. ხოდა ჩვენს გიყვებით მათზე და მათ ბიზნესზე. Medical Line Georgia აწარმოებს სამედიცინო და სტომატოლოგიური აპარატურის იმპორტს საქართველოში. Medical Line Georgia ბაზარზე 7 თვეა, რაც გამოჩნდა და მომხმარებლებს სამედიცინო ტექნიკასა და პროდუქტებს თავაზობს. პროდუქციის იმპორტს კი ძირითადად ამერიკის შეერთებული შტატებიდან, იტალიიდან, კორეიდან და ჩინეთიდან ახორციელებს. ეს კომპანია უშუალოდ დაფუძნებულია რამოდენიმე თვის წინ და მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ შევთავაზოთ კონკურენტუნარიანი ფასები ყველა კლინიკას და ექიმს, რაც ბოლო 5 თვის განმავლობაში, რაც აქტიურად ჩავერთეთ ამ ბაზარზე, საკმაოდ წარმატებულად მიმდინარეობს ჩვენი საქმიანობა. ბიზნესი 4,000 ლარით დაიწყო და კომპანია რამდენიმე თვეში 100,000 ლარიან ბრუნვაზე ავიდა. მიუხედავად იმისა, რომ ბაზარზე მსგავსი სერვისული კომპანიები უკვე არსებობს, Medical Line Georgia-ს ხელმძღვანელი თვლის, რომ მათ ბევრად მეტი უპირატესობა აქვთ. ამიტომ 7 თვის ახალბედა Medical Line Georgia წელს TBC-ის ბიზნეს დაჯილდოების ერთ-ერთი მონაწილეა ნომინაციაში წლის საუკეთესო პროდუქტის ან მომსახურების შექმნისათვის. საკმაოდ დიდი სტიმული არის ჩემი კომპანიისთვის და ასე ვთქვათ, დამეხმარება განვითარებაში პოპულარიზაციის მიზნით და თვალყურს ვადევნებ TBC-ის ბიზნეს დაჯილდოების პროექტს და შესაბამისად გამიჩნდა სურვილი რომ მივიღო მონაწილეობა, ვინაიდან სულ რამოდენიმე თვის კომპანიაა და საკმაოდ წარმატებული. და შესაბამისად მოლოდინებიც კარგი, პოზიტიური მაქვს. მადლობა TBC-ის გუნდს ესეთი საინტერესო დამწყები და კარგად გამართული ბიზნეს ისტორიების გაზიარებისთვის. მორმოთა მუშაობასაც ბიზნეს დაჯილდოების ფარგლებში შესაბამისი ჟიური შეაფასებს. ამას რო კითხულობ ხოლმე შესაბამისი ჟიურის. მე ერთხელ დღეს რაღაცა მაქვს ამ ჟიურისთან დაკავშირებით სათქმელი ამაზე სხვა დროს.
და გამარჯვებულებიც კონკრეტული კრიტერიუმებით გამოვლინდებიან. ხო, შეგვიძლია ვთქვათ ისიც, რომ ვიდრე ბიზნეს დაჯილდოებისათვის რჩეულები შეერჩევა, TBS-გან სიახლეები ისედაც არ გვაკლია. ვიზამ სრულად ციფრულ ბანკ Space-თან სტრატეგიული პარტნიორობის შეთანხმება გააფორმა. ამ შეთანხმებით კი ხელი ინოვაციური საბანკო პროდუქტების განვითარებას შეეწყობა, როგორც საქართველოში, ისე მის ფარგლებს გარეთ და გეოგრაფია, რომელიც არც TBS-ს აქვს მხოლოდ საქართველოში შემოსაზღვრული და ციფრულ გადახდებში მსოფლიოს ლიდერ კომპანიას ვიზას დახმარებით კიდევ უფრო გაფართოებას გეგმავენ. ზუსტად გუშინ მოამზადა ლევან თაღიაშვილმა მასალა სტატისტიკაზე დაყრდნობით, რომლის მიხედვითაც უკონტაქტო გადახდები მთელი მსოფლიოს მასშტაბით, მათ შორის საქართველოშიც მზარდი ტენდენციით ხასიათდება. მაგალითად, აზიაში 2013 წელს სტატისტიკის მონაცემებით უკონტაქტო გადახდების რაოდენობა 30 მილიარდს არსებობდა 2018-ში და ეს რიცხვი თითქმის 100 მილიარდით არის გაზრდილი. Space-ის გეგმებზე და ვიზას როლზე ქართული პროდუქტის განვითარებაში უნდა ვისაუბროთ სტუმართან ერთად. ნიკა ქურდიანი, TBS-ის გენერალური დირექტორის მოადგილე შემოგვიერთდა საქმიანი დილის ეთერში. მოგესალმებით. წინა თემაზე სიამოვნებით დავიტოვებდი ნიკას. მარტო რას ნიშნავს ეს სტრატეგია? ვიზო გავთ. ვიზო. ჟიურის ფარგლებში. დათანის ტექსტი აშკარად შეინწავს საკითხი, რომ მე ამდენი არ მეხომა. მაინც რას ნიშნავს ეს სტრატეგიული პარტნიორობა? ვიზა არ არის თქვენთვის ახალი პარტნიორი. ეს სტრატეგიული პარტნიორობა ნიკა წლები აგრძელდება, მაგრამ ჩვენი ინტერესი მაინც Space-თან დაკავშირებით, იმიტომ რომ Space-ი ჩვენთვის გამორჩეულად საყვარელი პროდუქტია. რა საერთო ნახეთ ერთმანეთში Space-თან მიმართებაში? პირველ რიგში მე ვთქვათ, რომ რა არის Space-ი, ხო? Space-ი არის რეგიონში და ჩვენს დიდ სივრცეში, ჩვენ დიდ რეგიონში არის ერთ-ერთი პირველი თუ პირველი არა, სრულიად ციფრული ბანკი, რომელიც მობილურ ბანკში, მობილურ ტელეფონში აპლიკაციის სახით არის წარმოდგენილი და სხვა არაფერი არხი არ გააჩნია. და Space-ი არ არის ერთ-ერთი თქვათ პროდუქტი TBS ბანკის, TBS ჯგუფის, ეს არის TBS ჯგუფის ერთ-ერთი წამოწყება, ანუ შიდა სტარტაპი, ინტრაპრენორშიპი ქვია ამ მიმართულებას, როცა კომპანიის შიგნით შენ რაღაც სტარტაპებს ქმნი და ან ვითარებ და ეს არის ფინტექ სტარტაპი, ანუ ეს არის ტიპიური ფინტეკი, რომელსაც სოფლიოში ესე ხშირად ხვდებით ხოლმე, სწორედ ეს რაღაცებს ეძახიან. ვიზას თანამშრომლობა TBS-თან დიდხნიანია ძალიან, მაგრამ ვიზას ძალიან ისეთი ახასიათებს შერჩევითი მიდგომა, ამიტომ ძალიან დიდი კომპანიაა, ვიცით ახლა მსოფლიოში რა მასშტაბების კომპანიაც არის და ხო, რა ვიცი, ერთ-ერთი მოწინავეა გადახდებში და ამიტომ ვიზას აქვს პროგრამები და ფინტეკების აქსელერაციისთვის, განვითარებისთვის აქვს კონკრეტული სტრატეგიული პარტნერშიპის პროგრამა, რომელზეც ძალიან ფრთხილად ირჩევს რომელ ფინტექს დაუდგეს გვერდში. მაგალითად, წინა თვეს ეგეთი პარტნერშიპი ვიზამ გამოაცხადა Revolut-თან. Revolut არის მსოფლიოში ნომერ 1 ციფრული ბანკი და ზუსტად ეგეთივე გამოაცხადეთ ახლა ჩვენ და თვითონ შინაარსი არის რა, რომ დაგვეხმარება კონკრეტული პროდუქტების და კონკრეტული საგადახდო სისტემების განვითარებაში და ასევე ხელშეგვიწყობს თავისი უზარმაზარი მსოფლიო ქსელით იმაში, რომ ჩვენ იმ გეოგრაფიებში, სადაც გვაქვს ამბიცია განვითარების, იქ ხელი შეგვიწყოს თავისი ლოკალური წარმომადგენლობით და თავისი ლოკალური პროგრამებით. ხმარებაში იგულისხმება, რომ მათ შორის ადგილზე მომუშავე ჯგუფთან იქნება ჩართული, თუ ეს იქნება უბრალოდ მხარდაჭერა, ტექნიკური იქნება ეს თუ სხვა მიმართულებით. ანუ აქ ლაპარაკი არის იმაზე, რომ ვიზა უნდა დაგვეხმაროს, რომ ჩვენ იმ ქვეყანაში დავიწყოთ ოპერირება. ვიზა უნდა დაგვეხმაროს იმაში, რომ მისი პროდუქტები ისე დაინტეგრირდეს Space-ში, რომ კლიენტი ბედნიერი იყოს და გახარებული და მას ცხოვრება გაუმარტივდეს. აი ესე ვიტყვი ლამაზად ესე რომ თქვენ და ამიტომ ყველაფერს მოიცავს. ძალიან დიდი პროგრამა არის ესა. წარმოიდგინეთ, რომ ვიზამ თქვა, რომ ფინტეკები უნდა განვავითარო და ამისთვის ძალიან დიდი ინფრასტრუქტურა აქვს. ისა ამისად აქ აქსელერაციის ცენტრები, მაგალითად დუბაიშია, უზარმაზარი სინგაპურშია, გერმანიაში, ბერლინში და ასე შემდეგ. ამიტომ აი ამ ყველაფრის ნაწილი გახდა Space-ი და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენ ქვეყნისთვისაც კაი მიღწევა, იმიტომ რომ პირველი დიდი ფინტეკია, რომელიც ესეთ მასშტაბებს აღწევს და ძალიან მაგარია. Space-ის შინაარსიც არ საჭიროებს, რომ მაინც და მაინც იყოს რომელიმე სათავო ოფისი, რომელიმე ბანკი ამა თუ იმ კონკრეტულ ადგილას წარმოდგენილი, მაგრამ თქვენი გეგმებია საინტერესო, როცა გეოგრაფიის გაფართოებას ვსაუბრობთ, მართლა TBS-ს აქვს წარმომადგენლობები ჩვენ სამეზობლოში, მაგრამ რამდენად შეიძლება რომ Space-ი გასცდეს იმ კონკრეტულ თქვა ჩარჩოს, რომელთაც დღეს სათავო ოფისებით არის, ან კონკრეტული აზერბაიჯანში, თქვა მყარად უზბეკეთში, ან პირობითად, მაინდა-მაინც იქ არის Space-ი თუ გეოგრაფიაში ძალიან მაგარი კითხვაა და კარგად გაქვთ ეთყობა გააზრებული Space-ის შინაარსი და ძალიან მაგარია. Space-ი თავისუფლად შემიძლია შევადარო Uber-ს, Booking.com-ს და ასე შემდეგ. ეს არის
ადამიანი ვეძახი, რომელიც ცხოვრობს ერთ ქვეყანაში, მაგრამ წარმოდგენილი არის აბსოლუტურად სხვა გეოგრაფიებში, ისე რომ ამ ქვეყანას არ ტოვებს. ანუ Uber-ი ეხლა მათი სათავო ოფისი არ ვიცი სად არის, მაგრამ სადღაც ამერიკაშია, სან-ფრანცისკოში მე მგონი და რა ვიცი, ლონდონშიც მომიხმარია Uber-ი, ბერლინშიც და ბევრ სხვა ქალაქშიც. ამიტომ და იქ არ ნიშნავს, რომ უბრალოდ დიდი ოფისი შეიძლება გქონდეს. იგივე პრინციპზეა Space-ი აგებული. ან საქართველოში იქნება ცოდნის ცენტრი, ჩვენ ესე ვეძახით, რომელიც დაამუშავებს სხვა ბაზრებს. ეხლა იმ ქვეყნებს სადაც ჩვენ წარმოადგენელი ვართ, მაგალითად უზბეკეთი, ხო? უზბეკეთში Space-ით ვიქნებით გასულები, ანუ იქ უზბეკეთში ინფრასტრუქტურას რო ავაწყობთ, ხო? ის ინფრასტრუქტურა Space-ზე ბაზირებულად იმუშავებს. ნებისმიერი იქ მოქმედ უკვე რა ქვია მსხვილ მყარად ყოფ ბანკებთან შეუძლია Space რეალურად. ძალიან მარტივად რო ავწერო, Space-ი არის plug and play solution ესე ქვია რა, ანუ შეიძლება Space-ი შეიძლება მიუერთო ნებისმიერ ბანკს და ის რომ მიუერთებ, ის იმ ბანკის ბაზაზე იმუშავებს და მოიმსახურება კლიენტებს. ანუ უცნაური მოდელია მესმის რა, მაგრამ შინაარსობრივად ძალიან ხო, ძალიან მარტივად, ძალიან იაფად, იმიტომ რომ კაპიტალ დაბანდება, კაპიტალ ინტენსიური არ არის, იძლევა საშუალებას, რომ გაცდეს საზღვრებს და იძლევა საშუალებას, რომ scale-ი, ეგრეთ წოდებული, ანუ მასშტაბის ეკონომიკა აამუშაო. და ეგ არის ძალიან ეს კომპანიის გადმოსახედი, მაგრამ ეხლა მომხმარებლის გადმოსახედიდან და რადგან Uber-ის მაგალითი მოიყვანეთ და ვიზაც ფაქტობრივად იმის ნიშანი არის, რომ როცა ვიზა ბარათი გაქვს ნებისმიერ ქვეყანაში იმ პირობებით სარგებლობ, ხო, ვიზა გაქვს, რაც არის, Space-იც ამ შემთხვევაში smartphone-ში იღებს ყველა იმ, თქვათ, პირობას მომხმარებელზე, მომხმარებლის გადმოსახედიდან, რატომ იქნება საინტერესო და კომფორტული და მასობრივი ეს ამ შემთხვევაში მომხმარებლისათვის უშუალოდ მით უმეტეს გაფართოების ასეთ არეალზე, როცა გვაქვს საუბარი. რამოდენიმე კონკურენტული უპირატესობა არის ხოლმე რა. ერთი ის, რომ ბანკი, კომერციული ბანკი ძალიან ბევრი რაღაცისგან შედგება და კლიენტს ძალიან ბევრი რამით ემსახურება. ამიტომ თავის თავს უდავს ხოლმე ძალიან ბევრ რამეში. მაგალითად, მობილურ აპლიკაციაში ჩვენ უნდა მოვახერხოთ, რომ ჩავატიოთ ყველა ის სეგმენტი, რომელიც ყავს. ხო, ან 15 მობილური აპლიკაცია ხო რა გვექნება. ამიტომ ვცდილობთ, რომ მობილური აპლიკაცია იყოს გამოზომილი და მორგებული კლიენტს. როცა Space ნათქვამი აქვს, რომ მე მინდა დიჯიტალური, ანუ ციფრულ სამყაროზე ორიენტირებული მომხმარებლები, რომელთაც ყოველდღიური ბენკინგისთვის, ყოველდღიური საბანკო მომსახურებისთვის ჭირდებათ ის, რაც ჭირდებათ. ამიტომ უკვე თავისთავად გაითავისუფლა ძალიან ბევრი რაღაცისგან. მეორე ძალიან დიდ აქცენტს ვაკეთებ დიზაინზე, იმიტომ რომ მაგალითად კონკრეტული მაგალითი გვაქვს Samsung-ის ტელეფონი და iPhone-ის, ძალიან დიდი ხანი ფასდასხვაობა დიდი იყო. რატო? იმიტომ რომ iPhone-ის სწორედ დიზაინით და აი ამ user experience-ით განსხვავდებოდა და ამაში ხალხი $200-300 მეცნიერდება, ხო? და ასე შემდეგ, ანუ ჩვენ ეგეთ რაღაცებზე ვაკეთებთ აქცენტს და წინ და წინვე განწყობა გვაქვს შექმნილი როგორც ლაბორატორია, ანუ ლაბორატორია აზროვნება. რატო? იმიტომ რომ უნდა შენ სულ ტესტავდე და ცდილობდე პროტოტიპირებას იმ ახალი პროცესების, რომელიც შენ გინდა რომ გაუშვა ბაზარზე. ბანკებს ხშირ შემთხვევაში ტრადიციულ ბანკებს ამის შეზღუდვა აქვს. რატო? იმიტომ რომ ძალიან დიდი სტრუქტურაა. არა, ვალდებულება სტრუქტურაა დიდი, შიგნით ძალიან ბევრი დეპარტამენტი აზროვნების პრინციპები განსხვავდება, დიდი ხანია არსებობენ და ძალიან ბევრი ეგეთ შეზღუდვაა ბუნებრივი, რომელიც რა თქმა უნდა დანგრევადია, მაგრამ რთულად დანგრევადია და სწორედ აი ეს Revolut-ი, Monzo, ძალიან ბევრი Number 26 არის გერმანიაში, სწორედ ამით ახერხებენ ეს ფინტეკები, ესე ვთქვათ, გაძრომას ინდუსტრიაში და ალტერნატიული იმის შედეგად. კიდე ერთი პრინციპი რაც არის, რომ იაფიანი მოდელია, იმიტომ რომ შენ საქართველოში ბაზირებ მასშტაბს ზრდი, იმიტომ რომ ბევრ ქვეყანას ემსახურები და შესაბამისად ამ ხარჯით ძალიან დიდ შემოსავალს წერს. ამიტომ გაგფუფუნება იმისი, რომ ფასშიც ასახო რაღაც დონეზე ეს ყველაფერი. და ესე ეძახიან ხოლმე ტრანსპარენტული ფასწარმოქმედება. რატომ? იმიტომ რომ ყველაფერი ნათელია, ერთი საკომისიო არის ხოლმე და შესაბამისად Revolut-ის და Visa-ს თანამშრომლობის кейსი სამწუხაროდ არ ვიცნობ, მაგრამ ნახე რეზუმირებისთვის ესეთი რაღაცა მაინტერესებს. Visa-ს და Space-ის პარტნიორობა ფაქტიურად ნიშნავს, რომ ესეთი გლობალი როგორც Visa არის, ხდება ფლაგმანი და ლოკომოტივი საიმისოთ, რომ Space-ი როგორც დამოუკიდებელი ტიპი და ის ცალსახად დამოუკიდებელი ადამიანია, აბსოლუტურად სწორად თქვი, ადამიანია, გაიყვანოს ყველგან იქ სადაც Space-ი შეძლებს საკუთარი თავის დამკვიდრებას. ჩვენ მოვიყვანეთ მაგალითი, სადაც TBC არის, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, Space ექნება ამბიცია, რომ იყოს იქ, სადაც ბანკი არ არის წარმოდგენილი თავისი გინდა აქტივით ან წარმომადგენლობით თუნდაც რა ნებისმიერ. მე მგონია რომ ამბიცია ეს არის და პარტნერშიპის საბოლოო თემა ალბათ ეს არის. ცალსახად ესაა, სამწუხაროდ გიორგი ვერ გეტყვი იმ ქვეყნებს რომელსაც განვიხილავთ რა, მაგრამ შემიძლია თქვა რომ განვიხილავთ რამოდენიმე ვარიანტს და TBC-მ გააცხადა უკვე რომ 10 მილიონი მომხმარებლის ყოლა უნდა და გააცხადა რომ 10 მილიონს საქართველოში ვერ აკრიფავს ბუნებრივად და ანუ აღარ გვინდა ამას ვერ ვლაპარაკით, ხადია რომ ხო, მათემატიკა და არითმეტიკა განახოს სხვა ქვეყანაში უნდა
გავიდეთ. აქედან გამომდინარე, ზუსტად მაგაზია საუბარი, რომ ესეთი აპლიკაციებით, როგორიც არის Space-ი, ან როგორიც არის სხვა TBC ჯგუფში არსებული აპლიკაციები, ხო? ჩვენ შევეცდებით, რომ user base-ი, ანუ user-ების მომხმარებლების ოდენობა ავკრიფოთ სხვა რეგიონში და სწორედ ეგ არის სტრატეგია, რომ ჩვენ მივხვდით, რომ საქართველოში იმდენად მაგრად ვაკეთებთ იმას, რასაც ვაკეთებთ და ეს ცოდნა იმდენად დაგროვდა და იმდენად დიდ მასშტაბს მოითხოვს, რომ ვიფიქრეთ, რომ ხო არ გავწდეთ ფარგლებს, რატომ არ უნდა გავიდეთ? თუ არის ისეთი ჯგუფები, როგორიც არის OTP გრუპი უნგრეთიდან, რომელმაც დაიწყო უნგრეთში ბენკინგით და ეხლა მთელ ევროპაზეა მოდებული, თუ არის რა ვიცი, სხვა ძალიან ბევრი მაგალითი. რატო არ შეიძლება რომ ჩვენ იგივე გავაკეთოთ ციფრულად, ძალიან იაფიანი მოდელით და ძალიან მაღალხარისხიანი მოდელით და Space-ი ამის ერთი კონკრეტული მაგალითია. ძალიან მაგარი ამბავი. მე აუცილებლად დაუბრუნდები კიდევ ცალკე ამ თემას, როცა პატარა კარგი გემრიელ მოკვლევას გავაკეთებ ჩემთვის. იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ არ გავატაროთ უბრალოდ Space-ის და Visa-ს ეს პარტნიორობა. ვერ გაივლის. ესეთ იმაზე. არ გამოდის. ხო, არ უნდა გავატაროთ არც შემთხვევაში თუ გულში მატკივრობ ქვეყანას და თუ გულში მატკივრობ მის აქაურ პროდუქტებს. კარგი, მადლობა დიდი ნიკას მოგვიანებისთვის. ნიკა ქურდიანი, TBC-ის გენერალური დირექტორის მოადგილე. მოდი ნიკას გავაცილებთ და სულ მალე რეკლამის შემდეგ იბრუნდებით. გადაცემის სპონსორია Nova. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. გადაცემის სპონსორია დეველოპერული კომპანია კინორი. ფრანგული სამშენებლო გამოცდილება საქართველოში. Sumo. გაიმარტივეთ ზებნა ბეთვაილის ხმოვანი ასისტენტის მეშვეობით. გააგზავნე ამანათი იტალიასა და საბერძნეთში საქართველოს პოსტით საუკეთესო ფასად. იტალია 1 კილოგრამი მხოლოდ 2 ევროდან. საბერძნეთი კი 1 კილოგრამი მხოლოდ 1.5 евро. ყოველთვის შეგიძლია გაუზიარო სითბო და გაუგზავნო განსაკუთრებული ამანათი საყვარელ ადამიანებს. საქართველოს პოსტა ემიგრანტებისთვის. სამზარეულოს პროფესიონალური დანადგარები და ელექტრომოწყობილობები. ჭურჭლის და აქსესუარების მრავალფეროვანი არჩევანი. მაგიდი სერვირება სასტუმროებისთვის და რესტორნებისთვის. გასტროტეკი, ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. დაგვიკავშირდით ნომერზე 295 66 33. განსაკუთრებული აქცია ავერსის 25 წლის იუბილესთან დაკავშირებით. შეიძინე 25 ლარის პროდუქცია და მიიღეს შანსი გახდე მომენტალურად 250 ლარიანი ვაუჩერის მფლობელი. ყოველდღე გამოვავლენთ რამდენიმე გამარჯვებულს. ავერსი 25 წელი მუდამ თქვენი ერთგული. იმუშავე ონლაინ. შეიძინე ონლაინ. იყავი ონლაინ ბილაინთან ერთად. 10 გიგაბაიტი, მხოლოდ 15 ლარა. ბილაინი ასწორებს. დეტალები, რომელიც ერთად და ცალ-ცალკე ქმნის საერთო საქმეს. იმ ღირებულებებს, რომელსაც მოდუსის ქსელი უკვე 20 წელია ემსახურება. ვაწარმოებთ საქართველოში, ასევე მსოფლიო ბაზრიდან გაწვდით პროდუქციის მრავალფეროვან არჩევანს. ჩვენი გუნდი გემსახურებათ უმაღლესი სტანდარტებით. ჩვენთვის მნიშვნელოვანია თქვენთან ურთიერთობა. მადლობა 20 წლიანი მეგობრობისთვის. საგართმევთ სამებს და გაგიტაცებთ ნოვას საწარმოში, სადაც 200-ზე მეტი ქართული პროდუქტი იქნება. მადლობა 13 წლიანი ერთგულებისთვის. თქვენ ირჩევთ ქართულს და ჩვენ გვაძლევთ мотиваციას შევქმნათ მეტი ქართული პროდუქტი. 13 წელი თქვენს გვერდით. ერთად ვქმნით ქართულს. შეიძინე ტივოლი და მიიღე საჩუქარი ელექტროსკუტერი. ბუნებრივი აირის გამოყენებისას უნდა იცოდეთ. კატეგორიულად დაუშვებელია გაზზე მომუშავე მოწყობილობების დამონტაჟება სააბაზანო ოთახში. გაზის გაუმართავი ხელსაწყოებისა და არასტანდარტული საკვამლე თუ სავენტილაციო არხების მოხმარებისას შესაძლებელია მომწამლელი CO-ს გამოყოფა, რომელიც უფერო, უსუნო და სიცოცხლისთვის ძალიან საშიშია. გარემოში CO-ს 0.5%-ით დაგროვება 20-30 წუთში ახდენს ადამიანზე სასიკვდილო ზემოქმედებას, ხოლო 1%-ის შესუნთქვისას 1-2 წუთში იწვევს სიკვდილს.
იყავით ყურადღებით, თუ გაქვთ ეჭვი, რომ თქვენს ბინაში გაზის დანადგარები არასწორადაა დამონტაჟებული, მიმართეთ თქვენს მომსახურე გაზის გამანაწილებელ კომპანიას. 29 ნოემბერს სალვე ჯგუფი მულტიფუნქციურ სივრცეში მონოჰოლი წარმოგიდგენთ ლეგენდარულ მუსიკალურ კოლექტივს სახე. ბილეთების შეძენა შესაძლებელია თიკეტშიზე. საინფორმაციო მხარდაჭერა ფორტუნა პლუსი, TV პირველი, პრაიმ ტაიმი. სოფლის მეურნეობისა და კვების მრეწველობის მე-19 საერთაშორისო გამოფენა 20-22 ნოემბერს. ყველაფერი მათთვის, ვინც სოფლის მეურნეობის სფეროთია დაინტერესებული. თბილისის საკონცერტო დარბაზში 30 ნოემბერს დეპატიჟებით ჩემ შემოქმედებით საღამოზე. თბილისის სიმფონიური ორკესტრთან და მაესტრო ვახტანგ კახიძესთან ერთად თქვენთვის საყვარელი მომღერლები შეასრულებენ ჩემ სიმღერებს. გელით სიყვარულით თქვენი მაცაცო. უალინგ ჯგუფი გთავაზობთ ოჯახურ მეგობრულ გარემოს. დაცულ საცხოვრებელ კომპლექსს. 3 წლიანში და უპროცენტო განმავლობას და დასრულებულ ბინას, სადაც გადასვლას პირველადი შენატანის შემდეგ შეძლებთ. უალინგ ჯგუფი. სრულყოფილი გარემო შენი ცხოვრებისთვის. დაფიქრდი სადღრი. ეს ქვეყანა შენია. დაიცავი გარემო შენ გარშემო. როცა გარშემო ფასები ყველაფერზე იზრდება, მაკდონალდსი თავისი ერთგული მომხმარებლებისთვის აკლებს ფასებს. დააგემოვნეთ Big Tasty 4 ახალი გემოთი, საქონლის ხორცით, ქათმით, ბეკონით, ჰალაპენიოთი და რაც მთავარია, ნაკლებ ფასად ჩვენი ერთგული მომხმარებლებისთვის. გადაცემის სპონსორია Nova. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. გადაცემის სპონსორია დეველოპერული კომპანია კინორი. ფრანგული სამშენებლო გამოცდილება საქართველოში. სალომე ზურაბიშვილის პრეზიდენტობის პერიოდში ავლაბრის რეზიდენციის შენახვა მილიონამდე დაჯდა. სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის მონაცემების თანახმად ავლაბრის რეზიდენციის კომუნალურები და შენობის და მიმდებარე ტერიტორიის მოვლა, ამასთან გენერატორებისათვის საჭირო დიზელი სახელმწიფოს 10 თვის მანძილზე 9 მილიონ ლარზე მეტი დაუჯდა. ავსტრიულმა კომპანია ILF-მა, რომელიც სამგორი ლილო აეროპორტის მიწის და მეტროს ხაზის ტექნიკურ-ეკონომიკური კვლევის ჩატარებაზე იყო პასუხისმგებელი, მუშაობა დაასრულა. მერიას ჯერ გადაწყვეტილი არ აქვს, უღირს თუ არა 150 მილიონი დოლარიანი პროექტის განხორციელება. პრემიერმა საპენსიო ასაკს მიღწეული მასწავლებლების პენსიაზე გაცილების მეორე ეტაპზე განაცხადა. გიორგი გახარიას ინფორმაციით, მასწავლებლების პენსიაზე გაცილებისათვის სრული დაფინანსება პირველ ეტაპზე კი სისტემიდან 6450 მასწავლებელი წავიდა. TAV Airports-ი ყაზახეთის ალმათის საერთაშორისო აეროპორტის შეძენას გეგმავს. კომპანიის მფლობელის ფრანგული APD გრუპის მიერ გავრცელებული პრეს-რელიზის მიხედვით, TAV ყაზახეთის ყველაზე ხალხმრავალი ქალაქის ალმათის საერთაშორისო აეროპორტის შეძენაზე მუშაობს. საქართველოს კი კორეის რესპუბლიკასთან საჰაერო მიმოსვლის შესახებ შეთანხმებას აფორმებს. თბილისის განვითარების ფონდი პროექტ ახალი თბილისის ისტორიული ძეგლების რეაბილიტაციის ფარგლებში წინამძღვრიშვილის ერთში სარეაბილიტაციო სამუშაოებს იწყებს. პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე გადასასვლელად მომზადებული კანონპროექტი ჩავარდა. 113 საჭირო ხმის ნაცვლად კენჭისყრაზე ცრულების მომხრე პარლამენტში მხოლოდ 101 დეპუტატი აღმოჩნდა. გუშინ საკმაოდ ემოციური და ხმაურიანი პროცესები დაიწყო. უმრავლესობა დეპუტატების ნაწილმა დატოვა. ქუჩაში აქციები განახლდა. ეროვნულ ვალუტამ ყინციერი რეაგირება მოახდინა და შედეგიც გვაჩვენა. 4 მიასედით გაუფასურდა. ის 1 დოლარის ფასი 2 ლარი და 96 თეთრი გახდა. გუშინდელი პროცესები დაიწყო მას შემდეგ, რაც
ქართულ მოლოცნებამ და მისმა თავმჯდომარემ 4 თვის წინ საჯარო თქმული პირობის შეძრულება ვერ შეძლო. ან არ შეძლო. მას კიდევ ერთხელ ვაზუსტებ, მეორე ტურისტების კლებაზე, ვალუტის გაუფასურებაზე, ინვესტიციის ნაკლებობაზე, სხვა დანარჩენ თემებზე კითხვებზე პასუხებისას ისრების სხვა მიმართულებით რომ გადაიწევს, ინფორმირებულები რომ ვიყოთ რა ხდებოდა სინამდვილეში და როგორი ქრონოლოგიით. ვიღაცის წუხელი, შფოთის თუ ოსკარის გარეშე დარჩენილი შესრულების შემდეგ ქვეყანა ახალი გამოწვევის წინაშეა. საკმაოდ რთული პოლიტიკური პროცესები გველდება, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ დაისტარტა. დაიწყო და ამას ყველაზე კარგად ის ბიზნესი გრძნობს, რომელიც ჩვენი რესპონდენტი მუდმივად არის და ყველაზე მტკივნეულადაც აღიქვამენ ამ ყველაფერს. თელმე ჩვენმა თაობამ 30 წელიწადი პარლამენტის დღევანდელი გადაწყვეტილებით დავკარგეთ ეს ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭოს პრეზიდენტმა სანდრო ჭუმბურიძემ BMG-სთან გუში თქვა. ასეთი გამოხმაურება იყო პარლამენტის გადაწყვეტილებაზე, როდესაც კონსტიტუციაში შესატან ცვლილებებს საკანონმდებლო ორგანომ მხარი არ დაუჭირა. ცვლილებები კი ითვალისწინებდა იმას, რომ პროპორციული საარჩევნო სისტემა 2024 წლის ნაცვლად უკვე 2020 წელს უნდა ჩატარებულიყო. პირველ რიგში ძალიან გულიმწყდება, რომ თელმა ჩემმა თაობამ 30 წელიწადი პრაქტიკულად აი დღევანდელი პარლამენტის გადაწყვეტილებით დავკარგეთ. დავკარგეთ, იმიტომ რომ ეს არის ტიპიური პოსტსაბჭოთა დემოკრატიის მაგალითი, რაც ჩვენ დღეს ვნახეთ, იმიტომ რომ არ შეიძლება წახვიდე ხალხის ნების წინააღმდეგ. ეს კატეგორიულად მიუღებელია ჩემთვის პირადად და ასევე მე ვფიქრობ ქართული საზოგადოებისთვის, მაგრამ ყველაზე მთავარი ის არის, რომ ამ გადაწყვეტილებით, პარლამენტის ამ გადაწყვეტილებით ვანგრევთ არა მარტო დემოკრატიულ პრინციპებს და ქვეყნის განვითარებას ვაჩერებთ, ვანგრევთ ელემენტარულად ბიზნესს. ის რაც პარლამენტში მოხდა, დღესთვის დეპუტატის მანდატის მქონეთა მონაწილეობით საერთაშორისო პარტნიორებისთვის და საელჩოებისათვის განცხადებების მიზეზი გახდა. ის რომ საარჩევნო სისტემა უცვლელი რჩება, ეს ერთი საკითხია და მეორე პოლიტიკურ ველზე უკვე თავად არჩევნების ბედია. თუმცა ის რომ ახლა რთულია ვინმე ინვესტორები იშოვოს, ეს ცხადია. მაიკლ ქაუგილისთვისაც. თავად იყო ჩართული ეკონომიკური ატაშეების ინტერვიუირების პროცესში და სირთულეებს ხედავს მათ სხვათა შორის იმაშიც, რომ პრემიერის გადაწყვეტილებით გიორგი გახარიამ ეკონომიკური ატაშეები საგარეო საქმეთა სამინისტროს დაუქვემდებარა და არა ეკონომიკის სამინისტროს. არა და ქაუგილი იმასაც ამბობს, რომ საქართველოს ინვესტორები მთელი მსოფლიოდან სჭირდება და ამისთვის იდეაში კარგი გარემოც გვაქვს. გვჭირდება ხალხი, ინვესტორები, მთელი მსოფლიოდან, რომლებმაც ყურადღება უნდა მიაქციონ საქართველოს. ქვეყანას კარგი რეიტინგები აქვს ბიზნესის კეთების მიმართულებით. ჩვენც არაერთ პუბლიკაციაში გამოვყოფთ საქართველოს უპირატესობებს. დიახ, პირდაპირ უცხოური ინვესტიციები მცირდება, თუმცა ამასაც აქვს თავისი მიზეზი. მაგალითად, რამდენიმე დიდი პროექტი დასრულდა ქვეყანაში, როგორიცაა BIP-ის პროექტი. არ მოგწონს გაცვლითი კურსი, არ მოგწონს რაც ხდება ზოგადად, მაგრამ სხვებთან შედარებით უკეთეს სიტუაციაში ვართ. დიახ, ჩვენ გვაქვს პატარ-პატარა ბომბები გზაზე, თუმცა მთლიანობაში ტრაექტორია სწორია. არ გვაქვს საუკეთესო სისტემა, მაგრამ ჯერა, რომ არსებობს პოლიტიკური ნება, რომ გაგრძელდეს ცვლილებები, ვიყურებოდეთ დასავლეთისკენ. როცა დავინახავთ, რომ ეს ასე აღარ აკპირდებით, დიდ ხმაურს შევქმნით. ქვეყანაში ეკონომიკური გარემოს შეფასება დადებით იყო გუშინ ჩეხეთის მისიის ხელმძღვანელის მოადგილის მხრიდანაც, რომელიც ამბობს, რომ ყველა საერთაშორისო რეიტინგი ამას ადასტურებს და ჩვენ შეგვიძლია პრინციპში იგივე თქმა. ზოგადი ეკონომიკური და საინვესტიციო გარემო ქვეყანაში ძალიან კარგია. ყველა საერთაშორისო რეიტინგი ამას ადასტურებს და ჩვენც იგივე თქმა შეგვიძლია. ერთადერთი რამ რის შეცვლასაც ამ დროისთვის ვისურვებდით, დაკავშირებულია სახელმწიფო შესყიდვებთან. ორ საკითხს გამოვყოფდი. ხშირად სახელმწიფოს მიერ გამოცხადებულ ტენდერებში მონაწილეობისთვის ძალიან ცოტა დროა გამოყოფილი, რის გამოც კომპანიები ვერ ასწრებენ ტენდერისთვის მომზადებას. კიდევ ერთი პრობლემა ისაა, რომ ტენდერებში გამსაზღვრელი ფასია და შეთავაზების სხვა ასპექტები, როგორიცაა სერვისი ან გარანტია, არ არის მხედველობაში მიღებული. ბიზნესის პირობებზე როცა ვსაუბრობთ, საინტერესოა რა თქმა უნდა შეფასება სხვადასხვა თემაზე. ამერიკის სავაჭრო სამრეწველო პალატის ხელმძღვანელმა გუშინ BMG-სთან შრომის კოდექსით შეაფასა პროექტი. ამ შრომის კოდექსისა ქაუგილი ამბობს, რომ ბიზნესს სურს დარწმუნებული იყოს, რომ ცვლილებები ზიანის მომტანი არ იქნება. ძალიან კონსერვატიული მიდგომა გვაქვს შრომის უსაფრთხოებასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, არავის სურს ვინმე დაშავდეს სამუშაო პროცესში. ასევე ადამიანის უფლებები უნდა იყოს დაცული, თუმცა ყველაზე მნიშვნელოვანი კითხვაა, რამდენად ჩორს მივდივართ ამ კუთხით. მაგალითად, ორი სამუშაო ადგილის აკრძალვა, სამუშაო საათები არის ბევრი პრობლემური საკითხი ამ ცვლილებების პროექტში. პირველ რიგში უნდა ითქვას, რომ ეს რთულად აღსრულებადია და არ ვფიქრობთ, რომ ეფექტური იქნება. რამდენიმე წლის წინ, სანამ შრომის კოდექსში შევიდოდა ცვლილებები, კანონმდებლობა ნამდვილად იყო კომპანიების მხარეს. და ნაკლებად იცავდა დასაქმებულს, თუმცა ჩვენ მაშინ შევძელით და დავაბალანსეთ ცვლილებები, ახლაც იგივე უნდა გავიმეოროთ.
best for the businesses. საქართველოს დღეს არ არის მწიფე იმ დოზით, რომ ასეთი რთული რეგულაციები შემოიღოს. ეს უკვე TBC დაზღვევის გენერალური დირექტორის პატა ღაძაძის შეფასება შრომის კოდექსში დაგეგმილ ცვლილებებზე. როგორც ის ამბობს, აუცილებელია გაკეთდეს წინასწარი შეფასება, თუ რა შედეგს მოგცემს ეს ცვლილებები. ღაძაძე განმარტავს, რომ შრომის უსაფრთხოების ნაწილში შესაძლოა გარკვეული ცვლილებების საჭიროება იყოს, თუმცა არა იმ დოზით, რა დოზითაც შემოთავაზებულია კონკრეტული პირების მიერ. ეს არ არის პრიორიტეტი, საერთოდ არ არის პრიორიტეტი. აი საერთოდ არ არის პრიორიტეტი დღევანდელ მოცემულობაში, თუმცა ფიქრობ, რომ გარკვეული ცვლილებები საჭირო არის. გარკვეული ცვლილებებში გულისხმობ, ძალიან ზოგადი რო არ იყო, გულისხმობ შრომის უსაფრთხოების ნაწილს, თუმცა არა ისე, რომ რა ფორმითაც არის შემოთავაზებული, რომ საყოველთაოდ ყველამ უნდა იზრუნოს და გადაიხადოს და ტვირთად დააწვეს. ესეთი ფორმატები მიღებულია დიდი ეკონომიკების, დოვლათი, სადაც დაგროვილია იმ ქვეყნის და იმ მოქალაქეებისათვის. და საქართველოს დღეს არ არის მწიფეთ იმ დოზით, რომ ასეთი რთული რეგულაციების დააქცეპტოს და შემოიღოს. როგორი იქნება შემდეგი თვეები, ეს გამოჩნდება და ამ კანონპროექტზე საერთოდ მსჯელობისთვის ეცლება თუ არა. ვინმე გასული 3 კვარტალის მონაცემით კი საქსტატის დათვლით ქვეყანაში 3.400.000 საერთაშორისო მოგზაური შემოვიდა, ეს შარშანდელზე 4.6%-ით მეტია. საქსტატის ინფორმაციით 41.6%, აქედან 31-დან 50 წლამდე ასაკის მოქალაქე იყო. საერთაშორისო ვიზიტორებმა 2.200.000 შეადგინა, საიდანაც 1.900.000 ტურისტული ვიზიტია. ვიზიტორების 67.3% ტურისტი იყო, ექსკურსიანტების ნაწილი კი 26.3%. ვიზიტორების შემთხვევაში 6.4% აღერიცხა როგორც ტურისტი და ასევე ექსკურსიანტი. ვიზიტებისას გათეული ღამეების საშუალო რაოდენობა ამ მონაკვეთში 4.8% შეადგინა. განმეორებითი ვიზიტი კი 69.4% შემთხვევაში დაფიქსირდა. 2019 წლის მესამე კვარტალში ქვეყანაში არარეზიდენტი ვიზიტორების მიერ ყველაზე მეტი ვიზიტი 52.8% დასვენების, გართობის და რეკრეაციის მიზნით იყო განხორციელებული. საქსტატის ეროვნული სამსახურის ინფორმაციითვე ვიზიტების უმრავლესობა თბილისსა და აჭარაში შედგა. საანგარიშო პერიოდის მიხედვით ასევე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ვიზიტების გათეული ღამეების საშუალო რაოდენობა 2018 წლის მესამე კვარტალთან შედარებით არის 4.1%-ით ნაკლები. განხორციელებული ვიზიტების 79.4% კი განმეორებითი სახის სტუმრობა იყო საქართველოში. საინვესტიციო და მარკეტინგული საკონსულტაციო კომპანია არია ნატანებში 50 მილიონიანი პროექტისათვის ინვესტორს ეძებს. კომპანიის მმართველი პარტნიორი ნინო ჯინჯოლავა ამბობს, რომ ამ დროისთვის მოლაპარაკებები ორ უცხოურ კომპანიასთან მიმდინარეობს, იტალიურ და ყატარულ ჯგუფებთან. საუბარია მრავალფუნქციური ობიექტის მშენებლობაზე, რომელიც იახტ კლუბს, სასტუმროს და პრემიუმ კლასის ვილებს მოიცავს. პროექტი, რომელიც მდებარეობაც არის ნატანებში, შავი ზღვის სანაპირო ზოლზე, გულისხმობს მრავალფუნქციური რეკრეაციული ტურისტული დანიშნულების პროექტის განხორციელებას, რომელიც რეალურად ერთმანეთში გააერთიანებს სასტუმრო დანიშნულების შენობა ნაგებობებს და საცხოვრებელ მაღალხარისხოვან, ასე ვთქვათ, პრემიუმ სეგმენტზე გათვლილ პრემიუმ ვილებს თუ ასე ვთქვათ აპარტამენტებს. რაც შეეხება პროექტის მოცულობა, რეალურად მისი მოცულობა შეიძლება ითქვას, რომ 50 მილიონზე მეტია, იქიდან გამომდინარე, რომ მასშტაბური პროექტია, როგორც ასე ვთქვათ, მშენებლობის მოცულობის გათვალისწინებით, ასევე მისი მრავალფუნქციური დანიშნულებითაც. საპენსიო დანაზოგის ნახვა შესაძლებელი ინტერნეტ ბანკში გახდა. მომსახურებას მომხმარებელს TBC ბანკის თავაზობს, ამასთან დაკავშირებით შეტყობინება ბანკის კლიენტებს ინტერნეტ ბანკში დაეგზავნათ. ბანკის ინფორმაციით აგროვებითი საპენსიო სქემის მონაწილეობს მათ მიეცემათ შესაძლებლობა, რომ ინტერნეტ და მობაილ ბანკის მეშვეობით გაეცნონ ინფორმაცია საპენსიო აქტივების თაობაზე, რომელიც თანხმობის შემთხვევაში მიწოდებული იქნება საპენსიო სააგენტოს მიერ. დეველოპერულმა კომპანიამ M-Quadrat 35 მილიონი დოლარის ობლიგაციების ემისიაზე განაცხადა. კომპანია მომხმარებელს მე-6-ად აძლევს შესაძლებლობას დააბანდოს თავისუფალი ფინანსური სახსრები ობლიგაციებში. სამწლიანი ობლიგაციები დოლარშია დენომინირებული და მომხმარებელს მაღალ წლიურ საპროცენტო განაკვეთს 7.5%-ს თავაზობს, რომლის გადახდაც 9 წელიწადში ერთხელ მოხდება. M-Quadrat-ის ობლიგაციების განთავსება ინვესტიციების მართვის კომპანია Galten Takartმა განახორციელა.
ნავთობისა და გაზის კორპორაცია რამდენიმე თვეში 300 მილიონი ევროს ევროობლიგაციებს გამოუშვებს. კორპორაციის ფინანსური დირექტორის განმარტებით ამ თანხით 2016 წელს გამოშვებული ევროობლიგაციების 250 მილიონი დოლარის მოცულობაზეა საუბარი, რეფინანსირება მოხდება. დარჩენილი თანხა კი დაახლოებით 70-80 მილიონი დოლარი გარდაბანში ახალი რიგით მესამე თბო ელექტროსადგურის მშენებლობას მოხმარდება. ოგბაიძის ინფორმაციით 2012 და 2016 წელს კორპორაციამ ობლიგაციები დოლარში გამოუშვა, ახლა კი ევროშია ემისია გადაწყვეტილი. სოციალური საწარმო, როგორც ბიზნეს სუბიექტი და მისი წვლილი ეკონომიკის განვითარებაში. რატომ არის მნიშვნელოვანი ქვეყნისათვის და რა გამოწვევების წინაშე არიან ისინი ამ თემაზე მარიამ ადამია მუშაობდა. გამოკითხა საქართველოში მოქმედი სოციალური საწარმოები და მოიკითხა საკანონმდებლო ინიციატივაც სოციალურ მეწარმეობასთან დაკავშირებით. როგორ შეუწყობს ხელს ახალი კანონმდებლობა სოციალური მეწარმეობის განვითარებას და რამდენად მაღალია სოციალური პასუხისმგებლობა შეგვიძლია მის მიერ მომზადებულ მასალაში ვნახოთ და ამ თემაზე საუბარს სულ რამდენიმე წუთში უკვე სტუმრებთან ერთად გავაგრძელებთ. ბოლო დროს საქართველოში მზარდი პოპულარობით სარგებლობს მეწარმეობის შედარებით ახალი მიმართულება სოციალური მეწარმეობა, ანუ ბიზნესის სოციალური მიზნებით, რომელიც იყენებს ბიზნესის მიდგომებს საზოგადოებრივი პრობლემების მოსაგვარებლად და მოგებაზე ორიენტირებული საწარმოსგან განსხვავებით აქვს ორი მიზანი: ეკონომიკური და სოციალური. აქედან უმთავრესი მაინც სოციალურია. ამიტომაც მისი მოგება არ იზომება მხოლოდ ფინანსური წარმატებით და გაცილებით მნიშვნელოვანია მისი წვლილი იმ სოციალური პრობლემების მოგვარებაში, რისთვისაც რეალურად შეიქმნა. ის რაც განასხვავებს სოციალურ საწარმოს სხვა ჩვეულებრივი ბიზნესისგან, მე მაინც ვფიქრობ, რომ არის მიზანი, რისთვის შეიქმნა ეს სოციალური საწარმო. ჩვენი მაგალითით სოციალური მაღაზია ეთნოდიზაინი ამის ძალიან კარგი ნიმუშია, იმიტომ რომ როდესაც ჩვენ წლების წინ დავიწყეთ მუშაობა ტრადიციული რეწვის ოსტატებთან და ამ ტრადიციების შენარჩუნებაზე, ჩვენ არ ვიცოდით, რომ ჩვენ სოციალური მეწარმეობის მიმართულებით მივდიოდით. დავიწყეთ პრობლემის შეფასებით, ვიკვლევდით ტრადიციული რეწვის ოსტატებს და რამდენად ის ტრადიციული ხელობები, რომლებსაც ეს ადამიანები ფლობდნენ, პირველ რიგში შენარჩუნებულია ჩვენს ქვეყანაში და რამდენად შეიძლება რომ ეს დარგი მათთვის იყოს ეკონომიურად მომგებიანი. ყველაზე მთავარი, თუნდაც მაგალითად ეთნოდიზაინის შემთხვევაში არის ადამიანების დახმარება, რომ განავითარონ საკუთარი წარმოება, რომელიც მათთვის მოგვიანებით შემოსავლის წყარო უნდა გახდეს. შედეგად ბრენდის ქვეშ დღეს 350-მდე ოსტატია გაერთიანებული მთელი საქართველოდან და მათთვის ეთნოდიზაინი დასაქმების ერთგვარი პლატფორმაა ბაზარზე. ასეთია თითქმის ყველა სოციალური მეწარმეობის რაობა, რომელიც ერთი მხრივ ეხმარება ადამიანებს, მეორე მხრივ კი მნიშვნელოვან როლს ასრულებს ეკონომიკური განვითარების მიმართულებით, რადგან ბიზნესი, რომელიც ზოგადი პრობლემების მოგვარებაზეა ორიენტირებული, ფიქრობს სექტორზე და არა კერძო ფინანსურ კეთილდღეობაზე, მნიშვნელოვანია ქვეყნისთვის და მისი მოსახლეობისთვის. დასაქმება საქართველოში ისედაც ძალიან დიდი პრობლემაა. ძალიან ბევრი ადამიანი არის დაუსაქმებელი სიღარიბის ზღვარსქვევით და ასე შემდეგ. რეალურად სახელმწიფოს ვალდებულება არის ამ ადამიანებისთვის ან ასე ვთქვა სოციალური დახმარება, ან დასაქმების ან სამსახურის მოძიება და ჩვენ შემთხვევაში ვთავაზობთ, რომ ჩვენით დავასაქმებთ, ჩვენ ვასწავლით, ჩვენ ვეცდებით, რომ ეს ადამიანები როგორც პროფესიონალად, ისე ეკონომიკური სტაბილურობა ჰქონდეთ რეალურად. ხო, ანუ საბოლოო ჯამში გამოცდილ პოტერის მისია და ხედვა ძირითადად ეს არის, რომ ჩვენ სახელმწიფოს ხელს უწყობთ იმას, რომ ვასაქმებთ ადამიანებს, რომელთა ეკონომიკური სტაბილურობა ექნება ჩვენ ქვეყანაში და ასევე პროფესიას ისწავლენ, შეიძენენ ახალს, რომელიც მომავალში ისევ მათი პიროვნული და ეკონომიკური სტაბილურობის შეუწყობს ხელს. ანუ პოტერია ძირითადად იმ ქალბატონების დასაქმებას უზრუნველყოფს, რომლებიც კანონთან კონფლიქტში არიან და უჭერთ საზოგადოებასთან რეინტეგრაცია. ამიტომაც სოციალური საწარმო ეძებს ქალბატონებს, რომლებსაც ჯერ შეასწავლიან თიხასა და კერამიკაზე მუშაობას, დაეუფლებიან ახალ პროფესიას და შემდეგ დასაქმდებიან. ამ ყველაფრის მიზანი კი ისევ და ისევ ქალების გაძლიერებაა ქვეყანაში. ამ ეტაპზე არის ორი ადამიანი დასაქმებული ჩვენთან კანონთან კონფლიქტში მყოფი ქალბატონი, რომელმაც გაიარა ჩვენთან გადასამზადებელი კურსები, სამთვიანი კურსები გაიარეს და შემდეგ დასაქმდნენ ჩვენთან უკვე ერთ-ერთი ქალბატონი უკვე 5 თვე დასაქმებულია, ფაქტობრივად რო გაიხსნა იქიდან სწავლის პროცესში იყო და შემდეგ უკვე ახლა მუშაობს, აი რასაც ხედავთ აქ ფაქტობრივად 80% მისი გაკეთებულია.
დღესდღეობით მთავარი პრობლემა ამ მიმართულებით საქართველოში არის დაბალი სოციალური პასუხისმგებლობა და რეალურად არ არის დაფასებული საზოგადოების მხრიდან სოციალური საწარმოების შრომა. ამიტომაც ასეთ ქვეყანაში მნიშვნელოვანია კანონის არსებობა სოციალური მეწარმეობის შესახებ, რომელიც გაზრდის ცნობადობას ამ მიმართულებით. საქართველოში ჯერჯერობით არ არსებობს სოციალური მეწარმეობის გამსაზღვრელი ოფიციალური იურიდიული ტერმინი და მისი მარეგულირებელი საკანონმდებლო ბაზა ან მექანიზმი. შესაბამისად, ნებისმიერ ორგანიზაციას თუ კომპანიას აქვს შესაძლებლობა გამოიყენოს თვითმინიჭებული სტატუსი სოციალური საწარმო ბაზარზე კონკურენტული უპირატესობის მოსაპოვებლად. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ დიფერენცირება მოხდეს სოციალური საწარმო საქმიანობასა და ჩვეულებრივ ბიზნესებს შორის, იმიტომ რომ მე მიმაჩნია, როდესაც რაღაცა თემას და საკითხს არ აქვს სტატუსი, ფაქტობრივად მისი არაღიარება არის ამ საქმიანობის მაშინ, როდესაც სოციალური მეწარმეები განსხვავებული სამოქმედო მექანიზმები აქვთ მათ და ძალიან მნიშვნელოვანია პირველ რიგში ცნობადობის ამაღლების თვალსაზრისით. სოციალური მეწარმეები კერძო სექტორში ამკვიდრებენ ეთიკურ სტანდარტებს, ხოლო საზოგადოებრივ სექტორს ახალ გამოწვევებს უსახავენ, თუმცა გამოწვევები და დაბრკოლებები არც თავად მათ აკლიათ. ამიტომაც უკვე რამდენიმე წელია ევროკავშირი მხარს უჭერს სოციალურ მეწარმეობას და მუშაობს მათი განვითარების მიმართულებით. საკონსულტაციო თუ სატრენინგო მომსახურების შეთავაზებით, მცირე გრანტებით და რაც მთავარია, საკანონმდებლო ინიციატივის მხარდაჭერით. ამ ეტაპზე არ გვაქვს დაწყებული მასშტაბური წარმოება და გამომდინარე აქედან ვერ მოხერხდა რომ მრავალ ობიექტში გაგორცელებინა ჩვენი თამაში, თუმცა ეს არ როგორც პროდუქტი, არამედ შეგვიძლია როგორც სერვისი ისე გავავრცელოთ და განვახორციელოთ სხვადასხვა ღონისძიებები და აქტივობები, რომელშიც ჩაერთვებიან სხვადასხვა ინტერესის მქონე ადამიანები. ასე რომ სოციალური მეწარმე არის ცვლილებების აგენტი, რომელიც ხელს უწყობს საზოგადოებრივი სიკეთის შექმნას და ცხოვრების სტანდარტების ამაღლებას ქვეყანაში. სწორედ ამიტომ სოციალური მეწარმეობა არის ბიზნეს მოდელი, ორგანიზაცია ადამიანებისთვის. ამ არაჩვეულებრივი ისტორიის სიუჟეტის ავტორი და მთხრობელი მარიამ ადამია, რომელიც გუშინ იუბილარი იყო, არ შემიძლია გაუშვა შანსი ხელიდან და კიდევ ერთხელ მას არ მიულოცო, ეს საჯაროდ გუშინდელი დაბადების დღე, ბამბუკივით იზრდება და ერთ-ერთი გამორჩეული არის BMG-ის გუნდის წევრებიდან და ეს სიუჟეტიც ამის დასტური არის. რადგან როცა სოციალური მეწარმეობის შინაარსის და მნიშვნელობის განმარტებაზე მიდის საუბარი, მე უბრალოდ დიდი მეც ვიტოვებ, რომ საქმიანი დილის მაყურებელს აღარ სჭირდება ბევრი განმარტება, თუმცა ამისთვის მაინც ბევრს საუბრობთ და გიყვებით და გპირდებით. არც მომავალში დაგზარდებით. და ძალიან ბევრ საინტერესო ისტორიასაც და კონკრეტულ მაგალითსაც გაგაცნობ. ზოგადად მოგებაზე ორიენტირებული საწარმოსაგან განსხვავებით სოციალურ საწარმოს აქვს ორმაგი მიზანი: ეკონომიკური და სოციალური. აქედან უმთავრესი არის სოციალური. ეკონომიკური მიზანი გახლავთ მხოლოდ საშუალება, მეორე უფრო მნიშვნელოვანი სოციალური მიზნის მისაღწევად. და აქედან გამომდინარე სოციალური საწარმოს მოგება არ იზომება მხოლოდ ფინანსური წარმატებით. გაცილებით მნიშვნელოვანია წვლილი იმ სოციალური პრობლემის მოგვარებაში, რისთვისაც ის შეიქმნა. სოციალური მეწარმეობის საკანონმდებლო რეგულაციების საკითხი კი საკანონმდებლო სივრცეში 2015 წლიდან განიხილება, 2018 წლიდან კი პარლამენტი განიხილავს დეპუტატთა ჯგუფის მიერ ინიცირებულ კანონპროექტს სოციალური მეწარმეობის შესახებ, თუმცა დღეისათვის კანონპროექტი ისევ საკომიტეტო განხილვების ეტაპზეა დარჩენილი. არც ძალიან სხვა კანონპროექტებს აგდებენ ძირითადად, მაგრამ საინტერესო მსჯელობა ამ თემაზე აუცილებლად მოუწევთ. არა და თემა უნიშნელოვანესია, ძალიან ბევრი ადამიანის ცხოვრების გამსაზღვრელიც კი შეიძლება იყოს. მნიშვნელოვანია საქართველოს კანონმდებლობაში ცნების იურიდიული დეფინირება, რომელმაც ხელი უნდა შეუწყოს სოციალური მეწარმეობის ხელშემწყობი გარემოს ფორმირებას და მისცეს შესაძლებლობა როგორც საზოგადოებრივ, ასევე კერძო და სახელმწიფო საჯარო სექტორებსაც შეიმუშაონ დაგეგმონ განახორციელონ სოციალური მეწარმეობის ხელშემწყობი ინიციატივები და პროგრამები. სოციალურ საწარმოებზე ზოგადად საერთოდ ეს თემატიკის სამოწევა მე პირადად ვერ წარმომიდგენია ამ რესპონდენტის გარეშე და ამიტომაც ყოველთვის როცა ამ თემაზე ვიწყებ საუბარს ვცდილობ რომ გიგა ჩიტიშვილი სტრატეგიული კვლევების და განვითარების ცენტრის
სოციალური მეწარმეობის პროგრამის მენეჯერი იყოს ჩვენთან ერთად გიგა დილამშვიდობის. და ძალიან ვხარობ, რომ ჩვენთან ერთად არის ასევე ნანა ჩქარეული. იგი იკორთას სოციალური საწარმოს დამფუძნებელი და ასევე სოციალურ მეწარმეთა ალიანსის გამგეობის თავმჯდომარეა. მოგესალმებით. დილამშვიდობის. გვადლობთ მობრძანებისთვის. დავიწყოთ. მოდი დავიწყოთ იმ თემით, რომელსაც აქვს ერთ-ერთი გადაწყვეტილი მნიშვნელობა გარდა ცალკეულ ინიციატივებისა, ეს არის საკანონმდებლო ბაზა, რომელიც სჭირდება დღეს საქართველოს იმისათვის, რომ სოციალური მეწარმეობა განვითარდეს. გიგა, შენგან დავიწყოთ, რა გვჭირდება იმისათვის, რომ ეს თემა არ იყოს მხოლოდ დონორებზე, ერთჯერად პროექტებზე. აი რა დავაკილეთ შეძავალში, რატო არის მნიშვნელოვანი, რომ ეს დეფინირება მართლა არსებობდეს, როგორც ჩანაწერი და იყოს გამყარებული საქართველოს კანონმდებლობით. პირველ ყოვლისა კიდევ ერთხელ დიდი მადლობა იმისთვის, რომ მუდმივად უჭერთ სოციალური მეწარმეობის ცნებას და კონცეფციას მხარს ქვეყანაში. ძალიან მნიშვნელოვანი აღნიშნოთ, რომ ევროპის ბევრ ქვეყანაში, განსაკუთრებით ისეთ სახელმწიფოებში, სადაც სოციალური მეწარმეობა განვითარებულია, ყველგან არსებობს მორგებული საკანონმდებლო ჩარჩო რეგულაციები სოციალური მეწარმეობის მიმართულებით. ჩვენ ამ ეტაპზე 2015 წელს, როცა დავიწყეთ მუშაობა, ჩვენი მისია არის, რომ ჯერჯერობით განვსაზღვროთ უბრალოდ ცნება იურიდიულად და ეს იქნება კარგი შესაძლებლობა იმისთვის, რომ სტატისტიკური ინფორმაცია გქონდეს სოციალური საწარმოების განვითარების ტენდენციებთან დაკავშირებით, ასევე მომავალში შემუშავდეს უკვე მორგებული სახელმწიფო მხარდაჭერის მექანიზმები ამ მიმართულებით, რაც ჯერჯერობით, რა თქმა უნდა, არ არსებობს და ვერც იარსებებს, მანამ სანამ იურიდიულად არ მოხდება ამ კონცეფციის განსაზღვრა. ეს არის ძირითადი მიზანი, რასაც ისახავს მიზნად სწორედ ამ საკანონმდებლო ჩარჩო რეგულაციების შემოღება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან ბევრს მოიცავს, იმიტომ რომ სოციალური საწარმო შეიძლება იყოს, რა ვიცი, უბნის მაღაზიიდან დაწყებული, მსხვილი წარმოებით გაგრძელებული ნებისმიერი ფორმა. რა უნდა მოერგოს ძირითადად, აი რა კრიტერიუმებით შეიძლება, რომ საერთო იყოს ამ ნებისმიერი მიმართულების საწარმოსათვის. სოციალური საწარმოების ეს ძირითადი არსი გულისხმობს იმას, რომ კონკრეტულ სოციუმში კონკრეტული სოციალური პრობლემა გვარდებოდეს ბიზნეს მიდგომებით. ეს სწორად აღნიშნეთ, რომ შეიძლება მსხვილი საწარმოდან დაწყებული მცირე საწარმოთი დამთავრებული ნებისმიერი სახის საქმიანობა იყოს, თუმცა მთავარი არის, რომ პრიორიტეტი და საქმიანობის სფერო განსაზღვრული იყოს სწორედ იმ პრობლემიდან გამომდინარე, საიდანაც ამოდის სოციალური საწარმო და იმ მისიიდან გამომდინარე, რის მიღწევასაც ისახავს ის მიზნად. და არა პირიქით, მაგალითად, როგორც ბიზნეს საქმიანობის შემთხვევებში ხდება, როდესაც ბიზნეს საქმიანობის ფორმას იწყებენ ხოლმე და შემდგომ თუ თქვათ იქნება ნებელობა აგვარებენ ხოლმე გარკვეულ სოციალურ პრობლემებს, რასაც ქვია უკვე კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობა. ანუ ეს არის განსხვავება სოციალურ საწარმოს და ბიზნეს ორგანიზაციას შორის. აი ამ გარემოებების არარსებობა დღეს რამდენად უქმნის სოციალურ საწარმოებს პრობლემას ან რამდენად უშლის ხელს, რომ ისინი განვითარდნენ, იყვნენ უფრო ბევრად მასშტაბურები და მეტ ადამიანს მიეცეს შესაძლებლობა, რომ მათ ჰქონდეთ რესოციალიზაციის საშუალება, პროფესიის დაუფლების საშუალება და ასე შემდეგ, ყველა ის სარგებელი, რაც ამ ფორმით თქვათ აქტიურობას უკავშირდება. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისათვის. ნამდვილად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ის ფაქტი, რომ არ არსებობს საკანონმდებლო ბაზა, არ ქმნის გარემოს იმისათვის, რომ სოციალური მეწარმეობა განვითარდეს როგორც მიმართულება. სოციალური საწარმო იკორთა ნამდვილად იძლევა ძალიან კარგ მაგალითს, თუ როგორ არის შესაძლებელი, რომ კონკრეტული პრობლემის გარშემო ბიზნეს მიდგომით შესაძლებელი იყოს ამ პრობლემის დაძლევის გზების დასახვა და ნამდვილად განხორციელება. თუმცა საკანონმდებლო ჩარჩოს არარსებობის გამო არ ხდება აღიარება სოციალური მეწარმეობის, ამიტომ სოციალური საწარმოები მუშაობს და მოქმედებს შეზღუდული რესურსებით კონკურენციის პირობებში სხვა მსგავსი ტიპის ბიზნესებთან, რაც თავისთავად არ გვაძლევს შესაძლებლობას, რომ განვითარდეთ ისე, როგორც სასურველი იქნებოდა და უფრო მეტი გავლენა, უფრო მეტი ეფექტი და უფრო მეტი ცვლილება მოვახდინოთ ჩვენს თემში. ზანა, თავიდანვე გასაგები რომ გავხადოთ ჩვენი საქმიანი მაყურებლების. ეს სტატუსი და მისი დეფინირება კანონმდებლობაში იმთავითვე არ ითხოვს და არ ითვალისწინებს რაიმე ტიპის შეღავათებს, ხომ? აი ეს არის ალბათ გზავნილი მნიშვნელოვანი, რაც უნდა გავაკეთოთ. მე ვფიქრობ, რა ვიცი, მე გიგასთან ცალკე ვაპირებდი ამაზე საუბარს და მგონია, რომ ეს გზავნილი უნდა იყოს, რომ ეს არ იყოს რაღაცა დამაზიანებელი მთელი პროცესისთვის. მე ესე ვთვლი. რა თქმა უნდა, ჯგუფმა, რომელიც ამ კანონმდებლობაზე მუშაობდა და პრინციპში ანუ დაკვეთაც ესეთი იყო, სწორედ სოციალური მეწარმეებისაგან, რომ ჩვენ არ გვინდოდა გარკვეული ტიპის ბენეფიტები ყოფილიყო ჩადებული ამ პროექტში, იმიტომ რომ ჩვენ პირველ რიგში გვჭირდება აღიარება, რომ ჩვენი საქმიანობა იყოს გამორჩეული და
თვალსაჩინო ყველა დაინტერესებული პირისათვის, თუ რატომ ვართ სოციალური მეწარმეები, რას ვაკეთებთ და ჩვენ ვთვლიდით, რომ ბენეფიტების არსებობა გარკვეული რისკის შემცველი შეიძლება ყოფილიყო, როგორც სოციალური მეწარმეების განვითარებისათვის, იმიტომ რომ არაკეთილ სინდისიერ ბიზნესებისთვისაც შეიძლება მე შემდეგ მიმზიდველი აღმოჩნდეს. ამიტომ პირველ რიგში, რასაც კანონმდებლობის ფარგლებში ჩვენ ვითხოვთ, ეს არის განმარტება, რომ იდენტიფიცირება ხდებოდეს სოციალური მეწარმეობის. მე მაინტერესებს სოციალურ მეწარმეთა ალიანსის შესახებ, ვიცოდე მეტი, მისი დაფუძნების მნიშვნელობა, რატომ გადაწყვიტეთ, რომ და რა ტიპის ორგანიზაცია, ეს ერთგვარი ბიზნეს გაერთიანებაა, თუ აი რა საფუძველი უდევს ამ ალიანსს? ბატონო, ალიანსის შექმნა სწორედ განაპირობა იმან რომ როდესაც სოციალური საწარმოები შეიქმნა და საქართველოში არც ისე დიდი გამოცდილება არსებობდა სოციალური მეწარმეების მიმართულებით, ყველა ცალ-ცალკე ვაწყდებოდით რაღაცა პრობლემებს და სწორედ აქედან გაჩნდა იდეა რომ ხომ არ ჯობია რომ გავერთიანდეთ და უფრო რა თქმა უნდა ადვოკატირების მიმართულებით და ამ ტიპის საქმიანობის თვალსაზრისით სასურველი იქნებოდა რომ გაერთიანებულიყო და ერთიანი ძალებით გვემუშავა და სწორედ ამიტომ 7-მა სოციალურმა საწარმომ და საქართველოს სტრატეგიული კვლევების და განვითარების ცენტრმა ერთად გადავწყვიტეთ, კი რა თქმა უნდა, გადავწყვიტეთ დაგვიარსებინა სოციალური მეწარმეების ალიანსი. ეს არის უფრო საზოგადოებრივი გაერთიანება, რომელიც საწევროზე ორიენტირებული არის და ანუ ბიზნეს ასოციაციის პრინციპით ჩადებულია მასში. კი ბატონო. 7 არის დიდი რიცხვი. 7 ეს არის დამფუძნებლები, თუმცა დღესდღეობით ბოდიში თვითონ ალიანსი არის შექმნილი ევროკავშირის მხარდაჭერით მიმდინარე პროგრამის ფარგლებში და ნანამ რაც თქვა 7 არის ბორდის წევრი, ანუ გამგეობის წევრების ორგანოები. რამდენი არის დღეს საქართველოს წევრად ყველა არ მიხსენებია რომ უმეტესად საგრანტო ან რაღაცა მსგავსი ტიპის დახმარებებით შექმნილი სოციალური საწარმოები არის. რამდენად კანონმდებლობის თავი დაუნებოთ მესმის რომ ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხებისათვის რომ ინიციატივა მოდიოდეს საზოგადოებიდან. თუ არსებობს დღეს სურვილი, ცნობადობა, ინფორმირებულობა იმის განცდა რომ ეს საჭიროა, რომ გაჩნდეს უკვე ადგილობრივად სოციალური საწარმოები. ანუ ეს არ იყოს მაინც და მაინც დონაციით და ევროკავშირის დახმარებით გაკეთებული პროექტები, იმიტომ რომ ფაქტია რომ ევროკავშირი ბევრს აკეთებს, მაგრამ ვიდრე არ იქნება ინიციატივა ჩვენი მხრიდან, ჩვენ არ დავიწყებთ ამაზე ფიქრს და ზრუნვას, ეს იქნება იმ ჩაკეტილ წრეში, რაზეც ახლა ვსაუბრობთ. გითხრათ უნდა აღნიშნო რომ ევროკავშირმა არაჩვეულებრივი წვლილი შეიტანა სოციალური მეწარმეობის განვითარებაში, თუმცა თვითონ სოციალური საწარმოების დაარსება ქვეყანაში 2009 წლიდან დაიწყო. ანუ გაცილებით სხვა ტიპის ფინანსური რესურსებითაც იწყებენ ხოლმე სოციალური საწარმოების მსგავსი ბიზნეს ოპერატორების საქმიანობის დაწყებას, ვიდრე ეს არის მხოლოდ ევროკავშირის საგრანტო დაფინანსებები. ალიანსთან შეეხება ზუსტად ეს, რომ საწევრო ორგანიზაცია, ზუსტად ეს, რომ ამ წევრობაში ეხდიან თანხას სოციალური საწარმოები. ეს გულისხმობს იმას, რომ მათ აქვთ საკმარისად სტაბილური შემოსავლები და განსაკუთრებით მინდა აღნიშნო ფაქტი, რომ ვინც იწყებს თქვათ ევროკავშირისთვის სხვა ფინანსური მხარდამჭერისგან საგრანტო საქმიანობით, ესე ვთქვათ, სოციალურ საწარმოების დაარსებას და საქმიანობის დაწყებას, შემდგომ ყველა აგრძელებს სტაბილურად, ისინი ეკონომიკური შემოსავლით ინახავენ საკუთარ თავს და ასრულებენ სოციალურ მისიას. ეს არის ერთ-ერთი მთავარი გადამწყვეტი ფაქტორი, რომ შევაფასოთ სოციალური საწარმოების გავლენა და სოციალური სარგებელი საზოგადოებაზე. ხო, იმიტომ ეს საწარმო არ არის დონაციაზე გათვლილი, ეს უნდა იყოს ერთგვარი ბიზნესი, რომელსაც აქ თავისი სხვა კიდე დამატებითი. ისინი ხარისხიან სერვისს, ხარისხიან პროდუქტს და ამაში იღებენ ჩვეულებრივ თანაწევრებას როგორც ბიზნესი. განსხვავება არის იმაში, როგორ ნაწილდება ეს მოგება, იმიტომ რომ სოციალური საწარმოების შემთხვევაში ეხმარდება საქმიანობას და არ ხმარდება კონკრეტული პირების ინტერესებს. მოდის და ვიცი დაუთ გომელისური სტრატეგიული კვლევების და განვითარების ცენტრისა ხშირად ატყობ რომ ნახავთ კიდე გიგა ჩიტიშვილს ჩვენთან ეთერში. მადლობა მას მობრძანებისთვის, უღმესი მადლობა მობრძანებისთვის ასევე ნანა ჩქარეულს. გარდა იმისა რომ ნანა წარმოადგენს სოციალურ საწარმო იკორთას, როგორც გითხარით, ასევე ჩვენს ინტერესში მოექცევა სოციალურ მეწარმეთა ალიანსი, რომლის გამგეობის თავმჯდომარეს ის გახლავთ. უღმესი მადლობა მობრძანებისთვის. გავდივართ რეკლამაზე და სულ რამდენიმე წუთში ბადრი ჯაფარიძე იქნება საქმიანი დილის სტუმარი.
გადაცემის სპონსორია Nova. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. გადაცემის სპონსორია დეველოპერული კომპანია კინორი. ფრანგული სამშენებლო გამოცდილება საქართველოში. GeForce Green Booster. ყველაზე ეკოლოგიური და ინოვაციური საწვავი, რომელიც ნაკლებად აბინძურებს გარემოს, აუმჯობესებს ნახშირ წყალბადის წვის პროცესს ავტომობილის ძრავში და მნიშვნელოვნად ამცირებს ხარჯს საწვავზე. GeForce Green Booster. ეკოლოგიური და ეკონომიური საწვავი მხოლოდ კალფის ქსელში. გასტროტეკი. ხორეკას აღჭურვილობა. ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. გასტროტეკი. თბილისი, წერეთლის 76. ჩემი სამშობლო სირია. იქ ახლა ომია. იქ ისვრიან, აფეთქებენ, კლავენ, ანადგურებენ ყველაფერს. მე სიკვდილს გამოვეკეცი, მაგრამ ომს ჩემი ძმა შეეწირა. ახლა აქ ვარ, რადგან საქართველომ მომცა ადგილი, რომელსაც ვუწოდებ ჩემს სახლს და მომცა შესაძლებლობა ცხოვრება გამეგრძელებინა. მაგრამ მუდმივად ჩემს სამშობლოზე ვფიქრობ. ამიტომ აქ ჩვენი ქვეყნის მომავალ თაობას ვასწავლი არაბულს. მათ ენა არ უნდა დაივიწყონ. ვიმედოვნებ, რომ ერთ დღეს ისინი სამშობლოში დაბრუნდებიან და ჩვენი სამშობლოს აღდგენას დაიწყებენ. მადლობა საქართველო, მასპინძლობისთვის. თქვენი ცხვირი დახმარებას ითხოვს. მე ვარ ოტრევინი, ცხვირების ჟინი. აქ ჩვენ გვჭირდება მაგია, უფრო სწორედ მეცნიერება. მადლობა. სპრეი ოტრევინი მენთოლით და ევკალიპტით მოქმედებას იწყებს წუთებში და გრძელდება 12 საათამდე. წასვლის დროა. ოტრევინი და თქვენი ცხვირი სუნთქავს თავისუფლად. გამოყენებისას გაიცანით ინსტრუქციას კვედითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ეკიპ. სადაც არ უნდა იყო, ლეის ყოველთვის აქვს შესაფერისი შემოთავაზება. მაგალითად ლეის სტიქსი, რათა გააზიარო უფრო მეტხანს. ან ტალღოვანი ლეისი, იმისთვის, რომ ყველანი იყოთ ერთ ტალღაზე. რომელია შენი ლეისი? მზად ხარ? მის ოჯახთან შესახვედრად, ამ მნიშვნელოვანი მოვლენისთვის. პირველი ჩახუტებისთვის. ჩვეულებრივი კბილის პასტისგან განსხვავებით, ახალი რევოლუციური ფორმულა Colgate Total ებრძვის ბაქტერიებს კბილებზე, ენაზე, ლოყებსა და ხრძილებზე და იცავს მათ 12 საათის განმავლობაში, იმისთვის რომ იყო აბსოლუტურად მზად. ახალი Colgate Total იყავი მზად ყველაფრისთვის. ფუ, არასასიამოვნო სუნის სააბაზანოში. ნესტი, ობი, საკანალიზაციო მილებიდან გამომავალი სუნი. პრობლემა მოგვარებულია. მადლობა Selpax. Selpac Deluxe Refresh-ის უნიკალური მოლეკულები ცნობენ არასასიამოვნო სუნს აერში და ანეიტრალებენ მას. სანაცვლოდ არასასიამოვნო სუნისა იფრქვევა გაზაფხულის ყვავილების საუცხოო სურნელი. დაიმშვიდობეთ არასასიამოვნო სუნს სააბაზანოში ახალი Selpac Deluxe Refresh-ის დამსახურებით. დიდი ფასდაკლება Honda-s ავტომობილებზე, მხოლოდ Sena ავტოში. Honda, the power of dreams. საქართველოს მთებში ყველაფერი სრულყოფილია. მაპატი ლამაზო, ამ სრულყოფილებაში შენი რძე უთუოდ მოიაზრება. სანტინოს რძე იქმნება იქ, სადაც მეფობს ბუნება. სწორედ ამიტომ ინარჩუნებს მთის ყველა სიკეთეს და ეს სრულყოფილება იგრძნობა მის თითოეულ წვეთში. სანტინო შექმნილია საქართველოს ბუნების მიერ. დიდი ფასდაკლება Subaru-s ავტომობილებზე, მხოლოდ Sena ავტოში. Renoxi. აირჩიე უმაღლესი ხარისხის ეკოლოგიურად სუფთა ლაქსაღებავები და წებოცემენტი, რომელიც დამზადებულია უახლესი ტექნოლოგიებით. იყავი გამორჩეული და კრეატიული. Renoxi. შეცვალე შენი სამყარო Renoxis ფერებით. როცა გარშემო ფასები ყველაფერზე იზრდება, McDonald's-ი თავისი ერთგული მომხმარებლებისთვის აკლებს ფასებს. დააგემოვნეთ Big Tasty 4 ახალი გემოთი, საქონლის ხორცით, ქათმით, ბეკონით, ჰალაპენიოთი და რაც მთავარია, ნაკლებ ფასად ჩვენი ერთგული მომხმარებლებისთვის. Automotors-ი, ყველა სახის ავტოსერვისი ერთ სივრცეში. ელექტროდიაგნოსტიკის ჩატარება,
თვლების ნახარისგან გამოწვეული დისბალანსის 100%-ით გასწორება 3D აპარატის მეშვეობით. ნებისმიერი ტიპის ავტომობილის სავალი ნაწილის და ძრავის გაუმართავობის დადგენა და აღმოფხვრა. ოტომოტორსი ისარგებლე ულტრათანამედროვე აპარატურით აღჭურვილი დიზელის ცენტრით და სამღებრო სათუნუქე სამუშაოებით ქარხნული სტანდარტების დაცვით. ამ კვირაში მელაიქები ჩემკენ არიან და თუ ამ ფრაზეუდა საქმე ფარა იქნება გოდრი. ხუსიგავ, ჰაიდან მეიტანე გამბავი. ფარას რომ მევგდებ ტორებში მემრე გეტყვი, ჯო. დაუჩქარე, ჯო, თორე ვაგვიანებთ. ჯეკპოტი 1 მილიონ ლარზე მეტია. ლოტო 642. გახდი მილიონერი. საქართველოს ეროვნული ლოტარია. მოგება შეუძლია ყველას. ზედმეტს ვერ შეგპირდებით. ლიგანი აგავსებთ ცოცხალი მინერალებით. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. გადაცემის სპონსორია დეველოპერული კომპანია კინორი. ფრანგული სამშენებლო გამოცდილება საქართველოში. გუშინდელი პროცესების და ჩვენი შემდეგი სტუმრის ახლანდელი სტატუსის გათვალისწინებით ძალიან გაგვიჭირდება პოლიტიკას აუცდეთ. თუმცა ეკონომიკაც პოლიტიკაა, ეროვნული ვალუტის დღევანდელი მდგომარეობაც პოლიტიკის სარკეა, ინვესტორების კლებაც პოლიტიკური პროცესის შედეგია და მოკლედ ყველაფერი პოლიტიკასთან მიდის ჯამში. ჩვენი შემდეგი სტუმრის ლელოს თანადამფუძნებელთან ბადრი ჯაფარიძესთან და მის ინიციატივებზე საუბარს გვეგმავთ. მან რამდენიმე დღის წინ ეკონომიკური ინიციატივების ერთობის შექმნაზე ისაუბრა. გუშინ საქართველოს პარლამენტში განვითარებულ პროცესებს და მას მოყოლის შედეგებზე უნდა დავსვათ მოკლე შეკითხვები, თუმცა რა თქმა უნდა ამ ინიციატივაზე უფრო მეც ვისაუბრებ და ეკონომიკაზე ცხადია. ბადრი ჯაფარიძე, ლელოს თანადამფუძნებელია, საქმიანი დილის სტუმარი. მოგესალმებით ბატონო ბადრი, მადლობა რომ ხარჯებთან ერთად. მადლობა მოგზაურობისთვის. შენ როგორც პოლიტიკურ წიაღსლებში გაწაფული უფრო ჟურნალისტიკაში. არა, მოდი და იმ თემას მივაყოლებ ამ პროცესებში. ჩვენ ბოლო თვეებში და პრინციპში ლელოს აქტივობაც ამას მოყვა, რაც ხდებოდა საქართველოში. ნახეთ როგორ დაისახა ეს ეკონომიკაზე, როგორ იყო ლარის კურსის მდგომარეობა, შემდეგ სხვადასხვა სტატისტიკური მონაცემები, ის რაც გუშინ მოხდა. თქვენ ერთობაზე საუბრობთ, რა ერთობა შეიძლება იყოს ამ დროისათვის ეკონომიკის დამჭერი, რომ თუნდაც შეინარჩუნოს ის მდგომარეობა, რაც დღეს აქვს და იყოს სტაბილურობა ამ მიმართულებით. ეკონომიკა ძალიან სენსიტიური არის ნებისმიერ პოლიტიკურ მოვლენაზე ქვეყანაში, მაგრამ ყველაზე ცუდი, რაც ჩვენ ეკონომიკას ჭირს, ეს არის ხედვის არარსებობა. ჩვენი მთავრობის მხრიდან, რომელიც იცვლება ყოველ წელს, იცვლება გაურკვეველი პრინციპით, მოდის შერჩევა ხდება ერთადერთი ბოლოს უკვე დაკომპლექტებულია მთავრობა არა კომპეტენციის, ან განათლების, ან გამოცდილების მიხედვით, არამედ დაკომპლექტია მხოლოდ ერთი ადამიანის ლოიალურობის პრინციპიდან გამომდინარე, ესეთი მთავრობა ვერასდროს არ მოიტანს შედეგს, იმიტომ რომ ის ემსახურება პირველ რიგში თავის დამქირავებელ ერთ ადამიანს და არა ქვეყანას. ამიტომ, როდესაც შენ არა გაქვს ხედვა მოკლევადიანი, საშუალოვადიანი პერსპექტივა, გრძელვადიანი პერსპექტივა და შენ არა გაქვს ამის განსახორციელებელი რესურსი, ან ინტელექტუალური, ან თუნდაც იდეოლოგიური რესურსი ყველაფერს თავი დავანებოთ, ამ შემთხვევაში შეუძლებელია, რომ ეკონომიკური შედეგი მივიღოთ. ეს იქნება კიდევ ერთი წარუმატებელი ცდელობა, რაღაც შედეგი, ან ყოველ შემთხვევაში რაღაც სტაბილიზაცია მაინც მოახდინონ ქვეყნის ეკონომიკაში მიმდინარე პროცესების. თუმცა მე რამდენიმე დღის წინ მოვისმინე და ბევრჯერ გადავდე სხვადასხვა მიზეზების გამო ეს საუბარი, ეს ჩემი ასე ვთქვათ მინუსი არის, იყო საუბარი ყველაზე მნიშვნელოვანი და ჩემთვის სწორ გზავნილზე, რომ უნდა ყოფილიყო ეკონომიკური გადაწყვეტილებების, თუნდაც ამ არარსებული ხედვის ფონზე, ერთობა დაგეგმილი, რომელიც გაუმკლავდებოდა იმ უმძიმეს გამოწვევებს, რომელიც ფაქტოლოგიურად გვაქვს დღეს ქვეყანაში. საუბრობ ეკონომიკის წინაშე დამდგარ ეს გამოწვევაც აღარ არის უკვე, ეს უკვე რეალური
დიაგნოზიდან გამომდინარე კონკრეტული პრობლემებია გამოსახული ინფლაციაში და დასრულებული სხვა თემებში. ეს სხვაგან არავის არ გაუჟღერებია, ამის საფუძველი არ იყო იოლად რთულად განჭვრეტადი, მაგრამ მაინც რა ინიციატივების ერთობაზე შეიძლება საუბარი უფრო რო ჩავშალოთ. თქვენ დღეს სხვა გადაცემების უფრო სასურველი რესპონდენტი ხართ. მე კიდე უკან მაინც მოგათრევთ იმ სფეროში. მე ვფიქრობ, რომ პირველ რიგში, რა თქმა უნდა, საჭირო არის დღევანდელი მთავრობა ჩანაცვდეს არჩევნების გზით კომპეტენტური მთავრობით, სადაც ადამიანები იქნებიან არჩეული მათი ცოდნის, კეთილსინდისერების და გამოცდილებიდან გამომდინარე, რომელსაც ექნება ხედვა, რომელსაც გააცნობს საზოგადოებას. ეს ხედვა, ჩემი აზრით, უნდა იყრობოდეს პირველ რიგში ქვეყნის როლის შეცვლას რეგიონში და მისი ბიზნესის ცენტრად გადაქცევას. ყველა მიმართულებით, ძირითადი მიმართულებით მე ვფიქრობ, რომ ეს არის აბსოლუტურად რეალისტური და ამ მიზნების ცენტრად გადაქცევას უნდა იმსახურებოდეს და ექვემდებაროს ყველა საკანონმდებლო ინიციატივა და ყველა ნაბიჯი, რომელსაც გადადგავს მთავრობა და შემდგომ პარლამენტი. აქედან გამომდინარე, დღეს სამწუხაროდ მოცემულობა გვაქვს, რომ ეს არის წინა საარჩევნო მთავრობა, რა პრინციპით არის დაკომპლექტებული გითხარით. აქედან გამომდინარე, ჩვენ მხოლოდ ერთ რამეს უნდა ველოდოთ, როგორმე ესე იგი მივიდეთ რაც შეიძლება მინიმალური ზიანით არჩევნებამდე. ეს არის ახლა ამოცანა. აი თქვენ ხედვაში ამ ერთობაში რა საქართველოს მთავრობები ხშირად ამბობენ ხოლმე რომ ისინი მემარჯვენე მიმართულების არიან თავისუფალ ბაზარზე საუბრობდნენ, მაგრამ ხშირად ვიღებდით ისეთ გადაწყვეტილებებს და ისეთ ფაქტობრივ დამდგარ გადაწყვეტილებებს, რომელიც ზირთად უფრო სოციალურად ორიენტირებული იყო და ამასაც თავისი მიზეზები შეიძლება ქონდეს იმ თქვათ მდგომარეობიდან, რაც დღეს ქვეყანაში არის და იმ პატარა ეკონომიკიდან, რაც საქართველოში არის. თქვენ ხედვაში როგორ წარმოგიდგენიათ, რა შეიძლება იყოს ამ ერთობაში მთავარი ხაზი, რაც გააერთიანებს მათ შორის მოსახლეობას და მმართველ გუნდს? პირველ რიგში მე ვლაპარაკობ არა ამჟამინდელ მმართველ გუნდზე, რომელიც ვერ გაერთიანდება ვერანაირად მოსახლეობასთან. ზოგიერთ როდესაც იქნება კომპეტენტური მთავრობა, ეყოლება ამ ქვეყანას კომპეტენტური მთავრობა, მთავარია რომ ამ მთავრობამ არ მოატყუოს თავის მოსახლეობას. მთავარია ამ მთავრობამ, რომელიც იქნება გამჭვირვალედ გასაგებენაზე აუხსნას რა გეგმები აქვს, რა გამოწვევები აქვს ქვეყანას, რა გეგმები აქვს, რას შეიძლება მივაღწიოთ და ეს უნდა იყოს ჩემს ყველაზე მთავარი არის რომ მოსახლეობას ყოველთვის უნდა ვესაუბროთ გამჭვირვალედ და უნდა აუხსნათ ამათვე გადაწყვეტილების უკან რა დგას და ადამიანები გაგებით მოეკიდებიან თუნდაც დროებით გაჭირვებას ან რაღაც შეფერხებასაც კი თუ კი გზნობენ რომ შენ მათ არ ატყუებ და თუ კი ხედავენ რომ შენგან კომპეტენცია და ცოდნა საკმარისი მისათვის რომ გაუძღვე შენ საქმეს და შენი ნაბიჯები არ ემსახურება ვიღაცის კეთილდღეობას თუ არა ყოველშემთხვევაში ვიღაცის ინტერესების თუ სიამოვნების მინიჭებას ვიღაცისადმი არამედ ემსახურება ქვეყნის განვითარებას. მე მინდა დავუბრუნდე ერთ თემას, რომელზეც ჩვენ ბევრი გვაქვს ნასაუბრები, მაგრამ ის პოლიტიკურ ჭრილშიც ძალიან მნიშვნელოვანი თემაა, თემა ეხება confidence. ეს ერთ-ერთი მთავარი თემა არის მთელ ბოლო ათწლეულებია ეკონომიკაში და ბიზნესში, თუმცა ის განსაზღვრელი გახდა დობა, როგორც ასეთი განსაზღვრელი გახდა ეკონომიკური პროცესებისა, რომელიც პირდაპირ ისახება შემდგომ და პირიქით პოლიტიკაზე. დობა, რომელიც შემდგომ უკვე ფორმირდება მოლოდინები და მოლოდინები, რომლის მართვაც ამ ქვეყანაში სამწუხაროდ ვერც უნარების, ვერც სოდნის და ვერც სხვა მიზეზებით ვერ ვისწავლეთ. რა მნიშვნელობა აქვს, ბადრი, თქვენ თუ შეიძლება რომ გითხრათ იმაზე მეტი დობას, რომელიც შემდგომ მოლოდინებს აფორმირებს და რატომ ვერ ხდება ამ მოლოდინების მართვა ქვეყანაში? პირველ რიგში უნდა ვთქვათ რა, რომ ნებისმიერი რეფორმა, ეკონომიკური რეფორმა, ან ინიციატივა განწირულია წარუმატებლობისათვის, თუ კი მთავარი ქვეყანაში კანონის უზენაესობა არის ფეხქვეშ გათელილი. მილტონ ფრიდმანი მოგეხსენებათ, ცნობილი ლეგენდარული ეკონომისტი, რომელიც თავდაპირველად საუბრობდა, რომ პრივატიზაციის მოწოდება ჰქონდა საბჭოთა კავშირი დაიშალა. დაინახა რა პროცესები მიმდინარეობდა საბჭოთა კავშირის შედეგად დაშლის შედეგად მიღებულ ქვეყნებში, მე თქვა რა არა კანონის უზენაესობა. იმიტომ რომ ყველა ინიციატივა განწირულია წარუმატებლობისათვის და ამ დღესაც რაც ჩვენ ქვეყანაში ხდება, პროკურატურა, სასამართლო რასაც ეხლა ინვესტორი ხედავს ბოლო წლებია, ხო? ცხადია რომ რა ნდობაზე შეიძლება იყოს საუბარი ქვეყნის მიმართ, იმიტომაც აქვს ესეთი კატასტროფული კლება ინვესტიციების და თვითონ ქვეყნის შიგნითაც ჩვენ საუბრობთ ინვესტიციებზე, არა მხოლოდ გარედან, არამედ ქვეყნის შიგნითაც, ხო? ინვესტორი, რომელსაც
არ აქვს გარკვეული თუ რა მსახურება მთავრობის ინიციატივა არ აქვს პროგნოზირებადი ან თავი პროგნოზირებადობა კიდევ ხო მნიშვნელოვანი ის ადამიანი ის ინვესტორი ცხადია თავს შეიკავებს რაიმე რისკიანი გადაწყვეტილებების მიღებისაგან და შესაბამისად ფულის დაბადებისაგან თავს შეიკავებს ამიტომ არის რომ ჩვენ გვაქვს ინვესტიციების კლება და რაც თავის ხრივ იწევს იმას რომ სამუშაო ადგილების შექმნა არ ხდება და რაც ყველაზე მთავარია კიდევ ინვესტიცია მხოლოდ ფული ხომ არ არის არა ინვესტიციას მოაქვს ტექნოლოგია მოაქვს წოდნა მოაქვს კულტურა ბიზნესის კეთების ამიტომ არის რომ უცხოური ინვესტიციების ახალისება არ არის მხოლოდ ფინანსური თანხების შემოდინება განსაკუთრებით როცა ჩვენ ვსაუბრობთ ინსტიტუციონალურ ინვესტორებზე თვითონ კომპანიები ძლიერდებიან მათი სადაც ხდება ინსტიტუციონალური ინვესტორების მიერ თანხის ჩადება თვითონ ეს კომპანიები გარდაიქმნებიან ხდებიან გამჭვირვალე ხდება მათი პერსონალის სოდნის ზრდა მე სხვებიც მათ ბაზამენ და ასე შემდეგ ვერაფრით ვერ მოხერხდა ამ ქვეყანაში მაგალითად კაპიტალის ბაზრის განვითარება ვერაფრით იმიტომ არ ესმით ადამიანებს ამ კაპიტალის ბაზრის მნიშვნელობა სამწუხაროდ როცა დებატებს უსმენ თუნდაც პარლამენტში ნუ როგორ გითხართ ამის მოთმენაც ძნელი არის იმდენად არაკომპეტენტურია იმდენად საერთოდ საქმეში შაუხედავი ადამიანები ვსჯელობენ ამ თემაზე და ამ ადამიანებს როგორ შეიძლება რომ საკანონმდებლო ინიციატივების მათგან მოსალოდნელი იყოს ადეკვატური საკანონმდებლო ინიციატივა როცა მათ არ იციან საერთოდ ეს სფეროები ინვესტიციებისადმი რეზისტენტულობა საბოლოო ჯამში ეს მე ყოველ შემთხვევაში რამდენჯერმე გამიჩნდა ეს ეჭვი მომიწია ამაზე ედიტორიალის პუბლიკაციის გაკეთებას ხომ არ არის გულწრფელად იმ ხედვის ნაწილი აი ესე ფიქრობენ ის ადამიანები რომ უბრალოდ ის შეიძლება იყოს დამაზიანებელი იმიტომ რომ ეს არ არის რაღაც 100,000 თუ 100 მილიონი შემოვიდა ამას სხვა რამ მოყვება ხომ არ არის ეს მართლა იმ კულტურის ნაწილი და მენტალობის რომელიც აქვს მე ვფიქრობ არის აი დღევანდელ მართველი გუნდის მენტალიტეტის პრობლემა არის ავიღოთ ეს მაგალითი იმიტომ რომ შეამბე არა უშავს თუ ინვესტორი არ შემოვა ან თუ ინვესტიცია გავა ჩვენ ხო ყავს ერთი ინვესტორი რომელსაც აქვს ამდენი მილიარდი და ეს სრულიად აბსურდული მოლოდინი არის შემდეგ განსაზღვრელი შეცდომების რომელსაც უშვებენ იმიტომ რომ შეუძლებელია ერთი ინვესტორი თუნდაც მთელი სამყაროს ფული რო გქონდეს ამ ინვესტორს შეუძლებელი რომ მან განავითაროს ქვეყანა ესეთი რამე წარმოუდგენელია ქვეყანა ვითარდება მხოლოდ და მხოლოდ იმ შემთხვევაში თუ არის კონკურენტული გარემო თუ კი არსებობს კვალიფიციური ინვესტორი ფულის მქონე ადამიანისგან განსხვავდება ბევრად იმიტომ კვალიფიციური ინვესტორია ის ინვესტორი რომელიც სხვადასხვა ქვეყანაში ფულს აბანდებს მას აქვს ის სტანდარტები რომელიც ამ კომპანიამ უნდა დააკმაყოფილოს შესაბამისად ეს კომპანიაც წესრიგდება და იმაღლებს კულტურას ბიზნესის კეთების და ასე შემდეგ და ეს კადრებსაც ანვითარებს ბაზარს ანვითარებს და ასე შემდეგ ამაზე არის საუბარი და დღევანდელი მართველი გუნდის დიდი პრობლემა სწორედ იმაში არის რომ მათ მიაჩნია რახან ყავთ ესეთი ინვესტორი კაცი რომელსაც აქვს ამდენი მილიარდი შესაბამისად ეს ყველა პრობლემას მოაგვარებს ქვეყანაში და იმიტომაც ხედავთ რომ ქვეყანაში პრობლემა კი არ გვარდება არამედ ახალი იქნება სამწუხაროდ კარგი ალბათ შესავალს გავაკეთებ ანას შემდეგ კითხვებისთვის ამ თემებზე გუშინ საუბარი არ იქნებოდა ლეიბორისტული პარტიის ოფისში სადაც თქვენ ბრძანდებოდით სხვა პოლიტიკურ ოპოზიციის ლიდერებთან ერთად მე ვერ მივყევი ბატონბად რაღაც სხვა დეტალებს იყო თუ არა შეთანხმება რაიმეზე და რას უნდა სკვეთებაა რომ ჩვენ საქმიან მაყურებელს თქვენ გადმოსცეთ გუშინდელი საღამოს ნასაუბრები პირველ რიგში ყველა არის შეშფოთებული იმით რაც ხდება იმიტომ რომ ეს რაც გუშინ პარლამენტში ნახეთ ეს არის დაცინვა მოსახლეობაზე და შესაბამისად ეხლა ყველას გვაწუხებს რომ ეს პროცესები არ გადაიზარდოს ქაოსში და დესტაბილიზაციაში სამწუხაროდ დესტაბილიზაციის წყარო არის დღევანდელი მართველი ძალა რომელიც იმის ნაცვლად რომ პასუხისგებლიან გადაწყვეტილებებს იღებდეს სრულიად დიდ უზარმაზარ უპასუხისგებლობას წარმოუდგენელ უპასუხისგებლობას იჩენს რაც საბოლოო ჯამში იწვევს იმ პროცესებს რომელსაც ჩვენ ხედავთ ეხლა მთავარია რომ ჩვენ შევძლოთ ყველამ ერთად დავდგეთ ჩვენ პარტიულ ინტერესებზე მაღლა ქვეყანის ინტერესები დავაყენოთ პარტიულ ინტერესებზე და სოფხედო განსხვავებებზე მაღლა და ვთქვათ რომ პრიორიტეტი არის ქვეყნის მშვიდობიანი და დემოკრატიული განვითარება. ეს უნდა იყოს ყველასთვის პრიორიტეტი. რაც შეეხება თვითონ მიმდინარე პროცესებს და გუშინდელ საუბარს ჩვენ შევთანხმდით იმაზე, რომ
მხარს უჭერთ აქციის ორგანიზატორების მოთხოვნებს, ეს ეხება პროპორციული სისტემით არჩევნების ჩატარებას და შემდგომ ვადამდელ არჩევნებს პროპორციულ სისტემაზე დაყრდნობით. აქედან გამომდინარე, გუშინ ჩემი აზრით საინტერესო პრეცედენტი შეიქმნა, როდესაც ეს სრულიად განსხვავებული პოლიტიკური სპექტრი და უპრეცედენტო ასე ვთქვათ, გაერთიანება და ერთსულოვნება იყო გუშინ. შევთანხმდით ამაზე, რომ ეხლა მთავარი არის, რომ ეს პროცესები არ გახდეს ქაოტური, არ გამოიწვიოს ქვეყანაში დესტაბილიზაცია და მოთხოვნები, რომელიც აქვთ ამ ახალგაზრდებს, აქციის ორგანიზატორებს, ამ მოთხოვნებს ხარ დაუჭეროთ. ეს ერთობა ვნახეთ, იდეაც პრინციპში რაც მთავარი მიზანი შეიძლება ამ ერთობის იყოს, გუშინ მოვისმინეთ, მაგრამ როცა საუბრობთ თქვენც დღეს, რომ პროპორციული არჩევნები ჩატარდეს, როგორ? პროპორციული არჩევნები უნდა ჩატარდეს იმ შეთანხმების საფუძველზე, იმ ვალდებულების საფუძველზე, რომელიც აიღო ბიძინა ივანიშვილმა მოსახლეობის წინაშე და ეს კანონპროექტი არსებობს, ამ ყველასობაზე როცა ვსაუბრობთ, ანუ ეს ხო პროცესები არის, რომელიც კიდევ მოითხოვს რამდენიმე თვიან, აი რომ მივყვეთ დაახოთ ეს, რომ გუშინვე შეიტანეს იგივე დღეს პარლამენტში წარმოდგენილმა რამდენიმე დეპუტატით პარტია მირმა ინაშვილის ხელმძღვანელობით პროექტი, რომელიც იგივე შინ არის დაახლოებით ემყარება, მაგრამ არსებული საკანონმდებლო რეგულაციების მიხედვით უნდა მოხდეს ისევ სახალხო განხილვება, უნდა წავიდეს ეს პროცესები, უნდა იყოს შემდეგ ისევ ის ხმების თვლა, როცა ველოდებით რა პოზიციას მიიღებს 113 საჭირო დეპუტატი და ასე შემდეგ. აი ეს პროცესები კიდევ ერთხელ იქნება თუ არა ამ პოლიტიკური სპექტრისთვის, აქციის ორგანიზატორებისათვის ის რომ გადავადდეს კიდევ აქციები და შემდეგ ველოდოთ რა გადაწყვეტილებას მიიღებს 102 დღეს 158 დეპუტატი ყავს, ორ უფლებამოსილება შეჩერებულია. მივიღოთ მოლოდინი დროის როცა კენჭს უყრიან ამ პროცესს. აი როგორ ხედავთ, როგორ წარმოგიდგენთ იმის გათვალისწინებთ რომ თქვენ საუბრობთ რომ მნიშვნელოვანია სტაბილურობა და მნიშვნელოვანია იმისათვის რომ მივიდეთ თუნდაც ხელისუფლების გადაბარების ეტაპამდე ის რომ ქვეყანას არ შეექმნას პრობლემები. რაც შეეხება თვითონ პროცესის მართვას თუ კი შეთანხმება იქნება, რა თქმა უნდა ეს პროცესი არის აბსოლუტურად მართვადი და არც დროში არ გაიწელება. მთავარია რომ ეს შეთანხმება მოხდეს და გააცნობიერონ იმ ადამიანებმა, რომელიც ის ადამიანები, ვინც მხარე არ დაუჭირან თავი შეიკავა, არსად არ მედიან, ისინი მანდატის მფლობელები არიან და ისინი ისევ დააჭერენ იმ წითელ ღილაკს ხელს, ან არ დააჭერენ არც ერთ ღილაკს ხელს და რა იცვლება? ისინი დააჭერენ იმ ღილაკს ხელს, რომელსაც მათ ეთყვით მათი ხელმძღვანელი. თუ მათი ხელმძღვანელი ეთყვით, რომ დააჭირე მწვანე ღილაკს, დააჭერე მწვანე ღილაკს. მათ უთხრეს, რომ წითელს დააჭირე და გააკეთეს ის, რაც გააკეთეს გუშინ. და რამ შეიძლება აიძულოს ის ხელმძღვანელი რომ ეს განცხადება რომელიც საჯაროდ ისე იყო ნათქვამი და მე შეგიძლია რა იყო ნათქვამი მე ვფიქრობ რომ ამ შემთხვევაში მზაობა საზოგადოების მზაობა პოლიტიკური სპექტრის რომ არ დათმონ და უბრალოდ მოსთხოვონ პასუხი და მოითხოვონ იმ დაპირების შესრულება რომელიც იქნა გაცემული ისევე ახალგაზრდების და საზოგადოების პროტესტის შედეგად ამის მოთხოვნა იქნება ამის გარანტია. მოთხოვნა ისეთი, რომელიც არ გაქრება, რომელიც არ ჩაქრება, ეს უნდა იყოს გარანტია იმის, რომ მიხვდეს დღევანდელი უმრავლესობის ლიდერი, რომ აი ესეთი ტიპის თამაში საზოგადოებასთან არის ძალიან სახიფათო. პირველ რიგში ქვეყნისთვის, მერე მათთვის და მისთვის, ამიტომ ეხლა საჭიროა, რომ დაინახოს ამ ადამიანმა, რომ ეს დადგმული სპექტაკლი ვერ შეასრულებს იმ როლს, რომ ადამიანებს შეიყვანოს შეცდომას და თითქოს უცებ მოხდა მაჟორიტარი დეპუტატების ამბოხება, რომელიც არასდროს არ ამბოხებიან არც ერთ თემაზე. არც ერთ ფორმაციაზე. არც ერთ არაფერზე. ეს მაჟორიტარები სწორედ იმიტომაც შეიძლება იყოს ნებისმიერი მმართველი გუნდისათვის მნიშვნელოვანი საარჩევნო სისტემაში, რომ სწორედ ასეთი ფორმით ხდება ხოლმე შემდეგ მათი აქტიურობის გამოყენება. თუ მივიღეთ ესეთ რეალობა, მართალია გუშინ უმრავლესობამ თქვა, რომ არ იქნება ვადამდელი არჩევნები, რომ ამ აქციების პარალელურად მმართველმა გუნდმა, მისმა ხელმძღვანელმა და ლიდერმა თქვა, რომ დაკმაყოფილებულია მოთხოვნები და იქნება ახალი არჩევნები. ოღონდ ეს ახალი არჩევნები, რა თქმა უნდა, ვერ ჩატარდება იმ საარჩევნო წესით, რომელიც დღეს ქუჩაში გამოსულ საზოგადოებას აქციის ორგანიზატორებს და პოლიტიკურ სპექტრს სურს. ანუ ისევ იქნება 75 მაჟორიტარი დეპუტატის შესვლის შანსი და სხვა დანარჩენი უკვე პროცენტულად გადაწყდება. მაშინ რას ვიღებთ? სანამ არ იქნება პროპორციული სისტემით ჩატარების გადაწყვეტილება მიღებული და ეს საკანონმდებლოდ
გაფორმებული. მე რასაც ხედავ და ეს მზაობა არსებობს და არ ჩაქრება ეს მზაობა, გაგრძელდება დიდი დისკომფორტის შექმნა დღევანდელი ხელისუფლებისადმი. ეს გამოხატული იქნება ქუჩაში დემონსტრაციებით, მიტინგებით და ჩემი აზრით აქ არავინ არ უნდა შევიდეს შეცდომაში. ის რაც მოხდა საფხულში, როდესაც ჩაქრა, ასე ვთქვათ, მუხტი, ამ შემთხვევაში ეს მუხტი არ ჩაქრება, იმიტომ მუხტის ჩაქრობა პირველ რიგში გამოიწვია სწორედ იმ დაპირებამ, რომელიც იქნა გაცემული. რაც არის ამ ქვეყნისთვის არ ჭირდება, არ ჭირდება არც მე, არც კონკრეტულ პარტიას. ეს ჭირდება ქვეყანას, იმისაც რომ გამოვიდეთ ამ მოჯადოებული წრიდან. არჩევნებზე გადაწყვეტილებას ამორჩეული მიიღებს ეს არის. რა თქმა უნდა, ამიტომ ერთხელ და სამუდამოდ უნდა ვთქვათ, რომ რასაც ჩვენ ვითხოვთ, ეს არ არის ერთი რომელიმე პარტიისა, რომელიმე პოლიტიკური მოღვაწის სურვილი ან მისი ახირება. ეს არის ის აუცილებელი ნაბიჯი, რომელიც ქვეყანას გამოიყვანს იმ არა მხოლოდ დაპირისპირებიდან, ან იმ ტრული სიტუაციაა დღეს ესე ყველა ერთმანეთს დაპირისპირებულია, ქვეყანა ვერ ვითარდება, იმიტომ რომ არ არსებობს კონსენსუსი საზოგადოებაში, ერთხელ და სამუდამოდ უნდა ჩამოყალიბდეს აზრი იმასთან დაკავშირებით, რომ ქვეყნისთვის პრიორიტეტი არის მისი დემოკრატიული განვითარება. დემოკრატიული განვითარებისათვის აუცილებელია ახლა შემდეგი არჩევნები იყოს პროპორციული სისტემით. ეს არის მთავარი მოთხოვნა დღეს. და ამ მოთხოვნას ვინც ხელს უშლის, ის ეწინააღმდეგება ქვეყნის განვითარებას და პრაქტიკულად ცდილობს რომ მოიპაროს ქვეყნის მომავალი. ამიტომ ამას საზოგადოება არ შეეგუება. ბადრი ჯაფარიძე. ქვეყნის განვითარება იგივე ეკონომიკის განვითარებისათვის. ბადრი ჯაფარიძე, ლელოს საზოგადოებრივი მოძრაობა, საზოგადოებრივი პოლიტიკური მოძრაობა ლელოს თანადამფუძნებელი. მადლობა მას მობრძანებისთვის. ბატონ ბადრის გავაცილებ, მალე დაგიბრუნდებით რეკლამის შემდეგ. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. გადაცემის სპონსორია დეველოპერული კომპანია კინორი. ფრანგული სამშენებლო გამოცდილება საქართველოში. სამზარეულოს პროფესიონალური დანადგარები და ელექტრომოწყობილობები. ჭურჭლის და აქსესუარების მრავალფეროვანი არჩევანი. მაგიდის სერვირება სასტუმროებისთვის და რესტორნებისთვის. გასტროტეკი, ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. დაგვიკავშირდით ნომერზე 235 66 33. ბევრი წელია ერთმანეთს ვიცნობთ. ვიცი რა გწყინთ და რა გახარებთ. მე და შენ ერთ დღეს დავიბადეთ. 1994 წლის 14 ნოემბერი. ჩემი და შენი დაბადების დღეა. შენი ბავშვობა კარგად მახსოვს. მახსოვს პირველად რომ წაგიყვანა დედამ საბავშვო ბაღში. ხელში შენი საყვარელი სათამაშო გეჭირა. ხო მართლა, რა ერქვა? ბუბუ. აი თქვენი ისტორია კი სკოლაში დაიწყო. როცა მასწავლებელმა გვერდით სწორედ ის გოგონა დაგისვა, ვის გამოც არაერთხელ გაგფანტვია გონება. თქვენი ამბავი სწორედ ისე გაგრძელდა, როგორც ველოდი. თქვენთან ერთად ბევრი რამ გამოვიარე. მუდმივად გვგრძნობ თქვენს ნდობას, თქვენს ერთგულებას. ჩვენმა ურთიერთობამ წლებს გაუძლო და შექმნა ერთად ყოფნის 25 წლიანი ისტორია. ამ ისტორიის გმირებიც თავად თქვენ ხართ. ავერსი 25 წელი მუდამ თქვენი ერთგული. როცა გარშემო ფასები ყველაფერზე იზრდება, მაკდონალდსი თავისი ერთგული მომხმარებლებისთვის აკლებს ფასებს. დააგემოვნეთ Big Tasty 4 ახალი გემოთი, საქონლის ხორცით, ქათმით, ბეკონით, ჰალაპენიოთი და რაც მთავარია, ნაკლებ ფასად ჩვენი ერთგული მომხმარებლებისთვის. წაგართმევთ წამებს და გაგიტაცებთ ნოვას საწარმოში, სადაც 200-ზე მეტი ქართული პროდუქტი იქნება. მადლობა 13 წლიანი ერთგულებისთვის. თქვენ ირჩევთ ქართულს და ჩვენ გვაძლევთ мотиваციას შევქმნათ მეტი ქართული პროდუქტი. 13 წელი თქვენს გვერდით. ერთად ვქმნით ქართულს. როცა გაციება მთელი დღის გეგმებს გიცვლით. დგება ტერაფლუს დრო. ტერაფლუ ექსტრას ფორმაგი ძალა გეხმარებათ გრიპისა და გაციების სიმპტომებისგან გათავისუფლებაში. და თქვენ კვლავ თამაშში ხართ. სტოპ გაციება. ტერაფლუს დროა. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. TV პირველის ინტერნეტ პარტნიორია MyVideoG. იხილეთ გადაცემის ყველა ვიდეო MyVideoზე.
კვარცის ქვების ყველაზე დიდი არჩევანი საქართველოში. კვარცი იდეალური ზედაპირია სამზარეულოსთვის. ზოდი, გარემონტეს სიყვარულით. ფუ, არასასიამოვნო სუნი სააბაზანოში. ნესტი, ობი, საკანალიზაციო მილებიდან გამომავალი სუნი. პრობლემა მოგვარებულია. მადლობა სელპაკს. სელპაკ დელუქს რეფრეშის უნიკალური მოლეკულები ცნობენ არასასიამოვნო სუნს აერში და ანეიტრალებენ მას. სანაცვლოდ არასასიამოვნო სუნისა იფრქვევა გაზაფხულის ყვავილების საუცხოო სურნელი. დაიმშვიდობეთ არასასიამოვნო სუნს სააბაზანოში ახალი სელპაკ დელუქს რეფრეშის დამსახურებით. კალცემინი ადონსი აკავებს კალციუმს და უნარჩუნებს ძვლების სიმტკიცეს. კალცემინი ადონსი თქვენი ძვლების სიმტკიცისთვის. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. ბაია. მზადხარ ჯანსაღი მილისთვის. ახალი Colgate Total იცავს მინანქარს, უზრუნველყოფს პირის ხრუდან უსიამოვნო სუნის განეიტრალებას და ებრძვის კბილების მომატებულ მგრძნობელობას და შენ სრულიად მზადხარ. ახალი Colgate Total მოწინავე ფორმულა მთელი პირის ხრუს ჯანმრთელობისთვის. ყავა კარდნულარი 100% არაბიკის მარცვლებით შექმნილი. გაჯერებული გემო და დახვეწილი არომატი. მიირთვით სრულყოფილება. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს კამპანია ძალა ევროპაშია აერთიანებს იმ ადამიანებს, ვისთვისაც ევროინტეგრაცია უპირობო არჩევანია. კამპანიის მთავარი მიზანი არის, რომ ჩვენს მოქალაქეებს შევახსენოთ, რომ ძალა არის ევროპაში, რომ ევროპაში და ნატოში საქართველოს გაწევრიანება ერთადერთი სწორი გადაწყვეტილება და რომ რუსეთი მტერია. არჩევანი მხოლოდ ერთია. მე ვირჩევ ევროპას. რუსეთი ოკუპანტია. ძალა ევროპაშია. დიდი ფასდაკლება Subaru-ს ავტომობილებზე მხოლოდ Sena ავტოში. ბუნებრივი აირის გამოყენებისას უნდა იცოდეთ. კატეგორიულად დაუშვებელია გაზზე მომუშავე მოწყობილობების დამონტაჟება სააბაზანო ოთახში. გაზის გაუმართავი ხელსაწყოებისა და არასტანდარტული საკვამლე თუ სავენტილაციო არხების მოხმარებისას შესაძლებელია მომწამლელი CO-ს გამოყოფა, რომელიც უფერო, უსუნო და სიცოცხლისთვის ძალიან საშიშია. გარემოში CO-ს 0.5%-ით დაგროვება 20-30 წუთში ახდენს ადამიანზე სასიკვდილო ზემოქმედებას, ხოლო 1%-ის შესუნთქვისას 1-2 წუთში იწვევს სიკვდილს. იყავით ყურადღებით, თუ გაქვთ ეჭვი, რომ თქვენს ბინაში გაზის დანადგარები არასწორადაა დამონტაჟებული, მიმართეთ თქვენს მომსახურე გაზის გამანაწილებელ კომპანიას. სოფლის მეურნეობისა და კვების მრეწველობის მე-19 საერთაშორისო გამოფენა 20-22 ნოემბერს. ყველაფერი მათთვის, ვინც სოფლის მეურნეობის სფეროთია დაინტერესებული. გადაცემის სპონსორია Nova. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. გადაცემის სპონსორია დეველოპერული კომპანია კინორი. ფრანგული სამშენებლო გამოცდილება საქართველოში. ბიზნეს უფლებების ახლა დანიშნული დამცველის მიხეილ დაუშვილის განცხადებით, ბიზნეს ომბუდსმენის მთავარი მანდატი და პასუხისმგებლობა იყოს მთავარი მხარდამჭერი ბიზნეს უფლებების და კანონიერი ინტერესების დაცვის კუთხით. TBC ბანკის გენერალური დირექტორი ვახტანგ ბუცრიკიძე ქვეყნის ეკონომიკის ზრდის პროგნოზებზე საუბრისას ამბობს, რომ 2019 წლის და 2020 წლებში მოსალოდნელია, რომ ზრდა 4%-ამდე იქნება წლიური ზრდის შენელების გათვალისწინებით, მიმდინარე წლის მეოთხე კვარტალში და 2020 წლის პირველ ნახევარში, ხოლო 2020 წლის მეორე ნახევრიდან ეკონომიკა მოსალოდნელია, რომ 5%-იანი ზრდის მაჩვენებელს მიუახლოვდება. 2019 წლის სამ კვარტალში საქართველოში 3.4 მილიონი საერთაშორისო მოგზაური შემოვიდა, შარშანდელზე 4.6%-ით მეტი საქსტატის ცნობით, მოგზაურთა 51.6%, 31-დან 50 წლამდე ასაკისა. ამავე პერიოდში უცხოელი ვიზიტორების განხორციელებული ვიზიტისას გახარჯული თანხები 3.3 მილიარდ დოლარს გაუტოლდა, რაც 4.1%-ით მეტია წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელზე. დეველოპერულმა კომპანიამ კვადრატმა 35 მილიონი დოლარის ობლიგაციების ემისიაზე განაცხადა. კომპანიამ მოხმარებელს უკვე მე-6-ე დაძლევს საშუალებას დააბანდოს თავისუფალი ფინანსური სახსრები ობლიგაციებში. მაღალმთიანი დასახლებების უშუქო დარჩენა სოფლებში მზის ელექტროსადგურები მონტაჟდება. რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტროს ინფორმაციით 97 სოფლის 207 ოჯახში სპეციალური სისტემების მონტაჟი სექტემბრიდან დაიწყო.
საქართველოში სათემო ინტერნეტის ქსელების ევროპული სამიტი გაიმართება ღონისძიებას 14-15 ნოემბერს მასპინძლებს. Food management ჯგუფი უახლოეს მომავალში მომხმარებლებს სწრაფი კვების ობიექტებს არა მხოლოდ თბილისში, არამედ ტალინში შესთავაზებს. სხვა სწრაფი კვების ობიექტებისგან განსხვავებით, აქ წარმოდგენილი იქნება ყველა ძირითადი ქართული კერძი, შენარჩუნებული იქნება ქართული ავთენტური გემო და რაც მთავარია, ადაპტირებული იქნება სწრაფად მისართმევად. Food management ჯგუფს სალომე ჭიპაშვილი სტუმრობდა და მოგვიზადა სიუჟეტი, რის შემდეგაც უკვე ამ კომპანიაზე სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ. 2011 წლისთვის დავიწყეთ უკვე მოხდით ამ ინდუსტრიაში. Catering რეალურად ეს არის რესტორანი ნებისმიერ სივრცეში. შესაბამისად ჩვენ გვაქვს ყველა ეს მიმართულება იმისთვის, რომ დამკვეთს მომსახუროთ როგორც ხუშეთის სახით, ასევე სხდომით და საღამო მოვაწყოთ. შესაძლებლობა გვაქვს ერთდროულად მომსახუროთ 2000-ზე მეტ პერსონას და გავმართოთ რამდენიმე ღონისძიება. ამ წლების მანძილზე ჩვენი ძირითადი ამოცანა იყო არის და ვცდილობთ ერთმნიშვნელოვნად ჩამოვაყალიბოთ კეითერინგის სტანდარტი, რომელიც გულისხმობს ნედლეულის საწყის ეტაპზევე და შემდგომ უკვე მომხმარებელთან საბოლოო სახის წარმოდგენის პროცესში, სულად იქნება დაცული ზოგადად გასტრონომიული სტანდარტები და მათ შორის კეითერინგის სტანდარტი, რომელიც პრინციპში არ არსებობს და ვცდილობთ ჩვენ თავად დავამკვიდროთ, შევიმუშაოთ. ჩვენ გვაქვს დანერგილი ხასპის უსაფრთხოების სტანდარტი, მიმდინარე ეტაპზე თანამშრომლობთ და მერგავთ ISO 22000 და სულად არის დანერგილი ჩვენ კომპანიაში. ვცდილობთ, რომ არა მხოლოდ სერტიფიკატისთვის, არამედ რეალურად საქმიანობაში დავნერგოთ ყველა ის მინიმალური და ყველა ის მოთხოვნა, რომელიც დაკავშირებულია საკვები ინდუსტრიასთან. საწყის ეტაპზე ინვესტიცია იყო მინიმალური, აი ძალიან მცირე. დღემდე ვაგრძელებთ განვითარებას ამ მიმართულების. უკვე 3 მილიონზე მეტი არის ინვესტირებული ამ მიმართულებით ამ საქმიანობაში. მუდმივი თანამშრომლების რაოდენობა არის 120 პერსონა ადამიანი და გარდა ამისა ღონისძიებების და შესაბამისად ვიმატებთ თანამშრომლებს, რიგ შემთხვევებში 250 პერსონაზეც ავდივართ. თამამად შემიძლია გითხრათ, რომ ფასები დაახლოებით არის იგივე, რაც ჯოლობის არესტორნების ბიზნესში. მნიშვნელოვნად არ იზრდება ტრანსპორტირებისა და მიწოდების გამო, თუმცა ასორტიმენტი არის გაცილებით დიდი. დღეს ჩვენ შეგვიძლია ერთდროულად 2000-ზე მეტ სტუმარს უმასპინძლოთ და რამდენიმე ღონისძიება გავმართოთ ერთდროულად. თუმცა გარდა ამისა, გვაქვს აღებული მიმართულება და ამ ეტაპზე გეგმავთ და უახლოეს დღეებში პრეზენტაცია გვექნება და წარმოვადგენთ უკვე ქართული სწრაფი კვების ობიექტს, სადაც შენარჩუნებული იქნება ქართული ავთენტური გემო და ხელმისაწვდომი იქნება ყველა სრულობისთვის 2-3 წუთში. ჩვენ წარმოდგენილი გვექნება ყველა ის კერძი, მათ შორის ძირითადი კერძები, ქართული, არა მხოლოდ ცომეული, არამედ სრული ასორტიმენტი, რომელიც იქნება ადაპტირებული სწრაფად მისათმევად და ასევე სწრაფად მოსამზადებლად. გარდა ამისა, აღნიშნული პროექტი მზადდება საექსპორტოდ, იქიდან გამომდინარე, რომ მოთხოვნა რეალურად ქართულ გასტრონომიაზე არის ძალიან მაღალი. პირველი ობიექტი, რომელსაც გავხსნით, იქნება ტალინში. მაღალი ალბათობით, გარდა ამისა, საკმაოდ მაღალია ინტერესი პოსტსაბჭოთა ქვეყნებიდან ადამიანები და გარდა ამისა ასევე დასავლეთიდან. Food management-ის გეგმებზე უნდა გავაგრძელოთ საუბარი და სტუდიაში Food management გრუპის დამფუძნებელი და კრეატიული დირექტორი შემოგვერთდნენ დატო ზარანდია და ლიკა კარტოზი არიან ჩვენთან ერთად დილომშტობის მოგესალმებით. მადლობა გადაცემაში მომბრძანებისთვის. ტალინით დავიწყოთ თუ ადგილობრივად? არა, მოდი საქართველოსით დავიწყოთ, ვიდრე ტალინამდე მივარ და ეს იყოს დაგვირგვინება. დღეს რა მასშტაბის კომპანიას წარმოადგენს Food management-ი, რომელსაც საკმაოდ საინტერესო ისტორია აქვს და საკმაოდ ბევრი წელი სხვადასხვა მიმართულებით მუშაობდა. დღეს დაახლოებით რა მოცულობის კომპანიას წარმოადგენთ? მოგესალმებით. კვლავ. ამ ეტაპისთვის კომპანიის ყოველწლიური ბრუნვა შეადგენს 5 მილიონზე მეტს. ერთდროულად ვემსახურებით რამდენიმე ღონისძიებას ყოველდღიურად. არის შემთხვევები, როდესაც 6-7 ღონისძიება პარალელურ რეჟიმში მიმდინარეობს და სტუმრების ჯამური მოცულობა არის 2000-მდე.
გარდა ამისა, მართვაში გვაქვს აღებული რამდენიმე სარესტავნო ქსელი და ვეხმარებით მათი საქმიანობის წარმატებით განხორციელებაში, ანუ სულად მართავს ჩვენი კომპანია ყველა მიმართულებით, როგორც გასტრონომიული, ასევე მართვის თვალსაზრისით. გარდა ამისა, როგორც მოგახსენეთ, ანუ მუშაობთ საფირმების ქსელის მიმართულებით და ჩვენ ვცდილობთ ამ ეტაპზე დავნერგოთ ანუ სულად ეს კეიტერინგის სტანდარტი დავხვეწოთ მომსახურება, რაც არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრობლემა დღეს საქართველოში და ამ მიმართულებით გვაქვს ანუ ჩვენი გასტრონომიული სკოლა, სადაც ანუ მაქსიმალურად დიდი რუდუნებით ვარჩევთ შესაბამის კანდიდატებს და ვცდილობთ გამოვითაროთ და შემოვერთნეთ ჩვენ გუნდს. ქალბატონიკა ძალიან გეხარდა. რა ვიცი რომ გუნდი ეტაპურად გაიზარდა და საკმაოდ დიდი არის დღეს. დაახლოებით რამდენ ადამიანს შეადგენს და რა მოცულობის თქვა ღონისძიების ერთდროულად მასპინძლობა შეგიძლიათ? ამ ეტაპზე 120 თანამშრომელი გვყავს მუდმივ შტატში. ღონისძიებებს და პარალელურად ანუ მიმართებთ როგორც მოგახსენეთ თანამშრომლებს პერიოდულად. რაც შეეხება მასშტაბებს 2000 პერსონამდე სტუმარს იქიდან გამომდინარე რომ ჩვენ კეიტერინგის ყველა მიმართულება ამოცული გვაქვს. გვაქვს როგორც ფურშეტები, ასევე გალასაღამოები, გვაქვს ბარბეკიუ ფართები ან ღონისძიებები. შესაბამისად პარალელურ რეჟიმში 2000 ადამიანს ერთი დღის მანძილზე სრულად მემსახურებით გვაქვს სრული აღჭურვილობა. გარდა ამისა მაქსიმალურად ვცდილობთ დავნერგოთ თანამედროვე ტენდენციები და ინოვაციური პროექტები. ანუ ჩვენს მომხმარებელს დამკვეთს ანუ სამდეში უწყობთ ზუსტ ღონისძიების სქემას და ვაჩვენებთ თუ როგორი იქნება მათი ღონისძიება. აქედან გამომდინარე კომპანიისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ამ მიმართულებით განვითარება და ამ სტანდარტების დანერგვა. ვფიქრობთ რომ მიმდინარე პერიოდში, როდესაც კორპორატიული ღონისძიებები განსაკუთრებით მოთხოვნადი არის, შეუძლოთ და მოვახერხოთ 3000 პერსონამდე გავზარდოთ ერთდროულად. აი თქვენ ახსენეთ რამდენჯერმე რომ მომსახურების დახვეწის ასე ვთქვათ პროცესში ხართ მომსახურე რა ნაწილში, მაგათ მე მინახავს როდესაც მსგავსი მომსახურების მიღება უნდა და ერთ-ერთ კომპანიას რომ თქვენ ახსენეთ 3D-ში ვაჩვენებთ. მე მინახავს შავ-თეთრი პრინტერით ამობეჭდილი აი ეს ფურცელზე, როგორი იქნება ვთქვათ მათი შეკვეთა და მენიუას შემდეგ. ანუ რა ნაწილშია დასახვეწი აი ეს მომსახურებები, რომელსაც მათ შორის არა მარტო თქვენ, სხვა კომპანიებიც დავალდებენ ბაზარს. რა არის იცით food management group-ი არის კომპანია რომელიც ატარებს მარტო მაღალი ხარისხის გასტრონომიულ მიღებებს. რაც ეხება ინოვაციას, რაც არის ჩვენ კომპანიაში, არავითარ შემთხვევაში ჩვენ არა გვაქვს უკვე მომზადებული მენიუები, რაც ახსენეთ თქვენ მაღლა. ანუ ჩვენ თანამშრომლობთ ინდივიდუალურად ჩვენ მომხმარებელთან. ვართ დეტალებზე ორიენტირებულები და ყოველთვის ვზრუნავთ ჩვენ მომხმარებელზე. მივდივართ ყოველთვის ლოკაციაზე. ლოკაციაზე მისვლისთანავე მოდის ემოცია, ანუ უხსნით და კონსულტაციას უწევთ მათ იმაში, შეიძლება ადამიანს რაღაცა წარმოდგენილი ქონდეს და უნდა რომ ყველაზე ბედნიერი დღე იყოს ისეთი, რომელიც არის მაგის წარმოსახვაში, მაგრამ ჩვენ უნდა გავაკეთოთ ყველაფერი, რომ ის წარმოსახვა უფრო მაგარი იყოს რეალობაში, ვიდრე მაგას აქვს წარმოდგენილი. და ნახეთ, ანუ უყურებთ ლოკაციას, აუცილებლად ვეხმარებით იმ ლოკაციის შესაბამისად მენიუს აწყობაში, მაგას აუცილებლად ჭირდება გასტრონომიული განათლება და პროფესიონალების ჩართულობა, ასევე ვუგეგმავთ სწორად ლოკაციას, იმიტომ რომ იქ არის აუცილებლად გასათვლელი სწორი გასტრონომიული სვლები. რა იქნება უფრო ეფექტური, როგორ იქნება უფრო ეფექტური მომსახურე პერსონალის, ანუ ამ შემთხვევაში მიმტანების მუშაობა. რამდენად ეფექტური იქნება ის მენიუ, რომელიც უნდა იყოს დახურულ ლოკაციაზე, ღია ლოკაციაზე, გააჩნია როგორი სტუმრები მოდიან, გააჩნია მაგას რამდენად გრძელვადიანი არის ეს ღონისძიება. ამას ყველაფერს უნდა ცოდნა და როცა ამას ყველაფერს სწორად გეგმავ, არ აქვს მნიშვნელობა რამდენი ღონისძიება გექნება ერთ დღეს. მთავარია სწორად მენეჯმენტურად გათვალო ეს ბაზარი განვითარებული, რამდენად არსებობს კონკურენცია ამ მიმართულებით და რამდენად არის მომხმარებელი დღეს ასეთი სტანდარტის მომთხოვნი, როგორც ეს თქვენ სთავაზობთ,
წინა წლებს თუ გადავხედავთ, ცოტა განსხვავებულობა იყო, ფაქტი რომ ვიზრდებით ვერ ვიმართულებით, მაგრამ დღეს რა სიტუაციაშია, დღეს რა ბაზარზეა თქვენი კომპანია წარმოდგენილი? როგორ ბაზარზე? მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ვართ ლიდერები ამ მიმართულებით, ამ ეტაპზე, რაც ეხება საერთოდ ქართულ გასტრონომიას, ყოველთვის იყო პრობლემა მაგის, იმიტომ რომ ქართულ გასტრონომიას უნდა მოარგო ევროპული გასტრონომია, იმიტომ რომ უნდა მოარგო ხასიათს, უნდა მოარგო ასევე მომსახურებას და ასე შემდეგ. რაც ეხება კეითერინგის მომსახურებას, აუცილებლად დასალაგებელია მთლიანად ქვეყანაში დასალაგებელია, იმიტომ რომ არ არის სწორი, უნდა იყოს აუცილებლად საწარმო, სადაც მუშაობენ კვალიფიციური კადრები, რომლებიც იცავენ ყველანაირად სურსათის უნებლობის სტანდარტს. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია თვითონ ტრანსპორტირება ამ საკვების რამდენად დაცულია. ეს ყველაფერი უნდა იცოდეთ. სწორად განლაგება ამ საკვების და რაც ყველაზე საინტერესოა, მე ვფიქრობ, ჩვენი განსხვავება სხვა კომპანიებისგან არის რომ ჩვენ არ ვდებთ მაგიდაზე საკვებს, ჩვენ ვაკეთებთ საკვების ინსტალაციას და ამან ყველაფერმა მოგვიყვანა იმამდე, ხო, რადგანაც ბაზარზე იყო ძალიან მოთხოვნადი ქართული საკვები, ჩვენ დავიწყეთ მაგაზე მუშაობა და გადავაკეთეთ ქართული საკვები და მივეცით ანუ კანაპეს ფორმა, კანაპე აუცილებლად სტანდარტებით უნდა იყოს ან ერთ ან ორ ლუკმიანი, ნაკლებად უნდა ქონდეს დეკორაცია, იმიტომ რომ ამას მიირთმევენ ფეხზე დგომით და შეიძლება რაღაცა ლამაზი კაბა ან პიჯაკი დაუზიანდეს, ხო? ამას ეს ყველაფერი გათვლილია, ასევე თვითონ დადებაც გათვლილია, იმიტომ რომ არის ნიუანსები, როცა მოკლედ გათვალისწინებული. და ჩვენ ურევთ. ეს ყველაფერი უკვე საქართველოს ფარგლებსგან ერთად გადაწყვეტა, რომ ფუდმარტმა კომპანიამ გაიტანოს. რა მიზანს ემსახურებას, რატომ გადაწყვეტა, რომ ამ ფორმით გასულიყავით და რა ფორმით იქნებით წარმოდგენილები? როგორც კაბოტონმა მისაუბრა, საკმაოდ დიდია მოთხოვნა ზოგადად ქართულ გასტრონომიაზე, ინტერესის სფეროა, არა მარტო ქართველებში, არამედ ტურისტებში ზოგადად და საზღვარგარეთ ზოგადად ქართული სარესტორნე ბიზნესი ვითარდება, იზრდება, თუმცა ნაკლებად ხელმისაწვდომია ფართო მასებისთვის. იქიდან გამომდინარე, რომ არის საკმაოდ რთულად საწარმოებელი, საჭიროებს გარკვეულ დროს და ჩვენ მზარდი მოთხოვნიდან გამომდინარე, პირველ რიგში ანუ დავიწყეთ ქართული გემოვების და ქართული კერძების ინტეგრაცია ფუშეტების მიმართულებით და მივეცით კანაპის სახე, ხოლო ცოტა მოგვიანებით და უკვე დასრულებული გვაქვს სტრაფიკვებისთვის ადაპტირება ამ ყველაფრის, უახლოეს პერიოდში სერვისი იქნება სტრაფიკვების თუ სტრაფიკვების სერვისი იქნება, ანუ დასტანდარტიზებული აბსოლუტურად ყველა ნაწილში, ისე რომ 3 წუთში ადამიანს ექნება შესაძლებელი უახლოეს 2-3 თვეში უკვე იქნება შენობა, ანუ გამზადებული. შერჩეულია დიზაინი მზადდება. გეგმაში ეს მხოლოდ ერთი ობიექტით იქნება თუ ფიქრობთ, რომ გააზარდოთ? ჩვენ ვფიქრობთ, ანუ რეალურად გავაკეთოთ, ანუ ქართული სტრაფიკვების ანუ ქსელი, ანუ ფრანჩიზით გავუშვით სხვადასხვა ქვეყნებში. იქნება სრულად სტანდარტიზებული, ანუ საჭიროებს მხოლოდ მართვაში აღება სომერმე კომპანიის მიმართ, ანუ მიერ რეალურად არის საკმაოდ დიდი მოთხოვნა ამ ყველაფერზე, თუმცა როგორც კაბოტონმა მისაუბრა, საჭიროებს მაღალ კომპეტენციას, იქიდან გამომდინარე, რომ საკმაოდ რთულია ქართული ავთენტური გემოვების შენარჩუნება და ეს ნამდვილად არაკლია ფუდ მენეჯმენტს, წარმატებას გისურვებთ და რა თქმა უნდა. აქ როდის აქ სტრაფიკვების ნაწილში? აქ დაახლოებით დანიშნულებული. იქნება ლესელიძეზე, პრეზენტაცია გვექნება დაახლოებით თვენახევარში და ოცნებად დაკვეცია. უკვე სიახლეები გველდება ძალიან ბევრი. თან ტატო ზარანდიას ფუდ მენეჯმენტ ჯგუფის დამფუძნებელს და დირექტორს და ლიკა კარტოზიათ ფუდ მენეჯმენტ ჯგუფის კრეატიულ დირექტორს მასპინძლობთ საქმე ინდელის ეთერში. ძალიან ბევრ საინტერესოს წაიკითხავთ მათზე, ასევე ჩვენს ვებგვერდზე, რომელსაც აუცილებლად იხილავთ სულ რამდენიმე წუთში, როგორც ამ საუბარს, ასევე იმ სიახლეებს, რომელსაც ეს კომპანია შემოგთავაზებს. ჩვენ განვაგრძობთ საქმე ინდელს ინტერნეტში ალბათ ხშირად შეხვედრიხარ ვიდეოს თუ როგორ ამზადებს სტეიქს, ან უბრალოდ ხორცის კერძს, უცნაური გარეგნობის მქონე ყასაბი და მთავარ ინგრედიენტს მარილს ხელის განსაკუთრებული მოძრაობით აყრის. ამ სახალისო ვიდეოებმა მთელი მსოფლიო მოიარა და ძალიან სარფიან ბიზნესადაც იქცა. სარფიანისა და სარფიანის ბლუმბერგის მიხედვით სალდბაის სარესტორნო ქსელი შეიძლება $1 მილიარდადაც კი გაიყიდოს.
ლევან თაღიაშვილმა მოიძია საინტერესო ინფორმაცია ამ ფენომენზე და სწორედ ის გვერდება საქმე დილის ეთერში ლევან დილამშვიდობის. ინტერნეტ მარკეტინგი დღეს ფაქტია რომ ყველაზე ეფექტური, იაფი და ხშირად საუკეთესო საშუალება თქვენი პროდუქციის პოპულარიზაციისთვის და ამის არაერთი მაგალითი არსებობს. ნუსრეთ გიოქჩე, რომელიც ინტერნეტში sold by სახელითაა ცნობილი, თურქი ყასაბია, რომელიც ცნობილ steakhouse-ის ნურს ეთის თანამფლობელია. მისი მომზადების ტექნიკამ რამდენიმე წლის წინ მთელი ინტერნეტი მოიცოდა, დღეს ოფიციალურ გვერდს 2 მილიონამდე ლაიქი აქვს. აღარაფერს ვამბობ იმ ცნობილ ადამიანებზე, რომელიც მის რესტორანს სტუმრობენ, განსაკუთრებით პოპულარული sold by სპორტსმენებშია მარადონა, ნეიმარი, ლიონელ მესი, პოლ პოგბა, მსახიობი ანტონიო ბანდერასი, ლეონარდო დიკაპრიო და კიდევ მრავალი სხვა ცნობილი სახელდაგვარი, რომელსაც მთელი მსოფლიო იცნობს. ოფიციალური მონაცემები არ გვაქვს, მაგრამ როგორც Bloomberg-ი წერს, რესტორნის შემოსავლები გასულ წელს $70 მილიონ გაცდა. ვრცელდება ხმები, რომ მისი მფლობელი რესტორნის გაყიდვას აპირებს და ფასმა არც მეტი არც ნაკლები შეიძლება $1 მილიარდსაც კი გადააჭარბობს. რატომ ასაიდუმლოებს ამ ამბავს თავად sold by ნამდვილად არ ვიცი, მაგრამ თუ Bloomberg-ს დაუჯერებთ, რამდენიმე საერთაშორისო ინვესტორი უკვე გამოხატავს დაინტერესებას და ხმების როგორც ჩანს სწორედ მათი წრიდან გავრცელდა. ნურს ეთი, რომელიც 2010 წელს დაფუძნდა, ისეთ ქალაქებში ფლობს სარესტორნო ქსელებს, როგორიცაა მაგალითად ნიუ-იორკი, მაიამი, დუბაი, მიკონოსი, საბერძნეთში და ასე შემდეგ. რესტორნის წარმომადგენლებმა, რა თქმა უნდა, კომენტარზე უარი განაცხადეს, რადგან მათ არ სურთ თემაზე საუბარი, რაც შეეხება გაყიდვის მიზეზებს, Dogus Holdings Bloomberg-ის ინფორმაციით ძალიან უჭირს ვალდებულებების გასტუმრება, რომელიც მათ ამერიკულ დოლარში აქვთ. გაუფასურებული თურქული ლირა კი ლარის არ იყოს, მძიმე ტვირთად აწევს ბიზნესს. ასეთი იყო მოკლედ ამ ნურსეთის ამბავი. ლევან თაღის მარილიც მოაყარა თავის ჩართვას. მადლობა ლევანს. განვაგრძობთ უკვე მზის სათვალეს, თუ მხოლოდ ზაფხულისთვის არჩევთ, ზამთარში თოვლზე არ ეკლილი სხივი უნდა გავიხსენოთ და მიხვდებით, რომ კარგი სათვალე ყოველთვის საჭირო და მნიშვნელოვანია, მე დიდი არჩევანი არ მაქვს ამ მიმართულებით. ხარისხი კიდევ უფრო, რასაც ქართულ ბაზარზე იუბილარი კენარი მომხმარებელს ყოველთვის თავაზობს, იუბილარი კომპანია საჩუქრებს თავად ამზადებს და კენარს განსაკუთრებულ შეთავაზებებზე უკვე მოგიყვებით ჩვენ სიუჟეტში. 15 წელი ქართულ ოპტიკურ ბაზარზე. კომპანია კენარი 15 წლის იუბილეს აღნიშნავს. საკუთარ დაბადების დღეს კენარი მომხმარებელს City Mall-ში გახსნილი ახალი ფილიალით და სპეციალური შეთავაზებით ხვდება. კომპანია, რომლისთვისაც პრიორიტეტი ხარისხის შენარჩუნება და კმაყოფილი მომხმარებელია, ქვეყნის მასშტაბით ოპტიკის 12 მაღაზიითაა წარმოდგენილი. კენარი არის კომპანია, რომელიც წარმოადგენს ექსკლუზიურად ისეთ მსოფლიო ბრენდებს, როგორიც არის მაიკიტა, ვალენტინო, ძიორი, სილუეტი და მრავალი სხვა. კენარში წარმოდგენილი კოლექციები გამორჩეულია კრეატიულობით, დახვეწილობით. მინდა გითხრათ, რომ მზის სათვალეების გარდა ჩვენ მომხმარებელს ეძლევა საშუალება შეიძინოს როგორც ოპტიკური ჩარჩოები, ასევე სათვალის ლინზები და მთელი ქსელის მასშტაბით მიიღოს ექიმი ოფთალმოლოგის მომსახურებაც. 40-მდე ბრენდის პროდუქცია ყოველთვის მრავალფეროვანი და მომხმარებლის განსხვავებულ გემოვნებაზე ამორგებული. აქ ხშირად შეხვდებით ექსკლუზიური ბრენდების კოლექციებს. კენარი ექსკლუზიურად გვთავაზობს ყოველთვის ცნობილ და საყვარელ იტალიურ ბრენდს ვალენტინოს. ვალენტინო ყოველწლიურად გვთავაზობს საკმაოდ საინტერესო, დახვეწილ და ელეგანტურ დიზაინის მქონე მოდელებს. წელსაც გამოყენებული გვაქვს უმაღლესი ხარისხის ფასეტატისა და მეტალის კომბინირებული დიზაინის მქონე მოდელები, ასევე საკმაოდ ფართო ასორტიმენტი გვაქვს მზის სათვალეებშიც, რაშიც ჭარბობს ვალენტინოსთვის საყვარელი ფერი წითელი. ასევე გვთავაზობთ Tom Ford-ის უახლეს კოლექციას. Tom Ford-ი წელს გვთავაზობს სამიერთში დიზაინის მქონე მოდელებს. ეს მოდელი მაგალითად ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ ოპტიკური ჩარჩოს დატვირთვით და ამავდროულად მზის სათვალის ფუნქციითაც. 15-წლიანი გამოცდილების მაღაზიათა ქსელი 15%-იან ფასდაკლებას მომხმარებელს 3 დღის განმავლობაში შესთავაზებს. სასურველი სათვალის შერჩევას მყიდველი კენარის 12-ვე მაღაზიაში შეძლებს. როგორ შევარჩიოთ სასურველი სათვალე დეტალებში უკვე კენარის ახალი მაღაზიიდან გვანცა ბერუკაშვილი გაგვარკვევს, გვანცა დილამშვიდობისა.
მოგესალმები, კომპანია კენარის ახალი ფილიალი და რომელიც City Mall-ში სულ ახლახანს გაიხსნა. კომპანია მომხმარებელს მუდმივად სთავაზობს განახლებული კოლექციების სახით მრავალფეროვან არჩევანს. ასევე კომპანია კენარი 40-ზე მეტი ბრენდის ოფიციალური წარმომადგენელია საქართველოში და 15 წლის იუბილეს აღნიშნავს. და სწორედ ამასთან დაკავშირებით სპეციალური შეთავაზება აქვს საკუთარი მომხმარებლისთვის. რა შეთავაზება ეს და რომელ ბრენდებზე ვრცელდება, უფრო კონკრეტულად მოგვიყვება კენარის PR მენეჯერი ეთუკა ცხაკაია. მოგესალმებით ეთუკა. პირველ რიგში მინდა მოგილოცოთ კომპანიის დაბადების დღე და როგორც ვიცი იუბილესთან დაკავშირებით კენარი საკუთარ მომხმარებელს საჩუქარს უმზადებს. რა შეთავაზება ექნება კენარს მომხმარებლისთვის, რომლებიც ამ დღეების განმავლობაში მოვლენ? დღეს 15 ნოემბერია, კენარი 15 წლის გახდა. სწორედ ამ დღესთან დაკავშირებით, საიუბილეო თარიღთან დაკავშირებით, დღეიდან მხოლოდ 3 დღე, 15, 16 და 17 ნოემბერს გვექნება 15%-იანი ფასდაკლება კენარის ბრენდებზე. როგორც ვიცი, ეთუკა ქართველი მომხმარებლისთვის სპეციალურად არჩევთ თქვენს კოლექციებს. დადიხართ სხვადასხვა შოურუმებზე, საიდან ჩამოგაქვთ ეს კოლექციები. ჩვენი შესყიდვების გუნდი წელიწადში 2-ჯერ დადის საერთაშორისო გამოფენებს. ეს ხდება გაზაფხულზე და შემოდგომაზე, გაზაფხულზე მილანში და შემოდგომაზე პარიზში, სადაც წარმოდგენილია მთელი ოპტიკური სამყარო. იქ ხდება კოლექციების პრეზენტირება და შემდგომ უკვე შერჩევა ჩვენი მომხმარებლისთვის. დავათვალიეროთ თან რა პროდუქცია გაქვთ თქვენს მაღაზიათა ქსელში წარმოდგენილი და ბრენდები, რომელსაც წარმოადგენს კენარი. აუცილებლად, მოდი დავიწყოთ ჩვენი ერთ-ერთი ექსკლუზიური ბრენდით Dior-ით. აქ წარმოდგენილი კოლექცია არის სრულიად ახალი 2020 წლის კოლექცია. მოდით ახლიდან ვნახოთ აი კონკრეტულად ეს მოდელი, რომელიც ჩვენ მომხმარებელში საკმაოდ დიდი პოპულარობით სარგებლობს. გვანთა მოდი თქვენც მოიზომეთ რომელიმე მოდელი, აი მაგალითად ვფიქრობ ეს მოუხდება თქვენი სახის ფორმას. ასევე Dior-თან ერთად აქცენტი აუცილებლად უნდა გავაკეთოთ ჩვენ ექსკლუზიურ ბრენდზე Maikita-ზე. Maikita არის გერმანული ხელნაკეთი ბრენდი, კრეატიული, თითოეული მოდელის დამზადება სჭირდება საკმაოდ დიდი ხანი და არის საკმაოდ მსუბუქი. ესეც არის Maikita-ს უახლესი კოლექციიდან და ასევე აუცილებლად უნდა გავაკეთოთ აქცენტი სილუეტზე. სილუეტი არის ჩვენი ექსკლუზიური ბრენდი. სილუეტი არის საკმაოდ მსუბუქი სათვალე, ანუ ერთ-ერთი ყველაზე მსუბუქი სათვალე. ოპტიკურ სათვალეებზეც გაქვთ? რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს წარმოდგენილი სილუეტის ოპტიკური სათვალეების კოლექციაც. ეს კოლექციაც არის სრულიად ახალი 2020 წლის. მოდით ეს მოდელი ვნახოთ განსაკუთრებით, იმიტომ რომ განსხვავდება სხვა მოდელებისგან, არის არასტანდარტული ფორმის და ძალიან ლამაზი არის პირადად მე ძალიან მომწონს. არ შემიძლია არ კითხოთ მოდასთან დაკავშირებით. რა არის წელს მოდაში, როგორი სათვალეები? აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ ის, რომ მოდაში არის ის, რაც გვიხდება. ანუ სათვალე არ არის მხოლოდ და მხოლოდ აქსესუარი, სათვალე არის სამშვენისი, რომლის გაკეთების შემდგომაც თავს უნდა ვგრძნობდეთ კომფორტულად. აქედან გამომდინარე, პირველ რიგში უნდა გავითვალისწინოთ ეს სათვალის შერჩევის პროცესში. ჩვენთან ასევე წარმოდგენილია როგორც ვიწრო ფორმები, ასევე oversized სათვალეები. და მაგალითად აი ეს მოდელი Dior-ის, ეს არის oversized, აი ამ სტილის მოდელები არის საკმაოდ მოდაში წელს. ძალიან დიდი მადლობა ეთუკა, წარმატებებს გისურვებთ. მე უკვე შევარჩიე სილუეტის სათვალე და მომხმარებელს შევახსენებ, რომ კომპანია კენარი 15 წლის იუბილესთან დაკავშირებით 3 დღის განმავლობაში მომხმარებელს სპეციალურ შეთავაზებას სთავაზობს 15%-იანი ფასდაკლება, როგორც მზის, ასევე ოპტიკურ სათვალეებზეც მოქმედებს. მადლობა გვანცას, წარმატებები კენარს და რა თქმა უნდა ვილოცავთ იუბილეს. ჩვენ კი სარეკლამო პაუზა გველდება და სულ რამდენიმე წუთში ელენე კვანჩილაშვილის ანალიტიკა იწყება საქმიანობის ეთერში. გადაცემის სპონსორია Nova. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. გადაცემის სპონსორია დეველოპერული კომპანია კინორი. ფრანგული სამშენებლო გამოცდილება საქართველოში. ნუ იქნები მეგობრე. პატივი ეცი ავტორებს და უყურე ფილმს ლეგალურად.
იცოდე რას უყურებ. გასტროტეკი. ხორეკა სახჭურვილობა. ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. გასტროტეკი. თბილისი, წერეთლის 76. GeForce Green Booster. ყველაზე ეკოლოგიური და ინოვაციური საწვავი, რომელიც ნაკლებად აბინძურებს გარემოს, აუმჯობესებს ნახშირ წყალბადის წვის პროცესს ავტომობილის ძრავში და მნიშვნელოვნად ამცირებს ხარჯს საწვავზე. GeForce Green Booster. ეკოლოგიური და ეკონომიური საწვავი მხოლოდ Golf-ის ქსელში. ვიუგანა მაგაზია. სადღაც მაგაზეც არის, მაგაზეც. მაგაზია, მაგაზე. ჯეკპოტი $1 მილიონ მეტია. ლოტო 642. გახდი მილიონერი. საქართველოს ეროვნული ლოტარია. მოგება შეუძლია ყველას. მონტერეი ლუქსის მეტალოკრამიტის სახურავები, უმაღლესი ხარისხი და საუკეთესო მომსახურება. ენდე ლიდერებს, გაიროს ქუჩა 42. მონტერეი, ახლა უკვე ქუთაისში. დიდი ფასდაკლება Honda-s ავტომობილებზე, მხოლოდ სენა ავტოში. Honda, the power of dreams. შეიძინეთ VIP აპარტამენტები Dark Tower-ის ყველაზე მასშტაბურ პროექტში, ბათუმში, ზღვის პანორამული ხედით და გამორჩეული არქიტექტურით. კომპლექსის მმართველობაში შემოდის საერთაშორისო ბრენდი Ramada Plaza by Windham-ის ჯგუფი. აქციეთ შეძენილი სახლის შემოსავლის წყაროდ, ან თავად იცხოვრეთ გამორჩეულად. ნებისმიერი საცხოვრებელი ბინის შეძენისას თქვენ მიიღებთ სახლის დიზაინის საჩუქრად. დაგვიკავშირდით. 3W Dar Building G. აღმოაჩინეთ ყავა იაკობსის არომაგია, შექმნილი ნატურალური ყავის მარცვლებისგან და გაჯერებული ნაღების დახვეწილი გემოთი. იაკობს მონარქის 3-1-ში, ახლა უკვე კარამელის და თხილის ნოტებით. როდესაც პაციენტი კბილების მგრძნობელობის პრობლემით მოდის კლინიკაში, ყოველთვის მიგვითითებს საცტკივად. თუ კბილების მგრძნობელობას უყურადღებოდ დავტოვებთ, ეს უფრო დიდ პრობლემაში გადაიზრდება. ასეთ პაციენტებს მე აუცილებლად ვურჩევ კბილის პასტის შეცვლას. სენსოდინი აუმჯობესებს ცხოვრების ხარისხს. გემრიელი კაპუჩინოს მომზადება უკვე საოცრად მარტივია სახლში. გასინჯე ახალი იაკობსი მდიდარი ხავერდოვანი ქაფით. წარმოგიდგენთ იაკობს კაპუჩინო და ლატე კარამელი. დეტალები, რომელიც ერთად და ცალ-ცალკე ქმნის საერთო საქმეს. იმ ღირებულებებს, რომელსაც მოდუსის ქსელი უკვე 20 წელია ემსახურება. ვაწარმოებთ საქართველოში, ასევე მსოფლიო ბაზრიდან გაწვდით პროდუქციის მრავალფეროვან არჩევანს. ჩვენი გუნდი გემსახურებათ უმაღლესი სტანდარტებით. ჩვენთვის მნიშვნელოვანია თქვენთან ურთიერთობა. მადლობა 20 წლიანი მეგობრობისთვის. ყავა კარტნულარი 100% არაბიკის მარცვლებით შექმნილი. გაჯერებული გემო და დახვეწილი არომატი. მიირთვით სრულყოფილება. შოკოლადი Alpen Gold აცხადებს ოქროზე ნადირობას. იპოვე 40,000 ლარზე მეტი სიამოვნე მკვეთ გაჯერებული გემოები და მიიღე მონაწილეობა აქციაში ოქროს ციებ ცხელებს. შეიძინე Alpen Gold დარეგისტრირე ჩეკების საიტზე alpengold.me. მეტი Alpen Gold, მეტი შანსი. ყოველ კვირას შეგიძლია მოიგო 40,000 ლარზე მეტი და სხვა პრიზები. შეიძინე ტივოლი და მიიღე საჩუქარი ელექტროსკუტერი. მწვავე ტკივილი შეიძლება მოულოდნელად დაგესხათ თავს. დექსალგინი გვეხმარება მწვავე ტკივილთან ბრძოლაში. დექსალგინი, როდესაც ტკივილი გესხმით თავს. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. 12 თვის წინ მოვიხადე სასჯელი. სამსახურს რომ ვეძებდი, ყველასთვის მაინც პატიმარი ვიყავი და უარს მეუბნებოდნენ. გამოსვლის შემდეგ ყველაფერი შეცვლილი დახვდა. ყველა შეცვლილი დავხდით. ძალიან გაგვიჭირდა. პატიმრობის შემდეგ სამსახურის დაწყება არის პირველი. თავარი ნაბიჯი თავისუფლებისკენ. თუ გენდობიან, ესე იგი დაბრუნდი. იოგი ბიჭო, ვერ გაუჩილი ამა, მოდი რა შეხედე. თბილისის საკონცერტო დარბაზში 30 ნოემბერს დეპატიჟებით, ჩემ შემოქმედებით საღამოზე. თბილისის სიმფონიური ორკესტრთან და მაესტრო ვახტანგ კახიძესთან ერთად თქვენთვის საყვარელი მომღერლები შეასრულებენ ჩემს სიმღერებს. გელით სიყვარულით თქვენი მაცაცო.
როცა გარშემო ფასები ყველაფერზე იზრდება, მაკდონალდსი თავისი ერთგული მომხმარებლებისთვის აკლებს ფასებს. დააგემოვნეთ Big Tasty 4 ახალი გემოთი, საქონლის ხორცით, ქათმით, ბეკონით, ჰალაპენიოთი და რაც მთავარია, ნაკლებ ფასად ჩვენი ერთგული მომხმარებლებისთვის. სანდომი ყველაზე ტკბილი ზღაპარი. ზღაპრულად გემრიელი სანდომის ვაფლი. ზედმეტს ვერ შეგპირდებით. ლიკანი აგავსებთ ცოცხალი მინერალებით. გადაცემის სპონსორია Nova. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. გადაცემის სპონსორია დეველოპერული კომპანია კინორი. ფრანგული სამშენებლო გამოცდილება საქართველოში. დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში და ელენე კვანჭელაშვილი შემოგვიერთა დაპირების სამებრთ ანალიტიკით დილა მშვიდობისა მოგესალმებით. ბევრი საინტერესო თემა იყო ამ პროექტში, მაგრამ მე არ დავანოსებ ის თემა, რომელზეც შენ აპირებს საუბარს. მოდი შენვე წარადგინე. გამარჯობა, ანა ბექა. მე მიხელ ჩხენკელის მეორედ მოსვლაზე მინდა რომ გავამახვილო ყურადღება საქმიანი დილის ანალიტიკის ჩემს ბლოგში. ვერ გამოგრჩებოდა მე მგონი ეს ამბავი, რადგან რეალურად ყველა მხრიდან უკვე კარგახანია გვესმის ერთი და იგივე რომ განათლების რეფორმა არის ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი. რაღაცები იცვლება, მაგრამ როგორც ჩანს, არა ფუნდამენტურად, რადგან რომელიც საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტის რეკომენდაციასაც არ უნდა ჩავხედოთ, ყველა ერთხმად და შეთანხმებულად ამბობს, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი სტრუქტურული რეფორმა დღეს არის განათლების რეფორმა. მიხელ ჩხენკელი დღეს საქართველოს ნომერ 13 განათლების მინისტრია, მე-11-ს თვითონ იყო. პირველად მინისტრის პოსტი მან 2017 წლის 13 ნოემბერს დაიკავა და თანამდებობა 8 თვის შემდეგ ისე დატოვა, რომ მისი წასვლა პრაქტიკულად არ გაგვიგია, უფრო ის გავიგეთ, რომ მის ნაცვლად მიხეილ ბატიაშვილი მოვიდა. ერთი თვით ადრე, სანამ თანამდებობიდან გაათავისუფლებდნენ 2018 წლის მაისში, მიხეილ ჩხენკელმა სამოქმედო გეგმის პრეზენტაცია გამართა და განათლების ყველა საფეხურზე დაგეგმილი ინიციატივა საზოგადოებას გააცნო. 4 ძირითადი მიმართულება, რომლის განვითარებასაც მიხეილ ჩხენკელის ხელმძღვანელობით მაშინ სამინისტრო ირჩევდა, ასეთი იყო. ზოგადი განათლება, აქ სხვა პრეზენტაციებთან შედარებით სიახლე იყო კონკრეტული პროექტი ევრიკა, რომელიც სკოლების საგანმანათლებლო პროცესში უნივერსიტეტების ჩართულობას გულისხმობდა და სოფლის სკოლების კონცეფცია, რომელიც მათ კულტურულ საგანმანათლებლო ცენტრებად ჩამოყალიბებას გულისხმობდა და საბავშვო ბაღს, სკოლას, კოლეჯს, ბიბლიოთეკას, სპორტულ და შემოქმედებით კლუბებს გააერთიანებდა. კიდევ ერთი მიმართულება, უმაღლესი განათლება იყო. რეფორმის მიზანი, როგორც მაშინ ამას ჩხენკელი განმარტავდა, იყო თანამშრომლობის გაღრმავება საერთაშორისო სამეცნიერო ფონდებსა და ორგანიზაციებთან, Horizon 2020, Cost Action, Academia Europaea, CERN-ი. შემდეგი მიმართულება ახალგაზრდულ პოლიტიკას უკავშირდებოდა. აქ ჩხენკელი გეგმავდა არაფორმალური განათლების ხელშეწყობას ახალგაზრდულ და მოსწავლეთა ბანაკებზე, ხელმისაწვდომობის გაზრდა, სეზონური სამეცნიერო სკოლების გაძლიერებას და მეოთხე მიმართულება ეს იყო პროფესიული განათლება. ჩხენკელი ამბობდა, რომ რეფორმის მიხედვით კოლეჯებში შეიქმნებოდა როგორც უნივერსიტეტის, ისე კერძო კომპანიების ბაზაზე და საუკეთესო სტუდენტებს შესაძლებლობა მიეცემოდათ ამავე კომპანიაში დასაქმებულიყვნენ. რეფორმა ასევე ითვალისწინებდა კოლეჯების სტუდენტებისა და პროფესორების მობილობას უცხოეთში. პრემიერ-მინისტრმა გიორგი გახარიამ გუშინდელ მთავრობის ხდომაზე სწორედ პროფესიული განათლების მიმართულება გამოყო როგორც ყველაზე პრიორიტეტული. ხაზგასით მინდა აღნიშნო და დავავალო ბატონ მიხეილს, რომ განსაკუთრებული ყურადღება დაუთმოთ
პროფესიულ განათლებას. პროფესიული განათლება დღეს არის ჩვენი ყველაზე მნიშვნელოვანი გამოწვევა, რათა ჩვენ შევძლოთ უახლოესი წლების განმავლობაში აღმოვხვრათ ის დისბალანსი, რომელიც გვაქვს შრომის ბაზარზე და ბატონო მიხეილ, მინდა გთხოვოთ ამას განსაკუთრებული ყურადღება დაუთმოთ. საქართველოს 2020 წლის ბიუჯეტის პროექტის მიხედვით, რომელიც ფინანსთა სამინისტროს ვებგვერდზეა ხელმისაწვდომი, კონკრეტულად პროფესიული განათლებისთვის 42.840.000 ლარი არის გამოყოფილი თანხებში. ყველაზე დეტალურად გაწერილი არის მაინც ორი მიმართულება, ეს არის ინფრასტრუქტურის განვითარება, რასაც ბიუჯეტის პროექტის მიხედვით 127.300.000 ლარი უნდა მოხმარდეს და სკოლამდელი და ზოგადი განათლება, რასაც ბიუჯეტის პროექტის მიხედვით 925.300.000 ლარი უნდა მოხმარდეს. ეს რეალურად ყველაზე დიდი თანხაა კომპონენტებს თუ შევხედავთ, რაც იმას ნიშნავს, რომ სწორედ სკოლამდელი და ზოგადი განათლებაა სახელმწიფოს მთავარი პრიორიტეტი, როდესაც საქმე განათლებაში სტრუქტურული რეფორმების გატარებას გულისხმობს. ჯამში განათლების ბიუჯეტი წელს 1.6 მილიარდ ლარზე მეტია, როგორც ამას ფინანსთა სამინისტროს ვებგვერდზე არსებული პროექტის დოკუმენტი გვეუბნება. ბოლო პერიოდში მთავრობის მხრიდან აქცენტი სწორედ ამ მიმართულებით კეთდება, უპრეცედენტოდ იზრდება განათლებაზე დახარჯული თანხები, რამაც ამ სფეროში ხარისხის ზრდა უნდა უზრუნველყოს. აქ არის ორი მომენტი, რომელზეც მინდა ახლა მე თქვენი ყურადღება შევაჩერო. პირველი, რა მოხდება თუ კი ეკონომიკა 5%-ით არ გაიზრდება, რაზეც მიბმულია სწორედ ის გაზრდილი დაფინანსებაც, რაც 2020 წლის ბიუჯეტის, რასაც 2020 წლის ბიუჯეტის პროექტი ითვალისწინებს. ფაქტია, სხვა რამეს უნდა მოაკლდეს ფული, ან ის გადასახადები გაიზარდოს, რასაც თავისუფლების აქტი ვერ ფარავს, ან ვალი უნდა აიღოს მთავრობამ იმისთვის, რომ განათლების რეფორმის ფარგლებში ნაკისრი ვალდებულებები გაისტუმროს და ეს შეძლოს. საერთაშორისო სავალუტო ფონდისთვის მთავრობის მიერ მომზადებულ დოკუმენტს თუ გადავხედავთ, დავინახავთ, რომ 5%-იანი ზრდის პირობებშიც განათლების რეფორმა რაღაც ფასად განხორციელდება. კერძოდ, ამ დოკუმენტში მთავრობა საერთაშორისო სავალუტო ფონდს უხსნის, რომ განათლების სფეროს საბიუჯეტო დაფინანსების ზრდას დააბალანსებს ინფრასტრუქტურის დაფინანსების ზრდის ტემპის შენელება. ამავე დოკუმენტში თავად საერთაშორისო სავალუტო ფონდი აღნიშნავს, რომ 2019 წლის პირველ კვარტალში შემოსავლები, რაც სახელმწიფო ბიუჯეტს თამბაქოს გაზრდილი დაბეგვრით უნდა მიეღო, არ შესრულდა და საჭირო გახდა ასევე დაჭრილ თამბაქოზე აქციზის გადასახადის გავრცელება. ამ აქცენტის საფუძველზე უნდა ვივარაუდოთ, რომ დეფიციტის დაბალანსებას SSP იმ გრძელვადიანი ხედვის ჭრილშიც მოითხოვს, რაც კონკრეტულად განათლებას უკავშირდება. კერძოდ, განათლების დაფინანსება გაიზარდოს დღეს მთლიანი შიდა პროდუქტის 3.8%-დან 2020 წელს მთლიანი შიდა პროდუქტის 6%-მდე. და მეორე მომენტი, ჩვენ უკვე გვაქვს საყოველთაო ჯანდაცვის რეფორმა მაგალითად, როდესაც საბიუჯეტო თანხების ზრდამ ნაწილობრივ ნამდვილად გამოიწვია ხელმისაწვდომობის ზრდა, თუმცა მთლიანად საყოველთაო პრინციპიდან მთავრობას ისევ მიზნობრივზე დაბრუნება მოუწია და ამასთან ხარისხთან დაკავშირებით რაიმე სერიოზული ძურები არ მომხდარა. იმასაც ვაკვირდებით, რომ ჯანდაცვის ბიუჯეტი არ წელს იქნება გამონაკლისი და მას წლის ბოლომდე თანხის დამატება დაახლოებით 75 მილიონი ლარის ოდენობით ისევ დასჭირდება. ამიტომ გაუგებარია რა გამოიწვევს ხარისხის ზრდას განათლებაში, თუკი მიდგომა პრინციპში იგივე გვაქვს, რაც ჯანდაცვის სექტორის შემთხვევაში გვქონდა. მეორე მხრივ, გულწრფელად რომ გავიხსენოთ, რომელი რეფორმები დაგვამახსოვრდა განათლების ყოფილი მინისტრებისგან, აქ პასუხების შესაძლოა განსხვავებული ვარიანტები გქონდეს, ამიტომ მე ვისარგებლებ ჩემი საავტორო დროით და ჩემსაც გაგიზიარებთ ჩვენს გვერდზე ამ ნაწილის დაშიარების შემდეგ კი შეგიძლიათ უკვე მომწეროთ თქვენ რა დაგამახსოვრდათ. ამ მსჯელობაში მეტი ობიექტურობის შემოტანისთვის შევეცდები ორ ნაწილად გავყო ჩემი პასუხები, მე რა დამამახსოვრდა და თავად მაშინდელმა მინისტრებმა რა აღნიშნეს თავიანთ მიღწევად. ანა ბექა იმედია მეთანხმებით ესე ვთქვათ ამ მიდგომის წინააღმდეგ. მადლობა. მაშინ შეგვიძლია რომ დავიწყოთ გიორგი მარგველაშვილი. მე დამამახსოვრდა აგრარული უნივერსიტეტის ავტორიზაცია აკრედიტაციის თემა, ავტორიზაციის შეჩერება უნივერსიტეტისთვის და მოგვიანებით სტუდენტების პროტესტის ფონზე მიღებული გადაწყვეტილების შეცვლა, რა გამოყო თავად მარგველაშვილმა სისტემის დეპოლიტიზაცია და პედაგოგთა სოციალური მიდგომარეობის გაუმჯობესება, სასკოლო ავტობუსების პროგრამა, უფასო სახელმძღვანელოების პროგრამა, უმაღლესი
უმაღლესი განათლების სფეროში განხორციელებული რეფორმა, რომლის ფარგლებშიც მოხდა უნივერსიტეტების სტატუსის შეცვლა და გახსოვთ თქვენ ისინი არასამეწარმეო, არაკომერციული იურიდიული პირიდან საჯარო სამართლის იურიდიულ პირად გადაკეთდნენ. თამარ სანიკიძე მე დამამახსოვრდა აუდიტორია 115-ის მასშტაბური პროტესტი, რომელიც თვითმმართველობის არსებული რეფორმის ცვლილებას ითხოვდა, რადგან მათი თქმით უნივერსიტეტებში ეგრეთ წოდებული ODR-ების ინსტიტუტი ისევ არსებობდა და ხელისუფლება უნივერსიტეტის საქმიანობაში ერეოდა. რა გამოყო თავად სანიკიძემ მანდატური სამსახურის რეფორმამ, მასწავლებლის საქმიანობის დაწყების პროფესიული განვითარებისა და კარიერული წინსვლის სქემა, ავტორიზაცია, აკრედიტაციის სტანდარტების შეცვლა. ალექსანდრე ჯეჯელავა მე დამამახსოვრდა ეგრეთ წოდებული ვაშლების პროექტი, სკოლებში დიდ შესვენებებზე მწვანე ვაშლების დარიგების ინიციატივა, რომელიც სხვათა შორის ჯეჯელავას შემცველმა მინისტრმა მიხეილ ჩხენკელმა აღარ გააგრძელა. სიმართლე გითხრათ, არ მახსენდება, რომ ალექსანდრე ჯეჯელავას თავად შეეჯამებინოს თავისი მიღწევები განათლების სისტემაში, თუმცა ჯამში რომ ავიღოთ, ალბათ საკმაოდ ზუსტი იქნება შეფასება, რომ ჯეჯელავას ინიციატივები ძირითადად სწავლის პროცესში სახალისო ელემენტების შეტანა, სასკოლო სახელმძღვანელოების შემსუბუქებას, სწავლის პროცესში თამაშების დანერგვას და დამატებით საგანმანათლებლო გაკვეთილებს უკავშირდებოდა. მიხეილ ჩხენკელი მე დამამახსოვრდა ხორავის ქუჩაზე მომხდარი საშინელი ტრაგედია და ის რომ ჩხენკელის მინისტრობის დროს განხორციელდა მანდატურის რეფორმაც დანარჩენზე უკვე ვისაუბრეთ ამ ჩართვის დასაწყისში. და მიხეილ ბატიაშვილი მე დამამახსოვრდა მასწავლებლის იაკერ ზაიას საქმე, სკოლის გამოსაშვები გამოცდების გაუქმება 2018-2019 სასწავლო წელს მე-11 და მე-12 კლასელებისთვის ბუიხსნა გამოსაშვები გამოცდები და ფულადი ჯილდოს შეთავაზება საპენსიო ასაკის პრაქტიკოსი მასწავლებლებისთვის განათლების რეფორმის ფარგლებში საპენსიო ასაკს მიღწეულმა მასწავლებლებმა, რომლებმაც ნებაყოფლობითი არჩევანის საფუძველზე პროფესიიდან გასვლა გადაწყვიტეს, სახელმწიფოსგან ერთჯერადი ფულადი ჯილდო 2 წლის ჯამური ხელფასი მიიღეს საპენსიო ასაკის პრაქტიკოს პედაგოგებს ჯილდოს მისაღებად ნების გამოხატვა 2019 წლის ბოლომდე კიდევ შეუძლიათ და ჯილდოს გაცემის მეორე ეტაპი თორცდები უკვე დაწყებულია და წლის ბოლომდე ესე ვთქვათ უნდა განხორციელდეს. პრემიერ-მინისტრმა გიორგი გახარიამ თქვა, რომ ბატიაშვილმა სისტემური რეფორმები გაატარა და პედაგოგების სისტემიდან ნებაყოფლობითი გასვლის ნაწილში მას ნამდვილად უნდა დავეთანხმო. სხვა მინისტრებისგან განსხვავებით ვფიქრობ, მიხეილ ბატიაშვილის შემთხვევაში თუნდაც ერთი რეფორმა გაგვახსენდება, რასაც ნამდვილად სისტემური ხასიათი ჰქონდა და აქვს და რაც ამართლებს სწორედ ამ ტერმინს, ესე ვთქვათ, რეფორმას. მაშინ ჩნდება კითხვა, რატომ შეიცვალა მიხეილ ბატიაშვილი. ყველაზე სავარაუდო პასუხია, რომ ამის მიზეზი არის თავად ბატიაშვილი, რადგან რადიკალურად განათლების რეფორმაში არანაირი ცვლილება არ იგეგმებოდა, ეს პრემიერ-მინისტრისგანაც მოვისმინეთ. მე ვერ შევალ იმის ანალიზში, ხომ არ მოხდა ეს სწორედ პოლიტიკური მოტივებით, რაც შეიძლება სწორედ იაკერ ზაიას გარდაცვალებას უკავშირდებოდეს, ალბათ სწორედ ამას უკავშირდებოდა თავად ბატიაშვილის განცხადებაც, როცა მან ხაზი გაუსვა, რომ პირადი გადაწყვეტილებით ტოვებს თანამდებობას და იმედს იტოვებს, რომ მის გადადგომას პოლიტიკური სპეკულაციები არ მოხვება. ფაქტი, რაც გვაქვს, ეს არის 1 წლისა და 3 თვის თავზე უკვე ყოფილმა მინისტრმა მიხეილ ბატიაშვილმა თანამდებობა პირადი განცხადების საფუძველზე დატოვა და ის ისევ მიხეილ ჩხენკელმა ჩაანაცვლა მთავრობის ხდომაზე. პრემიერ-მინისტრმა გიორგი გახარიამ თავისი გადაწყვეტილება შემდეგნაირად ახსნა. ხაზგასმით მინდა აღნიშნო, რომ ბატონი მიხეილი განათლების სისტემური რეფორმის თვალსაზრისით ჩართული იყო როგორც ამ რეფორმის მომზადების, შემდგომ ამ რეფორმის განხორციელების ყველა ეტაპზე. და შესაბამისად მან ზედმიწევნით ზუსტად იცის ბოლო წლების განმავლობაში რა ხდებოდა განათლების სამინისტროში, როგორ მზადდებოდა ეს რეფორმა, როგორ ხდებოდა მისი აღსრულება. ეს არის ჩვენთვის უაღრესად მნიშვნელოვანი და სწორედ ამიტომ სხვა, რა თქმა უნდა, ღირსებებთან ერთად ბატონი მიხეილი შესძლებს სწრაფად დროის დაუკარგულად განაგრძოს ის რეფორმები, რომელიც მიმდინარეობს დღეს უაღრესად წარმატებულად განათლების სამინისტროში. შემდეგი კითხვა არის, რომ რამდენად უზრუნველყოფს მიხეილ ჩხენკელი რეფორმის თანმიმდევრულობას. ერთი რაც ვიცით ის არის, რომ განათლების მინისტრის პოსტზე მიხეილ ბატიაშვილის დანიშვნის შემდეგ მიხეილ ჩხენკელი განათლების საკითხებში პრემიერ-მინისტრის მრჩეველი გახდა. ამ ნაწილში ალბათ უნდა ვთქვათ, რომ როგორც თავის დროზე ეთქებს უკვე ყოფილმა პრემიერ-მინისტრმა მამუკა ბახტაძემ თქვა, გიორგი გახარიას კაბინეტი ამ მიმართულებით რეალურად ბახტაძის ჩარჩოთი სარგებლობს. თუმცა ჩანს მხოლოდ ჩარჩო საქმეს ვერ შველის. ცოტა ხნის წინ გავიგეთ, რომ ბიძინა ივანიშვილიც განათლების
განათლების სისტემის რეფორმის მთავარ ფუნდამენტად დაფინანსების ზრდას მიიჩნევს. იცით, რომ 2021 წლიდან განათლებაზე დაიხარჯება ბიუჯეტის 25% შეგვიძლია, რომ 8 წელში პრინციპულად განსხვავებული შედეგი დავინახოთ, თუ ამ ხელას სახსრებს დავხარჯავთ, შეგვიძლია ძალიან კარგი შედეგი მივიღოთ განათლებული და წარმატებული ქვეყნების რიგში ჩავეწერებით. ეს არის ბიძინა ივანიშვილის ციტატა. მანამდე იმ მოცემულობის ფონზე, რაც დღეს გვაქვს, პასუხგაუცემელი რჩება ერთი მთავარი კითხვა, ბოლო-ბოლო რა არის სწორი გადაწყვეტილება? მიხეილ ჩხენკელის ჩანაცვლება თავის დროზე თუ დღეს მისი ისევ დაბრუნება იგივე თანამდებობაზე და აქ სამწუხაროდ თანმიმდევრული არგუმენტაცია ჩვენ არ გვესმის. ერთადერთი, რასაც შეგვიძლია თანმიმდევრულად დავაკვირდეთ, ეს განათლების მინისტრების პოსტზე ყოფნის საკმაოდ მცირე დრო, მათი ხშირი და განსაკუთრებით წინა საარჩევნო ცვლილებებია. პოლიტიკის და ჩვენი სფეროს გამიჯვნა დღეს მიმდინარე მოვლენების ფონზე განსაკუთრებით რთულია და მე კი არა ბიზნესის წარმომადგენლებიც ვერ იკავებენ უკვე თავს პოლიტიკური ფონის, ეკონომიკისა და ბიზნესის სფეროს საკითხებზე გავლენის ხაზგასმისგან. იმედი მაქვს საავტორო სულისკვეთების, მაგრამ მაინც საკმაოდ სრული სურათი ვაჩვენეთ დღეს მაყურებელს იმასთან დაკავშირებით, თუ როგორია განათლების რეფორმის ხაზი. განათლების რეფორმა ეს კიდევ ცალკე განსახილავთ, რომ ამ სიტყვას შეთანხმებას ბევრი შინაარსი მოყვება ხოლმე და არა ხშირად ისეთი შემთხვევები, როგორც მაგალითად წინა მინისტრების დროს ან თუნდაც უკვე დღეს მოქმედი მინისტრს გვინახავს. მოკლედ, საინტერესო მიმართულებები გველოდება, ძალიან საინტერესო რეალობის წინაშე ვართ და რა თქმა უნდა კიდევ უფრო საინტერესო აქ ეკონომიკა და რიცხვები, რომელსაც არ მოგაკლებთ არც დღევანდელ ანალიტიკაში და არც ორშაბათიდან დილის 8-ის ნახევარზე ვიწყებთ პირველზე საქმიან დილას ორშაბათიდან დაგველოდეთ ბედნიერ უქმეებს გისურვებთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს.